დილა მშვიდობისა, საქმიან დილას ვიწყებთ TV პირველზე. ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრები ვიქოქებით თქვენთვის, გვადევნეთ თვალყური, ასევე ონლაინ ჩვენს Facebook და ვებგვერდზე bm.g. ირაკლი ექვენაძე მედიასთან ბიზნეს ომბუდსმენის აპარატის 6 თვის საქმიანობის ანგარიში თავისი სტატისტიკით წარადგინა და ბიზნესის უმთავრეს გამოწვევად ეროვნული ვალუტის კურსის მერყეობა დაასახელა. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ინფორმაციით ჭიდაობის ფედერაცია მოცნების დეპუტატის დის სასტუმროს 1,600,000 ლარი გადაურიცხა. 2019 წლის 11 ივლისის მონაცემებით დაგროვებითი საპენსიო სისტემა 40 წელს ზემოთ ყოფმა პარლამენტის 16-მა დეპუტატმა დატოვა. მზის ენერგეტიკის პროექტებზე მომუშავე საერთაშორისო კომპანია Sky Power საქართველოთი ინტერესდება. მომხმარებელთა უფლებების დაცვის მიზნით საქართველოს მთავრობამ ფრინველის ხორცის შესახებ ტექნიკური რეგლამენტი, ანუ ფრინველის ხორცის მარკეტინგული მოთხოვნის დამტკიცების შესახებ მიიღო და ეს ძალაში 2020 წლის 1 თებერვლიდან შევა. მთაწმინდის რაიონში, კერძოდ კი კოჯორში, ახალგაზრდული სოფელი გაშენდება, ამისთვის ტენდერი უკვე გამოცხადებულია. საუბარია ახალგაზრდული სოფლის მშენებლობის საპროექტო დოკუმენტაციის შედგენის მომსახურების შესყიდვაზე. შესყიდვის სავარაუდო ღირებულება 220,338 ლარია. დღეიდან კუსტბის საბაგირო გზა გადაუდებელი ტექნიკური სამუშაოების გამო მგზავრებს დროებით ვეღარ მოემსახურება. თბილისის სატრანსპორტო კომპანიის ინფორმაციით, გეგმური შემოწმების შედეგად გზის სრულად გამოცვლა გადაწყდა 3 წლის თავზე. ბათუმის საკრებულომ ბათუმის მერიის რივიერას ტერიტორიაზე განაშენიანების რეგულირების გეგმის გერგეზეა საუბარი დამტკიცების შესახებ დადგენილების პროექტის მოსამზადებლად ადმინისტრაციული წარმოების დაწყება გადაწყვიტა. NBC Universal საქართველოში ფილმის გადაღების შესაძლებლობებს სწავლობს. კინოსტუდია და მისმა კინოსტუდიის წარმომადგენლებმა საქართველოს მთავრობის წევრებიც მოინახულეს. 2019 წლის იანვარ-მაისის მონაცემებით საქართველომ ყველაზე დიდი რაოდენობით თხილი და სხვა კაკალი გაყიდა, რომლის ექსპორტმაც 14,770,300 დოლარი შეადგინა. მეორე ადგილზე 4 მილიონით ახალი ვაშლი მსხალი და კომშიც გავიდა. დავით არსაველიძე ვიდეო საქართველოში პარტნიორის პოზიციაზე დაწინაურდა. 13 წლიანი გამოცდილების დარსაველიძე სხვადასხვა დროს აუდიტორის ჯგუფის ხელმძღვანელის, მენეჯერის და დირექტორის პოზიციასაც იკავებდა. წარმატებები მას და ვიდეოს. კრისტინ ლაგარდი კი IMF-ს უკვე 12 სექტემბერს ოფიციალურად დატოვებს. სავარაუდოდ გადაწყვეტილია ლაგარდი ევროპის ცენტრალურ ბანკში ECB-ში უკაცრავად მის პრეზიდენტად ინასვლებს. 2011 წელს სავალუტო ფონდის აღმასრულებელ დირექტორად არჩევამდე ლაგარდი საფრანგეთის ფინანსთა მინისტრი გახდა. კომპანია Microsoft-ის დამფუძნებელი და დამაარსებელი ბილ გეიტსი ბოლო 7 წლის განმავლობაში პირველად მსოფლიოში სიმდიდრით მეორე ადამიანის აღარ არის. მისი ადგილი ფრანგმა ბერნარ არნომ დაიკავა. მილიარდერების სიაში ფრანგი 107 მილიარდ 600 მილიონი დოლარით გადაინაცვლა ესე მეორე ადგილზე და ამას ყველა ძირითადი რეიტინგი ადასტურებს. დილამშვიდობის ყველას, მოგესალმებით, მე გიორგი ისაკაძე ვარ, წარმოგიდგენთ ანა ლაპიაშვილს. დილამშვიდობისა. დღეს საკმაოდ საინტერესო და ბევრი დახუძლული თემით ვიწყებთ ამბავს, გამომდინარე იქიდან, რომ საკმაოდ საინტერესო დღე გამოვიდა გუშინ, განსაკუთრებით დღის მეორე ნახევარი, მაშინ როცა ყველაფერს საკმაოდ საქმიანადაც ვგეგმავდით, გარკვეული კორექცია მოგვიწევს და ამის მიზეზი რუსეთ-საქართველოს ეკონომიკურ-პოლიტიკური ურთიერთობებია და ის ქართული გზავნილები, რომელიც მას წამოეწია. რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ლავროვი, რომელსაც გადმოცემით სხვათა შორის ასევე ქართული, უფრო სწორად თბილისური ფესვები აქვს, აქ ტოლობის ნიშანი არ შეიძლება, თბილისური ფესვები და ქართული ფესვები სრულად განსხვავებული რამ არის. მოკლედ ფაქტია, რომ ლავროვს ეს ფესვები აქვს. ნუ ყოველ შემთხვევაში მის ერთ-ერთ გურუს ნამდვილად ჰქონდა. ის ნამდვილად იყო ასევე რუსეთის ერთ-ერთი გამოჩენილი მოღვაწე, მათ შორის საქართველოსთან მიმართებაში საუბარია პრიმაკოვზე, ევგენი პრიმაკოვზე, რომელსაც თბილისში ახალგაზრდობის საკმაოდ ბევრი წელი აქვს გატარებული და არც ურთიერთობებს მოისაკლისებდა აქ. მოკლედ, ლავროვმა ესეთი პირობები დასვა, რომელთა დაკმაყოფილების შემთხვევაში რუსეთი საქართველოსთან ავიამიმოსვლას აღადგენს რუსული არგუმენტი ფაქტის ინფორმაციით, რომელსაც ექსკლუზიური ინტერვიუ მისცა საგარეო საქმეთა მინისტრმა რუსეთისა, მან თქვა, რომ რუსეთს შეუძლია მოხსნას ავიამიმოსვლაზე შეზღუდვა, თუ საქართველოს ხელისუფლება შეძლებს სიტუაციის დასტაბილურებას ქვეყანაში და რუსეთის მოქალაქეების უსაფრთხოების უზრუნველყოფას. ეს ამბავი და რუსული გზავნილები ზუსტად ისევე რთული და მარტივი გასაგებიც არის, როგორც თავად ავიაშეზღუდვები და ტურისტული ემბარგო, რომელიც სრულიად გაუგებარი საფრთხეების გამო დააწესა ფედერაციამ დუმის გავრილოვის საქართველოში მორიგი ჩამობრძანების შემდეგ, რომელსაც მოყვა გავრილოვის ღამე და საქართველოს ხელისუფლების შეცდომების კასკადი, რომელიც არც ვიცი პრინციპში რას შევატარო. ერთი თქმა რაც შემიძლია 20 ივნისიდან მოყოლებული სრულიად პიკურ რეჟიმში ავიდა ხელისუფლების თვითდაზიანების ხარისხი და მე ძალიან მწუხარ, რომ ეს ეხლაც გრძელდება და თუ ვინმე მითარგმნის რას ნიშნავს ეს ტრადიციულად კარგად მოქცევა, რას ნიშნავს თუ ვინმე ასევე მითარგმნის არარსებული დავალიანების გამო ფრენების აკრძალვა და მეტიც ზემოდან უსაფრთხოების ნორმების არავალიდურობის დათქმა, იქნებ ისიც ვინმე მომიხსნას, როგორ შეიძლება ემბარგოს მოხსნიდან 6 წლის თავზე აღმოაჩინო ფერმენტიზაციის ახალი პარამეტრები ღვინოში ან ახალი სტანდარტების საჭირო რქაწითელი. მე მაინც გეტყვით ჩემს მოსაზრებას, თუ რატომ წდება გული, რომ პაუზა არის ერთგვარად აი ესეთი მასიურად რუსი ტურისტების ჩამოსვლაში, რომელიც მე დარწმუნებული ვარ, რომ აღდგება. ამას სამწუხაროდ მთავრობა ვერ გაბედავს და ვერც იტყვის, მათ სხვა დღის წესრიგი აქვთ და მათ სულ რომ გაუნათეთ გონება მათ მგოსნებს და ანალიტიკოსებსაც, არ ამგონია ანალოგიური ურჩიონ ან გაწერონ თავის პირად გზავნილებად რუსეთთან მიმართებაში. რუსეთში საქართველო განსაკუთრებით ბოლო 3-4 წლის განმავლობაში ცალსახად ხდებოდა ტრენდული და ეს იღებდა ესეთ სწრაფ და შეუქცევად შედეგს. საქართველოში ჩამოდიოდნენ ყველანი, გაზპრომის ვიცე-პრეზიდენტების სპურმარილებიდან დაწყებული მოქმედები და დასრულებული რა გითხრათ, 30-40 წლის წინ წასული ქართველი გამილიონერებული რუსეთის მოქალაქეებით, რომელთათვის მოხენა თბილისში, კაჭრეთში, წინანდალში თუ ბათუმში განსაკუთრებულად მოდური დონე და ეს ხარისხის თემა იყო. ეს საქართველო ნამდვილად გახდა ასევე მისაბაძი ბევრი ახალგაზრდისთვის რუსეთიდან, ბლოგერისთვის რუსეთიდან, რომელთათვის ასევე მოდურია საქართველოზე პორტატული საშუალებებით და ტელეფონებითაც აკეთონ ფილმები და ჩანახატები. ამას წინათ, ანუ სხვათა შორის ემბარგოს დაწესების შემდეგ, კიდევ აღმოვაჩინე ორი ვიდეო ბლოგერი, სერგეი პისარენკო, ეს კავენის ურალის გუნდის ყოფილი ვარსკვლავია, სერიოზულად პოპულარული იყო თავის დროზე და ხელმომწერებით თუ სოცმედია შევხედავთ, არც ეხლა უჩივის. და ასევე ცნობილი რუსი მსახიობის ალექსანდრ შირვინტის ვაჟი, რომელმაც ასევე საქართველოს მთელი ვიდეოფილმი მიუძღვნა თავისი ადგილობრივი მეგობრებით, დითირამბებით და ამბებით და ეს ყველაფერი სხვათა შორის ხდება ემბარგოს შემდეგ. საქართველო იყო და უნდა გააგრძელოს, იყოს ტრენდული და მისაბაძი, როგორც ეს რამდენიმე რუსმა ტურისტმა რუსთაველზე გააპროტესტა თავისი სამშობლოს დაწესებული ემბარგო. ნახეთ რა პლაკატებით იდგნენ ანტისაოკუპაციო ტერიტორიაზე პარლამენტის წინ. დიახ, ანტისაოკუპაციოსი, რომელსაც ჯიუტად არიღებს ხელისუფლების არც ხელისუფლება და არც ხელისუფლების პიარ მანქანა და 1000 ახალი თუ გამოცდილი გამცდარი პერსონაჟი ცდილობს ამ აქციის სრულიად დაუმსახურებელ დისკრედიტაციას. მოკლედ ასეა, ოღონდ ერთი პრობლემაა, რომ მართველებმა უნდა იცოდნენ, რომ საქართველო არის ტრენდული ძირითადად წარსული რეფორმების და დამსახურებების გამო, რის შედეგსაც ხედავენ პოსტსაბჭოთა სივრციდან ჩამოსული ტურისტები და ეს მათ სრულიად კულტურულ შოკში ამყოფებს. დიახ, ასეა, მაგრამ ეს დროებითია. თუ ჩვენ სასწრაფოდ არ მივხვედავთ რეფორმების ახალ აგრესიულ ტალღას, არ დავაჩქარებთ სხვადასხვა ინფრასტრუქტურულ პროექტებს და არ ვიბრძოლებთ ყველა თეთრი და კაპიკისთვის ინვესტიციებისთვის, რომ საქართველო ინვესტორებისთვის და არა მხოლოდ ტურისტებისთვის მეგობრული და მხარდაჭერი ქვეყანა გახდეს, როგორც ნოდარ ხადური იტყოდა, შოკუნიებს, უბრალოდ ტურისტულ შოკუნიებს და ამბებსაც გაუაყავლა და მერე რად გვინდა რომ ვიყოთ ტრენდულები? მხოლოდ კარგი რქაწითელიც და ისიც მარტო რუსეთში, შორს ნამდვილად ვერ წავალთ. რუსეთი არ არის ჩვენი არჩევანი, ის ჩვენი ბუნებრივი და თამდევი კარმაა, რომელსაც სჭირდება კონკრეტული და სპეციფიური მიდგომა, რასაც სხვა ტიპის ტვინები და ანალიტიკოსებია ჩემი აზრით ჩასართველი და არა დემამოტივირებელი მთავრობის და პოლიტიკური ხელისუფლების წევრები, რომლებიც თავიანთი PR საზოგადოებრივი მხარდაჭერებით მოთქვამენ დაცარიელებულ პლაჟებზე, რაც ასე არ არის, თესავენ მათთვის დამახასიათებელ პესიმიზმს, რაც ღმერთმა შეარგოთ, ოღონდ თავისთვის დაიტოვონ, მაგრამ ისე რა ვშივით? ფერი ფერსა და მადლი ღმერთსა. შეგარგოთ ერთმანეთს თავებიც და ტანებიც. საქართველო მე დარწმუნებული ვარ, ამ ომში და დაპირისპირებაშიც ღირსეული გამოვა და ეს პერსონაჟებიც, ანუ მთავრობის დღევანდელი წევრებიც და მათი PR მხარდაჭერებიც, რა სტატუსითაც არ უნდა იყვნენ, როგორც ჩვენი საზოგადოების წევრები, ცალსახად ჩვენი საზოგადოების წევრები იამაყებენ შვილების და საკუთარი თაობით, რადგან ჩვენ აუცილებლად ვიქნებით განათლებული და რაც თავარია საქმიანი ქვეყანა, სადაც შრომა უყვართ და სადაც შრომა ფასდება და აქვს შედეგი. სიმდიდრეში გამოხატული ჩვენი ოჯახებისთვის და დოულათით, რაც წინაპირობაა მათ შორის უზრუნველი სიბერის და შეუქცევადი განვითარებისა ახალი თაობებისთვის. მე მგონი დროა ცოტა შემეხიდო, იმიტომ რომ მე შეიძლება გადავაბა უკვე გუშინდელი. მით უმეტეს გველოდება წინ საინტერესო ამბები. და იქ ცოტა მოგვიანებით გავაკეთებ. და ტურიზმთან დაკავშირებით ერთ-ერთი განსახილველი საკითხი გუშინ იყო მათ შორის ტაქსის ფასი აეროპორტიდან ცენტრამდე და ზოგადად სატრანსპორტო პოლიტიკა. მიუხედავად იმისა, უბრალოდ იმის გათვალისწინებით, რომ დედაქალაქში არსებული საერთაშორისო აეროპორტი უკვე ემზადება იმისთვის, რომ შესაბამისი ტენდერი გამოაცხადოს და იყოს შერჩეული ერთი კონკრეტული კომპანია, რა მნიშვნელობა აქვს კომპანიის არსებობას და ზოგადად ერთიან ტაქსების პოლიტიკას, ამაზე მინდა რომ ცოტა ყურადღება გავამახვილოთ. მარტო ტურისტებისთვის კი არ არის ეს მნიშვნელოვანი, ზოგადად ერთიანი სატარიფო პოლიტიკის არსებობა საერთაშორისო აეროპორტამდე მისასვლელად და უკან წამოსასვლელად ჩვენთვისაც ძალიან ბევრს ნიშნავს. ბევრჯერ გვითხოვს და დიახ, ასე აეროპორტიდან იწყება პირველი შთაბეჭდილება და საზღვარზე ნაჩუქარი 200 მილიგრამიანი ღვინო ვერაფრით გაანეიტრალებს იმ გაწმილებას, როცა აღმოაჩენ, რომ პირობითად თავისუფლების მოედნამდე სულ 17 კილომეტრია სხვათა შორის ეს გზა, ვიღაც 100 ან თუნდაც 80 ლარს გახდავინებს უფრო მაღალ თანხებზე, რომ არაფერი ვთქვათ, ან სხვა ვალუტებზე. არა და სტუმრებს საინტერესო ადგილების მოსანახულებლად ძალიან ბევრი კილომეტრის გავლას უნდა ვანდომებდეთ. ისეთი ადგილების სანახავად, როგორიც მაგალითად მსოფლიოში მწვანე არქიტექტურის ხუთი ჯადოსნური მაგალითით დათვლილი და მათ შორის ერთ-ერთი საქართველოში მდებარე შილდას შენობაც არის. შილდას ღვინის სადეგუსტაციო ცენტრი მსოფლიოს მასშტაბით სწორედ საუკეთესო მწვანე არქიტექტურის მქონე შენობების ხუთეულში მოხვდა. უბრალოდ რომ ვთქვათ, 6 შენობაზე და მათ შემქმნელ 5 არქიტექტურულ კომპანიაზე, ანუ მწვანე არქიტექტურის 5 ჯადოსნურ მაგალითზე ევრონიუსმა დაწერა. X Architecture საერთაშორისო არქიტექტურული კომპანია გახლავთ, რომელსაც ოფისები აქვს ლონდონში და თბილისში, მათ საქართველოში კახეთში კონკრეტულად არაორდინარული ღვინის საწარმო სახელად შილდა ააშენეს და ამის ვიზუალიზაციას თქვენ ახლა ხედავთ. მისი ფორმა შეესაბამება გარემო პირობებს და შესაბამისად ღვინის ხარისხსაც. შენობა პირდაპირ მნიშვნელობით ვენახშია განთავსებული და ზედხედით მისი შემჩნევა თითქმის შეუძლებელიც არის, იმიტომ რომ სახურავზე ვენახიც გააშენეს. ნიადაგის სითბური მასა გამოყენებული არის ნაგებობის გაგრილების ოპტიმიზაციისათვის, ფასადის უდიდესი ნაწილი კი მიმართულია ჩრდილოეთისაკენ, იმისათვის, რომ მზის სინათლე პირდაპირ არ დადგეს და შემცირდეს ენერგოდანაკარგი. ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა ევრონიუსის ამ შენობამ, ფავორიტიც არის, თავად ევრონიუსი ასე წერს ამ შენობაზე. შილდა სადეგუსტაციო ცენტრის შენობის პროექტი კი, როგორც გითხარით, X Architecture-მა შექმნა და ის 3 წლის წინ არის დაპროექტებული. ქართულ-ინგლისური არქიტექტურული კომპანიის დამფუძნებლები ლონდონელ კოლეგებთან ერთად არიან დიმიტრი ჭავა და სოსო ელიავა. დიმიტრის იცნობს კიდეც ჩვენი მაყურებელი. შილდასთან შემქმნელებთან ერთად ევრონიუსის ხუთეულში კიდევ არის კანადაში, გერმანიაში, რუმინეთში, სინგაპურსა და გვატემალაში მდებარე შენობები და მათი არქიტექტორები. საქართველოში სტუმრების ნაწილი შესაძლოა მცირე, მაგრამ სულ პატარა ნაწილი მაინც ამ სილამაზის სანახავად რომ ჩამოვა, ეს მე მგონი ეჭვი არავის ეპარება. კიდევ პატარა ნაწილი აჭარა ჯგუფის სუფრას გამოეხმაურება და ამასაც თავისი ისტორია აქვს. პირველი სუფრა სხვათა შორის ქართული კულტურის საზღვარგარეთ წარსადგინად აჭარა ჯგუფმა შუაგულ ბერლინში 2016 წელს გაშალა. ეს ქვეყნის სწორედ იმ კულინარიულ ტრადიციებსა და უპირობო ქართულ სტუმარ მასპინძლობას აღნიშნავდა, რომელიც უცხოელ სტუმრებს ასე იზიდავს. სუფრა გამორჩეული გამოცდილება იყო კროიცბერგში, მდიდარი ტრადიციული სამზარეულოთი, განთქმული ადგილობრივი ღვინით და ძალიან მაგარი ჭაჭით, როგორც ამბობენ. ეს განსაკუთრებული საღამო კი ერთმანეთს ძველმა და ახლად შეძენილმა მეგობრებმა გაუზიარეს და ამით საფუძველი ჩაეყარა ახალ ტრადიციას ქართულ სუფრას ქვეყნის საზღვრებს გარეთ. მეორე სუფრა უკვე გაიშალა თბილისში. ესეც აჭარა ჯგუფის ორგანიზებით და ამჯერად სტამბაში გუნდმა თავის მეგობრებს მთელი მსოფლიოდან მოუყარა თავი. წვეულება ვაშინგტონის კომპას როუსისა და მეიდანის რესტორნების მფლობელებთან და დამფუძნებლებთან თანამშრომლობით მომზადდა. როუზმა აღმოსავლური გემოები გაახლა და ამავდროულად აჭარა ჯგუფის აღმასრულებელმა შეფ-მზარეულმა ქართულ საგანგებო კერძებს თანამედროვე დეტალებით შემატა და სწორედ ასე დახვდნენ სტუმრებს. აი წელს კი ქართული სუფრით მასპინძელ პარიზელებს პარიზში თავად ქართველებმა უმასპინძლეს. სენ-ჟერმენის დე-პრეს ისტორიულ უბანში, შუაგულში, ულამაზეს პარიზულ სახლში პიონებითა და შანძლებით მორთული ორი მაგიდა გაეწყო 60 სტუმრისათვის, რომლებიც თავ-თავიანთ სფეროში პიონერები ნამდვილად არიან. ხელოვნების, მედიის, ჰოსპიტალიტის, უძრავი ქონების, გასტრონომიის, კინოსა და ფოტოგრაფიის პარიზელ წარმომადგენლებს ქართული კულტურა და ტრადიციები გააცნეს. ეგ თვალები სანდომიანი სულ ჩემიანად გიგულებ და გული დამაქვს მთიანი მეორე დიდოგი ზიანი ალერსიანი და სიკეთისთვის შეიქმნა ადამიანი. და სიკეთისთვის შეიქმნა ადამიანი. გუშინ სოცმედიაში გადავხედე მიმოწერებს და აღმოვაჩინე ქართული ნამდვილი მამაპაპური ბიზნესის მორიგი ამბები ტურისტებს დედაქალაქის ცენტრისკენ მათ გასაჩირებელ ადგილამდე სხვადასხვა სატრანსპორტო საშუალებები, ასევე სხვადასხვა ფასად ახერხებენ, მაგალითად მინიმალური ფასი რომ აეროპორტიდან თბილისის ცენტრში მოხვდეთ 50 ლარია, თუმცა ეს თუ გაგიმართლათ ან თუ გამომართლოთ თქვენ სტუმარს, თუ ჩამოსულ ტურისტს, 80 ლარი ალბათ ის საშუალო თანხაა, რითაც ეს ჩვენი ნალოლიავი ტურისტები მგზავრობენ თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან ცენტრისკენ. ალბათ დროული იყო, რომ თბილისისა და ბათუმის საერთაშორისო აეროპორტების მმართველმა კომპანიამ გამოაცხადა, ტავ ჯორჯიაზეა საუბარი, გამოაცხადა ინტერესთა გამოხატვა თბილისის აეროპორტში ტაქსების სერვისის ექსკლუზიური გაწევის თაობაზე. იმედია ეს დაარეგულირებს ამ და სხვა ცალკეულ თემებს, რაც გამოხატულია ფიქსირებულ ფასში ყველა ცივილიზებული ქვეყნების აეროპორტებიდან მგზავრობაში. თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან მგზავრთა გადაყვანის ექსკლუზიური უფლების მოპოვებით დაინტერესებულ კომპანიებს განაცხადის წარდგენა შეგიძლიათ 16 აგვისტომდე და პირობების მიხედვით ავტომობილები უნდა იყოს ახალი, თანამედროვე, ტექნიკურად გამართული და უზრუნველყო მგზავრთა უსაფრთხო გადაყვანა. ავტომობილები აღჭურვილი უნდა იყოს ტაქსომეტრით, აეროპორტის ტერიტორიაზე უზრუნველყოფილი უნდა იყოს არანაკლებ 30 ავტომობილის განთავსებისა, მათ შორის მოფრენის ტერმინალის წინ არანაკლებ 10 ავტომობილისა. დანარჩენი სპეციალურად გამოყოფილი სადგომისთვის არის გაწერილი. ეს უნდა იყოს ერთი ფერის, მათზე დატანილი კომპანიის ლოგოთი და წარწერით, ცხადია, აეროპორტის ტაქსი. ავტომობილის საბარგულიც შესაბამისად დიდგაბარიტიანი უნდა იყოს ბარგისთვის, მაგალითად 3 ერთეული 30 კილოგრამიანი და ეს ყველა მოკლედ ეს ყველა დეტალი წერია მაქსიმალურად აქ ამ წარდგენაში. ასევე ხო, ავტომობილი აღჭურვილი უნდა იქნას მცირეწლოვანი ბავშვის სავარძლითაც, ცხადია, ესეც აუცილებელი პირობაა და ავტომობილში უნდა იყოს ნაღდი ანგარიშსწორებით, ისე ბანკის ტერმინალით გადახდის შესაძლებლობა. ხო, არც ის დაგავიწყდეთ, რომ ჩემგან განსხვავებით აუცილებლად უნდა იყოს მძღოლი უნიფორმაში და მათ შორის ხალხტუხში. ასეა. გუშინ გამოჩნდა ორი ამბავი ერთად. პირველი ის გახლავთ, რომ აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკაში დაფუძნდა ქართული ოცნების რეგიონალური ოფისი, რომელიც პირადად მე დაფუძნებული მეგონა და ისიც მეგონა, რომ ეს არსებობდა და ნამდვილი იყო. მე ვეღარ ხვდები მაშინ უკვე რის თავმჯდომარეები იყვნენ თავის დროზე პარალელურ რეჟიმში აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის ხელმძღვანელები. ნუ კაი, მოდი პოლიტიკურ თემებზე საუბრები მივანდოთ პოლიტიკურ თოქ-შოუებს. ეს ალბათ უკვე მოხდა კიდეც და თუ არა და კიდევ მოხდება ჩაანალიზება და ჩვენ მივხედავთ მთავარს, ანუ ჩვენთვის მთავარს განსაკუთრებით და იმედია თქვენთვისაც ეკონომიკას, რომელზეც არანაკლები მიმართებები გააკეთა ქართული ოცნების თავმჯდომარემ და დაფუძნებელმა, რომელმაც გუშინ შუადღისკენ რამდენიმე კომენტარი გააკეთა და მეც გადავწყვიტე ეს ყველაფერი ახლა შემოგთავაზოთ. ცხადია, ჩვენი საქმიანი გადაცემების ჯრულში. კარგია, მივესალმები, რაც უფრო მეტი ბიზნესმენია, რაც უფრო მეტი აქტიური ახალგაზრდა შემოვა პარტიაში, პოლიტიკაში, უფრო კარგია და მე ამას მივესალმები, რომ არჩევანი საზოგადოებას ჰქონდეს რაც შეიძლება უფრო მეტი. მე ჩემ მოსაზრება მინდა გავიმეორო მამუკა ხაზარაძესთან დაკავშირებით, რომელიც Forbes-ის კვირაში წარმოვთქვი გასულ კვირა დღეს და აქვე გამოჩნდება რატომ არ ვეთანხმები, ჩემი აზრით, ბატონ ბიძინა ივანიშვილს, მე ვერ გამოვდგები ცხადია ერთ მნიშვნელოვან შემფასებლად, რამდენად ნიშნავს მამუკა ხაზარაძის განცხადება აქტიურ პოლიტიკაში შემოსვლად. მე მაქვს პრეტენზია, რომ მას ვიცნობ. ის ზოგადად ჩემი პროფესიის ნაწილია ადამიანებზე დაკვირვება და მათი მოქმედებების შეფასება. ჩემი გადმოსახედიდან ხაზარაძე, რომელიც პასუხისმგებელია რამდენიმე სტრატეგიული მნიშვნელობის პროექტებზე საქართველოში, მათ შორის ცხადია ვგულისხმობ ერთ-ერთ სისტემურ ბანკს, რომლის სამეთვალყურეო საბჭოში მფლობელი კომპანიისა მამუკა და ძველი აქციონერები რჩებიან და ანაკლიის ღრმაწლოვან პორტს, ის არ მგონია რომ პირდაპირ გააკეთებს განაცხადს პოლიტიკაში შესვლაზე და შეიძლება ერთგვარად პოლიტიკაზე აღმატებული ფორმატი და პლატფორმა შესთავაზოს საზოგადოებას. ეს რამდენად გაამართლებს არ ვიცი, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ჩემი პირადი დაკვირვება და ცნობადობა პერსონისა, ჩემი სეული წაკითხვა მამუკა ხაზარაძის განცხადებისა, რომელიც დარწმუნებული ვარ მისი გარემოცვის და პარტნიორების უდიდესი უმრავლესობისთვის მედიით გახდა ცნობილი. ესეც სხვათა შორის ხაზარაძის ერთ-ერთი თვისებათაგანია. ცხადია, ბატონმა ივანიშვილმა კიდევ ბევრ სხვა საინტერესო თემებზე გამოთქვა საკუთარი მოსაზრება და მოდი აი აგერ ამ მონარიდიც ვნახოთ. ის რომ მიგვანიშნებენ, ესენი არიან უცოდინრები, აბსოლუტურად უმეცრები, რომ რუსული ბაზარი აუცილებლად უნდა ჩავანაცვლოთ ევროპულით ან უკრაინული ბაზრით. რუსული ბაზრისთვის თვითონ ევროპელები და თუ მიაქცევთ ყურადღებას, როგორ იქცევიან, როგორ ცდილობენ რუსული ბაზრის, რუსულ ბაზარზე დამკვიდრებას, განვითარებული ევროპის ქვეყნებიც კი, ყველაფერი ცხადია, რომ რუსული ბაზრის ჩანაცვლება არ არის იოლი არავისთვის, ევროპელებისთვის და მით უმეტეს არა ჩვენთვის, ელემენტარული მიზეზის გამო, იმიტომ რომ პროდუქციის შეტანა და მასზე მომხმარებლის ყურადღების მიქცევა არ არის მარტივი პროცესი, ამას სჭირდება წლები. ჩვენი პროდუქცია უკვე ცნობილია რუსეთში და ძალიან კარგად იციან და მას ჰყავს მომხმარებელი. დივერსიფიკაცია მოხდა წლების განმავლობაში, როდესაც დაკეტილი იყო რუსული ბაზარი და ეს გრძელდება ეს პროცესი, მაგრამ იმის სურვილები, რომ რუსული ბაზარი უნდა დაიკეტოს, არიან ქვეყნის მტრები. ჩემი აზრით ბიზნესი არც უცოდინარია და არც უტიფარი, ბატონ ბიძინა. მა ყველაზე მეტად უწყის, რომ რუსეთის ფედერაცია არის ბუნებრივი მეზობელი და რეალობა, რომელიც მივიღეთ, არის ის მძიმე არჩევანი, რომელიც ვერც თქვენი მეცადინეობით და შეგონებით ვერ გადალაგდება. ჩემთვის გასაგებია, რომ ლავროვის ინტერვიუის შემდეგ რუსეთის ფედერაციისთვის დასაბრუნებელი იყო საჯარო პასუხი ცალსახად თქვენს დონეზე. ეს მართლა გასაგებია და თქვენთვის მისაღებიც. მაგრამ ნამდვილად მიუღებელია ის შინაარსი და გზავნილები, რომელიც გამოშვების თქვენი დამოკიდებულებიდან. მე სრულად ვიზიარებ, რომ ბრიყვი უნდა იყო, რომ არა ითვისო ის შესაძლებლობა, რასაც რუსეთის ბაზარი ჰქვია. კი ბატონო, ცალსახად, მაგრამ ასევე სრული უმეცრება, აქაც მოყვებით სიტუაცია წყობაში, მგონია რომ მსგავსად ქართული ოცნებისა დარჩე კომფორტის ზონაში, ან მუდმივად რუსულ მარყუში და ესე იყო ჩამოკიდებული რუსულ ბაზარზე, რაც ძირითადი გზავნილია, როგორც წესი, ქართული ოცნების პოლიტიკური ლიდერშიპისა და მათი საოცნებო ეკონომიკური გუნდისა, რომელსაც ასევე დავესესხები კვლავ მათ მენტორს და პარტიულ ლიდერს, რომ ხშირ შემთხვევაში სრულიად გაუთიცნობიერებლები არიან იმ ეკონომიკური პოლიტიკის თუ შესაძლო სავალალო მომავლისთვის, რომლითაც აი ესეთი ცალსახა დამოკიდებულების გამო შესაძლოა გაწირო შენი ქვეყნის ეკონომიკური მომავალი. ბიძინა ივანიშვილმა კიდევ ერთი კომენტარი გააკეთა, რომელიც ეხება Silk Road ჯგუფის საკმაოდ ძველ პროექტს და იდეას ბათუმი რივიერასთან დაკავშირებით და მინდა ესეც მოვისმინოთ. თქვენ ნახეთ, მთელი ნაციონალური მოძრაობა, აბა ნახეთ და მათგან მართული NGO-ები საშინელ შეტევაზე იყვნენ ნებისმიერ შენობაზე. აბა ნახეთ პანორამაზე რა დღეში იყვნენ. უნიკალურ პროექტს ვაკეთებდნენ თბილისში, არარენტაბელურს. რა დღეში იყვნენ ნაციონალური მოძრაობის წევრები და რა დღეში იყვნენ მათგან მართული NGO-ები. მათ უნდათ რომ მშენებლობა შეაჩერონ საქართველოში, მათ უნდათ რომ დაანგრიონ ქვეყანა. ესენი მავნებლები არიან და არ მალავენ ამას. ზუსტად იგივე ხდება ბათუმშიც. ხო, მე ვიცი ერთი და მაქვს ამის ერწმუნება წლების განმავლობაში გამაგრებული, რომ გიორგი რამიშვილი და მისი გუნდი არასდროს გააკეთებენ ისიც ქვეყნისთვის, რომელიც აზარალებს ქალაქს, ან მიიყვანს მას პრობლემებამდე. ამაშიც ვარ დარწმუნებული, რომ კვლევები, რომელსაც ახლა საერთაშორისო კომპანიები ატარებენ ამ პროექტთან დაკავშირებით, ყველა შესაძლო კითხვას მოხსნის, იქნება საჯარო განხილვები და მივიღებთ არა მხოლოდ მრავალმილიარდიან ინვესტიციას, არამედ შესაშურ და საამაყო ინფრასტრუქტურასაც. რაც შეეხება ბატონი ბიძინა ივანიშვილის ნათქვამს, როგორ მოქმედებენ ევროპული ან მსოფლიოს სხვა მაღალი დონის კომპანიები, როგორ იბრძვიან და რა ეტაპზე არიან დღეს რუსეთში. ამისთვის Forbes კვირაში, მათ შორის რუს ბიზნესმენებთან დაკავშირებულ არსებულ ვითარებაზე რუსეთის ფედერაციაში მე ჩემს ედიტორიალს ვამზადებ და დაელოდეთ კვირას დილით Forbes კვირას. იქამდე გადავხედოთ იმ სიახლეებს და ბიზნეს ამბებს, რომელიც BM.j-ზე ჩვენი მკითხველისათვის მომზადდა. Georgian Airways-ის ინფორმაციით, მოსალოდნელ მგზავრთა 40%-მა ბილეთები უკან დააბრუნა. ვაკის რაიონში 50 მისამართზე საგზაო ინფრასტრუქტურის რეაბილიტაციაზე 3 მილიონი ლარი დაიხარჯება. მთავრობა გზების მშენებელ იტალიურ კომპანია ტოდინისთან საარბიტრაჟო დავას იწყებს. Goldman Sachs-მა კი გერმანიაში ბაზირებულ ფინტექ კომპანია Raisin-ში 25 მილიონი ევროს დაფინანსება ჩადო. საქართველო არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო უსაფრთხო ტურისტული ბაზარი და ეს აღიარებულია ბევრი საერთაშორისო ორგანიზაციის მიერ. ეს ეკონომიკის მინისტრის პასუხი რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებაზე, რომელიც ნათია თურნავას თქმით 20 ივნისის შემდეგ არ შეცვლილა. მისი თქმით, საქართველო უსაფრთხო, გახსნილი და მიმზიდველია და ქვეყანა ელის როგორც რუს, ასევე ნებისმიერ სხვა ეროვნების ტურისტს. იმედოვნებს თურნავა, რომ რუსეთის მხარე ამას დაინახავს, გაიზიარებს და აისახება შემდგომ უფრო პოზიტიურად. ამ განცხადების პათოსი არ ახალია, ზოგადად რუსეთის ოფიციალური წრეების წარმომადგენლები ყოველთვის აკეთებდნენ თავის განცხადებებში აქცენტს საქართველოში უსაფრთხოების თემებზე და რუსი ტურისტებისთვის უსაფრთხო გარემოს არსებობა არ არსებობის პრობლემებზე. ამ თვალსაზრისით რაიმე სიახლე ჩვენ არ მოგვისმენია. ჩვენ ყოველთვის ვამბობდით და ვამბობთ, რომ საქართველო არის უსაფრთხო ტურისტული დესტინაცია, იგი უსაფრთხოა ნებისმიერი ეროვნების ტურისტისთვის, გახსნილია და თუ კი რუსეთის მხარე ამ მოცემულობას დაინახავს და გაიზიარებს, ეს არის მისასალმებელი. ხა რაც შეეხება ლავროვის განცხადების დაკავშირებას რაიმე სხვა პრობლემატიკასთან, ჩვენ ფიქრობთ, რომ ეს არის უსაფუძვლო. რაც შეეხება კითხვას, აქვს თუ არა მას ამ საკითხთან დაკავშირებით რაიმე სახის კომუნიკაცია რუსულ მხარესთან, თურნავამ კიდევ ერთხელ გაუსვა გუშინ ხაზი, რომ უსაფრთხოებასთან დაკავშირებით კითხვები არ არსებობს. მე ვფიქრობ, რომ ესე იგი უსაფრთხოებასთან დაკავშირებით რაიმე კითხვა არ დგას. შესაბამისად, რაიმე სხვა ქმედება ნეგატიური, რაც ამასთან იყო დაკავშირებული, ესეც საფუძველს მოკლებულია. უსაფრთხოების პრობლემა არ არსებობს. საქართველოს საავიაციო ბაზარზე მოქმედი ავიაკომპანიების პროცენტული წილების მიხედვით კი 2019 წლის 6 თვის მონაცემებით ვიზიარი ლიდერია. სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს ინფორმაციით, დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია 358,850 მგზავრით ბაზრის 14%-იან წილს ფლობს. მეორე ადგილზე ქართული ავიაკომპანია Georgian Airways-ია 11%-ით და შემდეგ მას Turkish Airlines-ი მოყვება გადაყვანილი მგზავრების რაოდენობის მიხედვით 10%-იანი წილით. პროცენტული თანაფარდობა ქართულ და უცხოურ ავიაკომპანიებს შორის ასე გამოიყურება: 12% ქართული ავიაკომპანიები და 88% უცხოური ავიაკომპანიები. ჯამურად რეგულარული და მრავალჯერადი ჩარტერული რეისების შედეგად 6 თვეში გადაყვანილია 2,499,268 მგზავრი. 2019 წლის პირველი 6 თვის განმავლობაში აეროპორტები სულ 2,489,823 მგზავრს მოემსახურა. 2018 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით კი ეს არის 18.24%-ით გაზრდილი მაჩვენებელი. რუსული ავიაკომპანიების წილს რაც შეეხება ქართულ ავიაბაზარზე, იანვრიდან ივნისის შუალედში მათი წილი იყო 22.7%. სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს ვებგვერდზეა ეს ინფორმაციაც ხელმისაწვდომი. ამ წლის 6 თვეში რუსული კომპანიებიდან ყველაზე მეტ მგზავრს ურალის ავიახაზები მოემსახურა, რაც მთლიანი მაჩვენებლის 7%-ს შეადგენს. პობედა Airlines-ი კი 175,474 მგზავრს მოემსახურა, შემდეგი არის უკვე აეროფლოტი 94,305 მგზავრი და შემდეგ სიბირი S7 90431 მგზავრით. მას ნორდავია მოყვება 21455 მგზავრით და Red Wings-ი 3114 მგზავრით. რუსეთის გადაწყვეტილებით 8 ივლისიდან შეგახსენებთ, რომ რუსეთს საქართველოს შორის პირდაპირი ავიამიმოსვლა შეწყვეტილია. თურქულმა ავიაკომპანიამ ატლას გლობალმა კი სტამბოლი-თბილისის მიმართულებით ფრენები განაახლა. ტავჯორჯიას ინფორმაციით, რეისები დედაქალაქში მდებარე თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ყოველდღიურად შესრულდება. ავიაკომპანიამ თბილისის მიმართულებით პირველი პირდაპირი ფრენა ჯერ კიდევ 2013 წელს შეასრულა, თუმცა შარშანტლიდან მოყოლებული ვიდრე ამ კვირამდე ფრენები შეჩერებული იყო. მუნიციპალური განვითარების ფონდი 6 მუნიციპალიტეტისათვის თელავის, ზუგდიდის, გორის, რუსთავისა და ფოთისათვის ახალ 8 და 10 მეტრიან ავტობუსებს შეიძენს. პროექტს, რომელიც სავარაუდოდ 19 მილიონამდე ტაჯდება, საქართველოს რეკონსტრუქცია და განვითარების ბანკი დაუფინანსებს. ტენდერი ამ წლის მესამე კვარტალში გამოცხადდება, გამარჯვებულ პრეტენდენტებთან კონტრაქტის გაფორმება კი წლის ბოლოსთვის არის მოსალოდნელი. კახეთის რეგიონში ქარსაფარი ზოლების აღდგენა გაშენების პროექტი დაიწყო. პროექტის ფარგლებში საგარეჯოს, გურჯაანის და დედოფლისწყაროს მუნიციპალიტეტებში 25 კილომეტრის ქარსაფარი ზოლები გაშენდება. ამ მხარეში სახელმწიფო რწმუნებულის ადმინისტრაციაში განმარტავენ, რომ ნიადაგის დაცვის უზრუნველყოფის მიზნით მნიშვნელოვანი არის ქარსაფარი ზოლების აღდგენის და გაუდაბნოების წინააღმდეგ ბრძოლის ღონისძიებების განხორციელება. პროექტი, რომელიც ამ ქარსაფარი ზოლების აღდგენას გულისხმობს, კახეთის მხარეში მულტისექციურია, რაც ნიადაგის და ბიომრავალფეროვნების დაცვასთან ერთად კლიმატთან ადაპტაციის ხელშეწყობასაც ითვალისწინებს. ამერიკული საინფორმაციო ანალიტიკური და საკონსულტაციო ქსელი კანტარი კომპანია VPP-სთან ერთად 2019 წლის ყველაზე გავლენიანი ჩინური ავიაკომპანიების ათეულს გვთავაზობს, სადაც აღნიშნულია, რომ ჩინური ბრენდების გავლენა საერთაშორისო ბაზარზე, განსაკუთრებით კი იაპონიაში, საფრანგეთსა და ესპანეთში მკვეთრად მზარდია. პარალელურად იზრდება და ვითარდება პროდუქციის ხარისხით. შედეგად ტოპ ათეულიც გამოყვანილია, როგორია ყველაზე გამორჩეული და გავლენიანი კომპანიები ჩინეთიდან, რომლებმაც სახელი საერთაშორისო ბაზარზე გაითქვეს. მათზე მოთხოვნა კი წლიდან წლამდე იზრდება, უფრო ვრცლად. ახლა მარიამ ადამია და ლევა თაღიაშვილი ისაუბრებენ დილამშვიდობისა. დილამშვიდობის, ანა, რეიტინგზე საუბარს ბოლოდან, ანუ მეათე პოზიციით დავიწყებთ და ლიდერ კომპანიას შესაბამისად ბოლოში გაგიმხელთ. მეათეზე კი ჩინური ბრენდი ანკერი დასახელდა, მარკეტპლეისი, რომელიც საკუთარ წარმოებულ პროდუქციას მსოფლიოს მასშტაბით ყიდის, მათ შორისაა სმარტფონების აქსესუარები, კაბელები, დამტენები, ყურსასმენები და ასევე სხვადასხვა ტიპის საყოფაცხოვრებო ტექნიკა. გარდა ამისა, ისევე როგორც ყველა ჩინური ტექნოლოგიური გიგანტი, მათ შორის ანკერიც ხელოვნურ ინტელექტზე მუშაობს, ამისათვის კი ცალკე ლაბორატორია აქვს შექმნილი, სადაც ამ ეტაპზე სახის ამომცნობი სისტემა მუშავდება, რომელიც ჩინეთში მინდა გითხრათ, რომ ყველაზე დიდი პოპულარობით სარგებლობს. ბრენდის სიძლიერე, რომელიც საქართველოშიც მოთხოვნადია დაბალი ფასების მქონე პროდუქციის გამო, 604 ქულით არის შეფასებული, თუმცა 2018 წელთან შედარებით ეს მაჩვენებელი 1%-ით არის შემცირებული. მორიგი კომპანია OnePlus-ი საქართველოში საკმაოდ ცნობილი და გავრცელებული ბრენდია, რომელმაც სახელი მაღალი ხარისხის სმარტფონებითა და დაბალი ფასებით გაითქვა. მის მიერ გამოშვებული მობილური ტელეფონები ისეთ კომპანიებთან შედიოდა კონკურენციაში, როგორიცაა Apple, Samsung, Huawei და მიუხედავად ამისა, მან საკუთარი მომხმარებლის გაჩენა მაინც მოახერხა. მისი ბოლო ნამუშევარი OnePlus 7-ია, რომელიც მაისში გამოვიდა და აზიაში იმხელა პოპულარობა მოიპოვა, რომ ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად გაყიდვადი სმარტფონი გახდა და უკვე 250,000 ერთეულზე მეტი გაიყიდა. ერთ-ერთი გამოცემა იმასაც კი წერდა, რომ ჩინეთში უმსხვილეს ბაზარზე Galaxy S10 უფრო რთულად იყიდებოდა ვიდრე OnePlus-ი. China Daily-ის მიხედვით მისი ბრენდის სიძლიერე 644 ქულითაა შეფასებული და 2018 წელთან შედარებით ეს მაჩვენებელი 38%-ითაა გაზრდილი. მერვე ადგილი ავიაკომპანია Air China-ს ეკუთვნის, ბრენდი, რომელიც ჩინეთის სახელმწიფოს ეკუთვნის და China Southern Airlines-ის შემდეგ ქვეყანაში მეორე უმსხვილესი ავიაგადამზიდია, ასევე მგზავრთა გადაყვანის კუთხით. გლობალური საავიაციო ალიანსის Star ალიანსის წევრიც არის. მის ლოგოზე გამოსახულია ფენიქსი, ხოლო თუ კი წარმატების ისტორიას გადავხედავთ, ჩანს, რომ 2007 წელს Air China მსოფლიოს საუკეთესო ბრენდებს შორის 461 ადგილზე დასახელდა, წელს კი ყველაზე გავლენიანებს შორის ათეულშია, რომლის სიძლიერე 731 ქულით არის შეფასებული და ეს არის უმსხვილესი ჩინური კომპანია, რომელიც ფრენებს 200 მიმართულებით ასრულებს და მსოფლიოს 6 კონტინენტზე დაფრინავს. რაც შეხება უკვე საქართველოს აღნიშნულ კომპანიასთან მოლაპარაკებები 2016 წელს დაიწყო და საუბარი იყო მის შემოსვლაზე ბაზარზე, თუმცა ჯერჯერობით გადაწყვეტილი არაფერია. მომდევნო საყოფაცხოვრებო ტექნიკის მწარმოებელი Haier-ია. კომპანია ჯერ კიდევ 1984 წელს დააფუძნა ჟანგ რუიმინმა, რომელიც დღესაც საბჭოს თავმჯდომარის პოსტს იკავებს და კომპანიის აღმასრულებელი დირექტორია. 2018 წელს კომპანიის სავაჭრო ბრუნვა 266 მილიარდი იუანი, ანუ თითქმის 39 მილიარდი დოლარი იყო. რაც შეეხება მის მოგებას, ეს მაჩვენებელი 5 მილიარდ დოლარამდეა. Haier-ს მსოფლიოს მასშტაბით 106 მარკეტინგული ცენტრი, 122 საწარმო, 25 ინდუსტრიული პარკი და 10 კვლევებისა და განვითარების ცენტრი აქვს. ის ჰონგ-კონგის საფონდო ბირჟაზეა დალისტული და კომპანიის ღირებულება Bloomberg-ის მიხედვით 58 მილიარდი დოლარია. მის ბრენდის სიძლიერე China Daily-ს 776 ქულით აქვს შეფასებული და 2018 წელთან შედარებით ზრდა 34%-ია. კიდევ ერთი ჩინური კომპანია, სახელმწიფო კომპანია, რომელიც გავლენიანთა რიგებში დასახელდა, ეს Hisense-ია, რომელიც დღესდღეობით ყველაზე მზარდი და მოთხოვნადი ბრენდია საყოფაცხოვრებო ტექნიკის სფეროში. კორპორაცია 1979 წელს შეიქმნა და მალევე მოიპოვა უმსხვილესი კომპანიის სტატუსი. გარდა ამისა, Hisense სასტუმროების ქსელსაც ფლობს, პროდუქციის ექსპორტს კი მსოფლიოს 100 ქვეყანაში ახორციელებს. აღსანიშნავია, რომ კომპანია აქტიურობს გლობალურ მარკეტინგულ კამპანიებს აწარმოებს და დიდი პოპულარობით სარგებლობს ევროპაში, ამერიკაში, აზიასა და ავსტრალიაში. აქვე დავამატებ იმასაც, რომ ბრენდის სიძლიერე კვლევაში 823 ქულით არის შეფასებული, რაც 2018 წლის მაჩვენებელზე 55%-ით მეტია. მარიამ, აქვე მოკლედ უთხრათ შემდეგი კომპანიის შესახებ ჩვენს მაყურებლებს. ByteDance-ი ინტერნეტ ტექნოლოგიური კომპანიაა, რომელიც ჩინეთში ცნობილ სხვადასხვა აპლიკაციას ფლობს, მაგალითად TikTok-ი, Hello, FaceU და ასე შემდეგ. როგორც China Daily წერს, მისი ბრენდის სიძლიერე 878 ქულიანია. მიუხედავად იმისა, რომ ByteDance-მა რებრენდინგი განიცადა და 2018 წელს ფართო საზოგადოების წინაშე ახალი ლოგოთი წარსდგა. რეიტინგში მეოთხე ადგილი Xiaomi Corporation-ს ეკუთვნის, რომლის ისტორია მობილური მოწყობილობების წარმოებით არ დაწყებულა. ყველაფერი Android-ისთვის განკუთვნილი საფირმო მარკით MIUI-ი დაიწყო. მწარმოებელი ლეი ჯუნისი შთაგონებას Samsung-სა და Apple-ს შეეძებდა, რაც დღემდე ეტყობა კიდეც სმარტფონებს. MIUI-მ ზუსტად ერთი წლის განმავლობაში მოიპოვა დიდი პოპულარობა ფართო აუდიტორიას შორის სტაბილური მუშაობისა და მოსახერხებელი ინტერფეისის წყალობით. 2011 წლის აგვისტოში კი Xiaomi-მ გამოუშვა სმარტფონი, რომელიც იმ დროისთვის არსებულ ყველა ტოპ მოწყობილობასთან შედიოდა კონკურენციაში და ღირდა სულ რაღაც $315 დოლარი, რაც ორჯერ ნაკლები იყო კონკურენტების ფასებზე. ფასისა და ხარისხის იდეალური შეთანხმების წყალობით კი მოწყობილობა ძალიან მალე გახდა პოპულარული მთელი მსოფლიოს მასშტაბით. დღეს კი ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი კომპანია, რომლის ქულა 1068 არის შეფასებული. ჯეკ მას ალიბაბაზეც უნდა ვისაუბროთ აუცილებლად, რომელიც რეიტინგში მესამე ადგილს იკავებს. ბრენდმა 48%-იანი ზრდა აჩვენა 2018 წელთან შედარებით და მისი შეფასების ქულა 1624-ია. მიუხედავად იმისა, რომ ჯეკ მას პენსიაში გასვლა უკვე გადაწყვეტილი აქვს, საფონდო ბირჟაზე მისი აქციების რყევები მხოლოდ 1-2 კვირის განმავლობაში შეინიშნებოდა, შემდეგ კი კვლავ სტაბილურად ზრდა დაიწყო. მისი გაყიდვები 2018 წელს 36 მილიარდი დოლარი იყო და ღირებულება კი მოგეხსენებათ 453 მილიარდია და ამით ის ტოპ 10 საბაზრო კაპიტალიზაციაში შედის მთელი მსოფლიოს მასშტაბით. მეორე ადგილი მიენიჭა Lenovo-ს, ბრენდს, რომელიც ერთ-ერთი უმსხვილესი მწარმოებელია მსოფლიოში. ჩინური მრავალტექნოლოგიური კომპანიის სათაო ოფისი პეკინში მდებარეობს და ძირითადად ამზადებს ჭკვიან ტელევიზორებს, კომპიუტერებს, სმარტფონებსა და IT ტექნოლოგიებს. ის ფუნქციონირებს 60-ზე მეტ ქვეყანაში და თავისი პროდუქცია გაყიდული აქვს 160-ზე მეტ ქალაქსა თუ ქვეყანაში, ხოლო ძირითადი კაპიტალი აქვს პეკინში, შენჟენში, შანხაიში, ვუჰანში, იატოტოში და იაპონიაში. ხოლო თუ კი ისტორიას გადავხედავთ, Lenovo 1984 წელს დაარსდა, 2005 წელს შეიძინა IBM-ის პერსონალური კომპიუტერების ბიზნესი და 2014 წელს დათანხმდა Intel-ის ბიზნესის წარმოებაზე. ასევე გეტყვით, რომ კომპანია სმარტფონების ბაზარზე 2012 წელს გამოჩნდა და 2014 წლისთვის ჩინეთის მთავარი სმარტფონების ყველაზე დიდი გამყიდველი იყო. მარიამ, როდესაც ჩინეთზე ვსაუბრობთ, პირველ ადგილზე ვინ უნდა გასულიყო თუ არა Huawei, რომლის აღზევებაც P9 მოდელის გამოშვების შემდეგ დაიწყო. ეს იყო პირველი პრემიუმ კლასის სმარტფონი, თან ორი კამერით და ახალი განაცხადი სმარტფონების ბაზარზე. მას შემდეგ კომპანია ყოველ წელს გამოირჩევა ინოვაციებით, კამერის უმაღლესი ხარისხით, ხარისხთან ერთად არც რაოდენობას უჩივიან კამერების და სწორედ ამიტომ მისი ბრენდის ქულა 1862-ია. გასაკვირი არაა, რომ დონალდ ტრამპიც აქტიურად ცდილობს სავაჭრო ომში Huawei-ის გამოყენებას, რადგან იცის მისი შესაძლებლობები და მასშტაბურობა. მიუხედავად იმისა, რომ ამერიკა დიდი ხანია ცდილობს შეუშალოს ხელი Huawei-ს, მისმა გაყიდვებმა ზუსტად ერთი წლის წინ გადაუსწრო Apple-ს და ბაზარზე Samsung-ის შემდეგ მეორე ადგილი დაიმკვიდრა. გილოცავ ლევან, მოსალოცად გაქვს საქმე. და ახლა ყველაფერი გასაგებია, ამ ხელა რეიტინგი რისთვის იყო ლევან დღევანდელი ეთერისათვის მარიამე იყო ამ იდეის ავტორი, ასე რომ მე მგონი რომ შენი გულის მოგება ცდილობდა რომ მორიგი გასაყიდი განცხადება არ გამოქვეყნებულიყო მისი სახელი. ხდება მაგას. მადლობა ამ მიმოხილვისათვის. ახლა დრო არის რომ უკვე ამից გადავხედოთ. დარწმუნებული ვარ Huawei-ც არაჩვეულებრივად გიჩვენებს სხვათა შორის ამ ამინდის შესახებ ინფორმაციას, მაგრამ ჩვენ ყველაზე სანდო ამინდის პროგნოზს ვენდობით, რომელსაც გარემოს ეროვნული სააგენტო გვაწვდის და მათი ინფორმაციით ამინდი განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი შედარებით ცივი და ნოტიო ჰაერის მასების, ასევე სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია შესაბამისად დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება, ზოგან იქნება ხანმოკლე წვიმა და ელჭიქი, აღმოსავლეთ საქართველოში კი ზოგან შესაძლოა იყოს სეტყვაც და იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. სოხუმში დღის განმავლობაში 28 გრადუსია ნავარაუდები, ბათუმსა და ქობულეთში 27, ქუთაისში 31, ზუგდიდში 29, ისევე როგორც ანაკლიაში და ოზურგეთში 30 გრადუსი. ონში 27 გრადუსი იქნება, გორში 34 და ცხინვალში 33 გრადუსი. მარნეულსა და რუსთავში 35 გრადუსია ნავარაუდები და წინა ჩამოთვლილი ქალაქებისგან განსხვავებით აქ უნალექოდ ჩაევლის დღე. ახალციხეში დღის მეორე ნახევრიდან იქნება მცირე წვიმა და 31 გრადუსი მაქსიმალური ტემპერატურა, ისევე როგორც ბორჯომში. ბაკურიანსა და ახალქალაქში კი 26 გრადუსს ველოდებით, 22 გრადუსია ნავარაუდები სტეფანწმინდაში, ხანმოკლე წვიმის და ელჭექის ფონზე და თელავში 35 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. რაც შეეხება თბილისს, დედაქალაქში დროგამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, უმეტესად უნალექოდ ჩაევლის დღე და იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა კი 35 გრადუსი იქნება. მოკლედ შედარებით აღმოსავლეთისაკენ უკვე ზაფხულის ტემპერატურა შეიძლება შევამჩნიოთ, თუმცა დასავლეთში საკმაოდ გრილი და ამავე დროს ნალექიანი ამინდები არის. არ ვიცი საკურორტო სეზონისათვის ეს რამდენად მოსაწონი იქნება, მათთვის ვინც ზღვაზე წასვლად ემზადება, მაგრამ მე მგონი გრილი ზაფხულიც არ უნდა იყოს წელს ურიგო შემოთავაზება. ჩვენ კი რა თქმა უნდა საქმიანი გვაქვს დღევანდელი დილის ეთერიც და სულ რამდენიმე წუთში უკვე სტუმრებს ვუმასპინძლებთ. დიდი იდეების გამოწვევა. კონკურსი ახალგაზრდებისათვის Big Idea Challenge დასრულებულია. დიდი და დიადი იდეების განახლებული და განხილული და ბრიტანეთის საბჭოს პროგრამის შემოქმედებითი ნაპერწკალი სამეწარმეო განათლების პროგრამა უმაღლესი სასწავლებლებისათვის ფარგლებში საქართველოდან, აზერბაიჯანიდან, სომხეთიდან, უზბეკეთიდან, უკრაინიდან, ყაზახეთიდან და ყირგიზეთიდან პროგრამაში ჩართული ახალგაზრდებისათვის წარმოდგენილი პროექტები უკვე შეფასებულია. კონკურსი, რომელიც სამ კატეგორიას: ციფრული ტექნოლოგიები, სოციალური გავლენა და შემოქმედებითი იდეებს მოიცავდა, 300-მდე პროექტს აერთიანებდა, საიდანაც 53 იყო საქართველოდან. სამი კატეგორია და სამი გამარჯვებული. კონკურსის მიზნებზე და შედეგებზე უნდა ვისაუბროთ საქმიანი დილის ეთერში სტუმრებთან ერთად. გიორგი რაზმაძე, შემოქმედებითი ნაპერწკალი სამეწარმეო განათლების პროგრამის უმაღლესი სასწავლებლებისათვის პროექტის კოორდინატორი, მარიამ დევნოსაძე, სოფო კარდენახიშვილი და რევაზ შალაშვილი, ილიას უნივერსიტეტის სტუდენტები არიან ჩვენთან ერთად, რომლებიც ხალხის რჩეულები გახდნენ, თუმცა ვიდრე მათ პროგრამას და პროექტს წარმოგიდგენდეთ, იქამდე თავად ამ შემოქმედებით ნაპერწკალზე უნდა მოვისმინოთ ცოტა მეტი. მოგესალმებით პირველ რიგში, მადლობებს რომ ხართ ჩვენთან ერთად, გუშინ ძალიან საინტერესო საღამო გამოგევიდათ და განსაკუთრებული, თუმცა ის რაც თქვენთვის ასეთი მნიშვნელოვანი იყო, მოდი მოვუყვეთ რას წარმოადგენდა ეს ძალიან ბევრი პროექტი იყო ჯამში, მე ვახსენე რომ თან საქართველოს გარდა კიდევ ბევრ ძალიან საინტერესო მიმართულებას მოიცავდა. რა პროექტზე არის საუბარი, რა იდეებს აერთიანებდით და რა დიდ გამოწვევებზე ვსაუბრობთ? მართლაც ძალიან საინტერესო. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა რომ დაინტერესეთ ჩვენი საქმიანობით და მოგვიწვიეთ დღეს. როგორც თქვენ თქვით, ეს Big Idea Challenge იყო ნაწილი პროგრამის, რომელსაც ქვია შემოქმედებით ნაპერწკალი და ეს პროგრამა ორიენტირებულია უმაღლეს სასწავლებლებში სამეწარმეო განათლების გაუმჯობესებისკენ. პრინციპში საყოველთაოდ ცნობილი ფაქტია დღეს, რომ საქართველოში ძალიან დიდი პოტენციალის მიუხედავად ახალგაზრდებს ხშირად უჭირთ ბიზნეს გარემოში შესვლა და მით უმეტეს ეს ეხება შემოქმედებით სფეროებს. შესაბამისად ბრიტანეთის საბჭომ დაგეგმა პროგრამა, რომელიც ბრიტანეთის უნივერსიტეტებთან ერთად მიზნად ისახავს საქართველოში უნივერსიტეტებში გააძლიეროს სამეწარმეო სწავლება და ეს გააკეთოს განსაკუთრებით შემოქმედებით პროფესიებზე ორიენტაციის ფარგლებში. რამდენად იყო ამ კონკურსანტების, როცა პროექტები იხილეთ, ეს მიზანი მიღწეული, რამდენად აქტიურები იყვნენ და რამდენად იყო ეს შემოქმედებითობა გადმოტანილი ამ იდეებში? უმაღლეს დონეზე შეიძლება ითქვას, თქვენ როგორც თქვით, მთლიანობაში ჩვენ გვქონდა 300-ზე მეტი პროექტი, იდეა იყო შემოვიდა ამ კონკურსის ფარგლებში. საქართველოში ეს 53 პროექტი იყო უკვე შერჩევის შედეგი. ეს ფაქტობრივად სასწავლებელმა თვითონ შეარჩიეს საუკეთესო პროექტები თავის, ვთქვათ, სტუდენტებთან და თანამშრომლებს შორის და შემოგთავაზეს ჩვენ. ამ 53-დან შორტლისტინგი მოხდა საქართველოში და შეირჩა 9, რომელთა შორის უკვე ხდებოდა ვთქვათ, გამარჯვებულის გამოვლინება როგორც კატეგორიებში, ასევე ვთქვათ, ხალხის რჩეულის ყოფნა. ეს მოხდა გუშინ, როგორც თქვით. გარდა მაგისა ჩვენ გვეყოლება ქვეყნის ჩემპიონი, რომელიც მიიღებს საშუალებას, რომ გაემგზავროს ბრიტანეთში და იქ უკვე ადგილზე მიიღოს დახმარება გამოცდილი. როდის გვეცოდინება ამ ჩემპიონის გეგმები და როდის გვეცოდინება გამარჯვებული? უკვე ვიცით, ეს მოხდება აგვისტოს ბოლოს, სექტემბრის დასაწყისში და ის მიიღებს შესაძლებლობას, რომ ბრიტანეთში და მიიღოს მენტორინგი ადგილობრივი სპეციალისტების. სანამ ხალხის რჩეულებზე გადავალთ, სწორედ ამ გამარჯვებულზე კითხავთ, რა პროექტი იყო, რითი გამოარჩიეთ და რითია ის განსაკუთრებული და ასეთი საინტერესო? ძალიან ძნელი გამოსარჩევი იყო ნამდვილად, იმიტომ რომ პროექტების უმრავლესობა იყო ძალიან მაღალი დონის და ძალიან კარგად გადმოცემული, რაც თავარია. ერთი რამე მინდა აღვნიშნო, რომ თვითონ კონკურსის იდეა, კონკურსი ტარდებოდა არა მარტო იდეის ხარისხში, არამედ მისი გადმოცემის უნარის თვალსაზრისითაც. ანუ ბევრი კომპონენტი ფასდებოდა ამ პროექტის მომზადებლების მხრიდან. ნამდვილად ბევრი კომპონენტი ფასდებოდა, იქ შედიოდა როგორც ვთქვათ პიჩინგის ხარისხი, ასევე იდეის კომერციული ვთქვათ ხარისხი, ასევე შემოსავლების წყაროები როგორ იყო შეფასებული და უამრავი კომპონენტი თვალსაზრისით ფასდებოდა. გამარჯვებული პროექტი არის საპო, ის სამწუხაროდ არ არიან მისი ავტორები, რა თქმა უნდა უკეთესად გადმოცემდა მედიას. ხო. იდეა იყო იმაში, რომ როდესაც მშობლებს ხშირად ექნებათ პრობლემები პატარა ბავშვებისთვის ხელების დაბანის, ვთქვათ, ჩვევის გაჩენისთვის კი ბატონო. და იდეა იყო იმაში, რომ მათ ისინი თავაზობენ მშობლებს, რომ შეიძინონ პატარა წიგნი, რომელშიც მოთხრობილია მხოლოდ მოკლე ისტორია რომელიღაც ცხოველის შესახებ. ამ წიგნთან ერთად იყიდება ამ ცხოველის ფორმის საპონი. იდეა იმაში არის, რომ თავგადასავლის ბოლო გვერდი აკლია წიგნს და ის არის მოთავსებული საპონის შიგნით. ეს ბავშვი ჩნდება ეს სტიმული ხშირად დაიბანოს ხელები, რამენაირად მიაქციოს ამ ბოლო ფურცლამდე და ნახოს რითი დამთავრდა მისი საყვარელი გმირის თავგადასავალი, რომელიც ასევე გადადის უკვე უწყვეტად გადადის შემდეგ ისტორიაში. ჩემი აზრით ძალიან საინტერესო იდეა იყო და ძალიან დამსახურებულად მიიღო პირველი პრიზი. რაც შეეხება ხალხის რჩეულებს, როგორ გამოვლინდნენ ეს ადამიანები, ვინც ახლა ჩვენთან ერთად სტუდიაში არის? რა პრინციპი იყო ამ შემთხვევაში? ეგ იყო ღია კენჭისყრა, ესე იგი, როდესაც როგორც გითხარით, გამოირკვა 9, ვთქვათ, ნახევარფინალისტი შეიძლება ითქვას, რომელიც შეირჩა იმ 53 პროექტიდან, რომელიც იყო წარდგენილი. ეს 9 ვიდეო იყო ატვირთული ვთქვათ, კონკურსის ორგანიზატორის საიტზე, რომელიც არის London Metropolitan University და ორი კვირის განმავლობაში 1 ივლისიდან 14 ივლისის ჩათვლით ჩვენ გქონდა შესაძლებლობა, ყველა მსურველს გქონდა შესაძლებლობა, რომ მიესცა მისი ფავორიტი გუნდისთვის. საქართველოს ფარგლებში 60,000 ხმაზე მეტი იყო მიცემული და გამარჯვებულები ჩვენ აქ ჩვენთან არიან დღეს. და გვაქვს ახლა შესაძლებლობა, რომ მათ ჩვენს გვითხრან, სანამ ამბავი გვერდზე შევალთ და ნახავთ მათ იდეებს, რაში მდგომარეობდა თქვენი პროექტები და მოდი დავიწყოთ აქედან. მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობას გიხდით მოწვევისთვის. მადლობა ისეთ საინტერესო იდეებისათვის. ჩვენს იდეას ჰქვია virtual tickets, ანუ ვირტუალური ბილეთები და ჩვენი იდეის დახმარებით ადამიანებს ვაძლევთ საშუალებას, რომ სასურველ ივენთებს, თავიანთი საყვარელი არტისტის კონცერტებს, საფეხბურთო მატჩებსა და ასეთ მნიშვნელოვან ღონისძიებებს დაესწრონ, საშუალებას მისცემთ, რომ დაესწრონ ადვილად. ანუ როგორ? პირველ რიგში ჩვენ ვქმნით აპლიკაციას, შემდეგ ვირჩევთ განსაკუთრებულ ადგილებს, მაგალითად დიდ საკონცერტო დარბაზებს, ვამონტაჟებთ კამერებს, 360 გრადუსიან კამერებს და ადამიანებს სპეციალური VR აპარატურის, ანუ სათვალების საშუალებით შესაძლებლობა ექნებათ, რომ უკეთ დაინახონ ეს ყველა, ანუ ეს კონცერტები თუ ივენთები, ანუ ადვილად უფრო უკეთ დაინახონ. არ იქნება საჭირო, რომ ამ კონცერტზე თუ რაღაც თამაშზე თუ შეჯიბრზე მოხვდე, შესაძლოა სხვა დარბაზში იყო, ოღონდ იყო სხვა. შენთვის კომფორტულ გარემოში. მაგალითად, სადღაც საზღვრებს იგივით, როდესაც ტარდება რაღაც მნიშვნელოვანი ღონისძიება თუ კონცერტი, ადამიანს ექნება საშუალება, მაგალითად, მივიდეს ჩვენს საკონცერტო დარბაზებში, რომელიც მდებარეობს თბილისში ან თუნდაც სხვა ქალაქებში და აქედან უყუროს და უკეთესად შეიგრძნოს, ანუ თავი იგრძნოს იქ, ოღონდ იყოს ჩვენს ქვეყანაში. საიდან გაჩნდა ეს იდეა და როგორ მოხდა მისი აწყობა სტრუქტურულად, როგორ შეფუთეთ საიმისოდ, რომ ასეთი მოწონება დაემსახურებინა? როდესაც პროექტის შესახებ გავიგეთ, მერე დავიწყეთ ამ იდეის გარშემო ფიქრი და სწორედ აქედან გაჩნდა უბრალოდ ინსპირაცია, რომ ამ მიმართულებით წასულიყავით. თავიდან არ გვეფიქრია ამის შესახებ და შემდეგ ნელ-ნელა დაიბადა. ეს პროექტი რომ რეალობაში გადმოვიტანოთ, რა გჭირდებათ საიმისოდ, რომ ის განახორციელოთ? რა ტექნოლოგიურ თქვათ მიღწევებზე არის საუბარი? თქვენს იდეაში ტექნოლოგიაც თქვენს თავზე გაქვთ აღებული, რომ ეს იქნება, თქვათ თქვენი მხრიდან გაკეთებული, აი თქვათ რომ ხვალ გამოჩნდა სპონსორი, რომელიც ამ იდეას იზიარებს და შეიძლება გააკეთოს. რა უნდა გააკეთოს თქვენ? ჩვენს იდეას პრინციპში რაც აკლია, ეს არის მხოლოდ სპონსორი, რომელიც საშუალებას მოგცემს ყოველი ტექნოლოგიის მოზიდვაში, ასე ვთქვათ. იდეა არის, ასე ვთქვათ, გამართული, ანუ და სპონსორის შემთხვევაში მისი ფუნქციონირება არის სრულიად შესაძლებელი. იდეა უფრო განვავრცო მდგომარეობს იმაში, რომ ისეთ ევენთებს, რომელზეც ვერ ვახერხებთ წასვლას, მაგალითად დროის არარსებობის გამო ან ფინანსური რესურსების არარსებობის გამო, ან თუნდაც შეზღუდული შესაძლებლობების გამო, იგი სახლიდან გაუსვლელად ჩვენს კომფორტის ზონაში საშუალებას მოგცემს დავესწროთ ნებისმიერ ივენთს. პირადად ჩვენ საიდან ჩაგვესახა ეს იდეა და იქიდან რომ ანუ ყველას გვყავს საყვარელი მომღერალი, საყვარელი მაგალითად სპორტი მიყვარს ძალიან და როდესაც ვერ ვესწრებოდი საყვარელი გუნდის თამაშს ან აი ასეთი სიტუაცია გვექნებოდა, ეს ყველაფერი იყო ამ იდეის ინსპირაცია, ასე ვთქვათ, რომ ეს იდეა განგვეხორციელებინა, ჩვენ თავზეც ვიფიქრეთ რაღაც მომენტში. და ძალიან სწორია, იმიტომ რომ ასეთი იდეები სწორედ საკუთარი ინტერესებიდან გამომდინარე და გამარტივებული გზებიდან იბადება ხოლმე. როგორ ფიქრობთ, როგორ გაგრძელდება თქვენი იდეის მომავალი? მე იმედი მაქვს, რომ საქმე ენდილის მაყურებლებიდან აღმოჩნდებიან ისეთები, ვინც დაინტერესდება ამ იდეით და შესაძლოა სპონსორიც მარტივად იშოვოთ, მაგრამ თქვენ როგორ აპირებთ, რომ იაქტიუროთ საიმისოდ, რომ შედეგი მიიღოთ ის, რაც გინდათ? ჩვენ რა თქმა უნდა დანებებას არ ვაპირებთ, რადგან იდეა ძალიან მოგწონს და ეს იდეა ჩვენში ზის და გავაგრძელებთ ყველანაირ საშუალებას ვიხმართ, რომ მოვიძიოთ სპონსორი და განვახორციელოთ ისეთი პროექტების საშუალებით შევძლოთ ჩვენი იდეის ბოლომდე მიყვანა. წარმატებას გისურვებთ და დარწმუნებულია, რომ ბევრისთვის საინტერესო იქნება და განსაკუთრებით საინტერესო იმ ადამიანებისთვის, ვისაც დასწრება უნდა, არა მხოლოდ დაფინანსების ნაწილში. ბატონ გიორგი, თქვენ ახსენეთ, რომ 9 პროექტი იყო ის შემდეგი ეტაპი, რომლებიც შეარჩენთ და დარწმუნებულია, რომ ყველა სიცოცხლის უნარიანი იქნებოდა, იმიტომ რომ სწორედ ეს არის ერთ-ერთი გამსაზღვრელი. გამოცდილება რას აჩვენებს ამ პროექტებისა? როგორ ფიქრობთ, რამდენად შეიძლება, რომ ამ ადამიანებს შემდეგ, თქვათ, რაიმე ფორმით მენტორინგი გაეწიოს გარდა გამარჯვებულისა, რომ მათ შემდეგ მოახერხონ და რეალურად ეს არ იყოს მხოლოდ კონკურსი კონკრეტული წარმატებისათვის, ან თუნდაც ერთი ლიდერის გამოვლენის, თქვათ, მიღმა დარჩენილებისათვის რაღაცა მცირე იმედგაცრუების, თუმცა მათ ნამდვილად შეძლეს, რომ გქონდეთ დღეს ხელში უკვე ესეთი პროექტები, რომელიც შესაძლოა მათი ცხოვრების განსაზღვრელიც აღმოჩნდეს. თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ მათი გაგრძელება? ძალიან დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. ძალიან ვთქვათ, მნიშვნელოვან დეტალს შეეხეთ. პირველ რიგში, რაც შეეხება მენტორინგს მიიღებენ 9 გუნდი, ანუ უბრალოდ ერთ შემთხვევაში ეს იქნება პირადად შესაძლებლობა მიეცემათ, გამიგზავნოთ ბრიტანეთში და იქ მიიღონ პირისპირ ტრენინგი, დანარჩენებს ექნებათ ეს შესაძლებლობა ონლაინ. თუმცა მე არ ვარ დარწმუნებული, რომ ონლაინ ტრენინგი არ იქნება უფრო უკეთესი, თუნდაც იმ თვალსაზრისით, რომ ეს უფრო მეტ დროს შეიძლება მოიცავდეს. მეორე მხარე რაც არის, რაც შეეხება ის ვთქვათ ხალხის რჩეულს. ამ ეტაპზე კიდევ ჩვენ დაგვჭირ კიდევ ერთი საფეხური კონკურსში, რომელიც იქნება 7-ვე ქვეყანა, ეს მაპატიეთ, კონკურსი ტარდებოდა 7 ქვეყანაში, როგორც თქვენ ახსენეთ, და ამ 7 ქვეყნიდან კიდევ ერთხელ იქნება შერჩევა უკვე ხალხის რჩეულის თვალსაზრისით კუთხით და ის გუნდიც ასევე მიიღებს შესაძლებლობას, რომ გაემგზავროს ბრიტანეთში და მიიღოს მონაწილეობა იქ დაგეგმილ ღონისძიებებში. ანუ მე შემიძლია გისურვოთ, რომ ამ კონკურსში კიდევ დამატებით გისურვოთ ამ ნაწილში. გარდა მაგისა, რაც შეეხება დანარჩენს, როგორც თქვენ ბრძანეთ, სამწუხაროდ სტარტაპების ძალიან დიდი ნაწილი თავპირველივე ეტაპზე მარხს განიცდის. ის რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს პირველი ეტაპის გადალახვა, ხოლო შემდეგ ხშირად ძალიან კარგი შედეგები მოყვება მას. გუშინ ჩვენ დაჯილდოების ცერემონიაზე გვყავდა მოწვეული რამდენიმე ძალიან საინტერესო პიროვნება, ძალიან საინტერესო ორგანიზაცია, რომლებსაც აქვთ შესაძლებლობა რომ გაუწიონ სპონსორობა. მსგავს იდეებს. მე როგორც ვიცი, ბევრი მათგანი დაინტერესებული არის, ვთქვათ, შემდგომი თანამშრომლობით და მოიწვიეს ჩვენი კონკურსანტები, ვთქვათ, შემდგომ გასაუბრებებზე, ისე რომ წარმატებებს გისურვებთ. წარმატებებს გისურვებთ მართლა მთელი გულით და დარწმუნებული ვარ, რომ თუნდაც პირველი მარცხის შემდეგ ეს მარცხი იქნება წარმატების პირველი ნაბიჯი, იმიტომ რომ სტარტაპების ბუნებიდან გამომდინარე, სწორედ ასეთი მარცხების შემდეგ იწყება ხოლმე გამარჯვებები, ასე რომ მთავარი არის, რომ იდეა არსებობდეს და არსებობდეს მონდომება, რომელსაც თქვენ ნამდვილად არ დააკლებთ. წარმატებას გისურვებთ და მადლობა ბატონო გიორგი თქვენისთვის, რომ ასეთი ახალგაზრდები გაგვეცანით და რა თქმა უნდა ამ კონკურსში მონაწილეობის შესაძლებლობა გქონდა ძალიან ბევრ საინტერესო პროექტს. გიორგი რაზმაძე, შემოქმედებითი ნაპერწკალი სამეწარმეო განათლების პლატფორმა უმაღლესი სასწავლებლებისათვის პროექტის კოორდინატორს, მარიამ დევნოსაძეს, სოფო კარდენახიშვილს, რევაზ შალაშვილს, ილიას სტუდენტებს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში და კიდევ ერთხელ წარმატებები მათ. ახლა კიდევ ერთი თემა გვაქვს ჩვენი მაყურებლისათვის. კვირის დასაწყისში აფრიკა-აზიის ბანკის მიერ მომზადებული ანგარიში გაგაცანით, რომელიც მდიდარ ქვეყნებს და ქალაქებს აერთიანებდა. ანგარიში როგორც მაშინ აღვნიშნეთ, კიდევ ძალიან ბევრი საინტერესო საკითხი და რეიტინგი არის. დღეს უნდა მოგიყვეთ იმ ქალაქების და ქვეყნების შესახებ, რომლებსაც მილიარდერები ყველაზე ხშირად ტოვებენ. ამ ყველაფრის გამომწვევ მიზეზებზე ანუკა ჯოხაძე უფრო მეტ ინფორმაციას მოგვწვდის. ანუკა, დილამშვიდობისა. ანა, დილამშვიდობისა. გლობალური სიმდიდრის მიგრაციის მაჩვენებელი წლებია უკვე მაღალი ტემპით იზრდება, რაც იმას ნიშნავს, რომ წლებთან ერთად სულ უფრო მეტი მილიარდერი ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესების მიზნით საცხოვრებლად სხვა ქვეყანაში გადადის. 2017 წელს 95,000 მილიარდერმა შეიცვალა საცხოვრებელი ადგილი, ხოლო 2018 წელს კი მათი რაოდენობა 108,000 გაუტოლდა. სანამ იმ ქვეყნებზე გადავალთ, რომლებსაც მილიონერები ყველაზე ხშირად ტოვებენ, მანამდე მოგიყვებით იმ ქვეყნებზე, სადაც მილიონერები საცხოვრებლად ყველაზე ხშირად გადადიან. პირველ ადგილზე ამ შემთხვევაში ავსტრალიაა, სადაც 2018 წელს 12,000 მილიონერი გადავიდა საცხოვრებლად. წინა წელთან შედარებით ზრდამ 3%. აქ ამ შემთხვევაში საინტერესო ანგარიში თუ არის ისეთი მიზეზები, რის გამოც ეს ადამიანები საცხოვრებლად სწორედ ავსტრალიას ირჩევენ. ანა, საინტერესოა ის ფაქტი, რომ ამ რეიტინგში ავსტრალია პირველად არის ლიდერი. 4 წლის შემდეგ პირველობა ამ ქვეყანამ ამერიკის შეერთებულ შტატებს ჩამოართვა. აფრიკა-აზიის ბანკის ექსპერტები ამბობენ, რომ ავსტრალიაში მილიონერები საცხოვრებლად გადასვლის მიზეზებს შორის ასახელებენ უსაფრთხოებას, განათლების მიღების მაღალ ხარისხს. ასევე ავსტრალია, მოგეხსენებათ, რომ არის ინგლისურად მოლაპარაკე ქვეყანა, შესაბამისად ადგილობრივებთან კომუნიკაცია სხვა ქვეყნის მოქალაქეებს უმარტივდებათ. კვლევის ავტორები იმასაც ამბობენ, რომ ამ ქვეყანაში გამართული ჯანდაცვის სისტემაც მოქმედებს. ავსტრალიაში ასევე არ მოქმედებს მემკვიდრეობაზე გადასახადი, რაც მდიდარ ადამიანებს უბიძგებს ქვეყანაში დარჩნენ და თავიანთი ბიზნესი აწარმოონ. ავსტრალიის შემდეგ ყველაზე მეტი მდიდარი დაახლოებით 10,000 ადამიანი 2018 წელს საცხოვრებლად ამერიკის შეერთებულ შტატებში გადავიდა. ანგარიში შევხვდით მიზეზებსაც, რის გამოც ამერიკამ ამ რეიტინგში ლიდერობა დაკარგა. აღმოჩნდა, რომ ავსტრალიაში მილიონერები უფრო უსაფრთხოდ გრძნობენ თავს, ხოლო ამერიკის ისეთ დიდ ქალაქებში, როგორებიცაა ჩიკაგო და ლოს-ანჯელესი, ამ კუთხით გარკვეული პრობლემებია. ის ადამიანები კი, რომელთა ქონება 5.5 მილიონ ამერიკულ დოლარს აჭარბებს, ამერიკაში მაღალ სამემკვიდრეო გადასახადსაც იხდიან და ასევე ჯანდაცვის მიმართულებითაც გარკვეულ პრობლემებს აწყდებიან. შენ ახლა დაასახელე ის უმთავრესი მიზეზები, რის გამოც ამერიკა პირველობა დაკარგა, თუმცა ვიცით, რომ მსოფლიოს მდიდარი ადამიანების დაახლოებით 40% მაინც ამერიკაში იყრის თავს. რამ განაპირობა მაშინ ასეთი მაღალი მაჩვენებელი? ანა, უცხო არავისთვის არ არის, რომ ამერიკის ეკონომიკა მსოფლიოს ეკონომიკებს შორის ლიდერია. ქვეყანა ტექნოლოგიების, ფინანსების, მედიისა და გასართობის სექტორების სამშობლოა. ამ ყველაფერს კი იქ არსებული კლიმატი და ბუნებაც ემატება. სამეულში კი ბოლო ადგილზე კანადაა, სადაც 2018 წელს საცხოვრებლად 4000 მილიონერი გადავიდა. როგორც სხვა განვითარებულ ქვეყნებში, კანადის ეკონომიკა მომსახურების სექტორში დომინირებს, სადაც კანადელების თითქმის 3/4-ია დასაქმებული. მოდით ახლა გადავიდეთ იმ ქვეყნებზე, რომლებიც ყველაზე მეტმა მილიონერმა დატოვა. ამ შემთხვევაში ლიდერი ჩინეთია. ჩინეთიდან გასულ წელს 15000 მილიონერი სხვა ქვეყანაში გადავიდა საცხოვრებლად. ერთ-ერთ მიზეზად ჩინეთი ამერიკის სავაჭრო ომის სახელდება, რომელმაც ჩინურ კომპანიებს დიდი ზარალი მიაყენა. ექსპერტების თქმით, თუ ჩინეთი ამერიკის ურთიერთობები არ დარეგულირდება, სულ უფრო მეტი ადამიანი დატოვებს ამ ქვეყანას. მეორე ადგილზე კი რუსეთია. ქვეყანამ 2018 წელს 7000 მილიონერი დაკარგა. მიზეზად ბიზნესში სახელმწიფოს არაჯანსაღი ჩარევა და ანტიამერიკული პოზიცია სახელდება, რომელიც შიდა ინვესტიციებს ხელს უშლის და უცხოურ კომპანიებს ბაზრისადმი ხელმისაწვდომობასაც უზღუდავს. რუსეთთან დაკავშირებით შედარებით არგუმენტები გასაკვირი არ იყო, მაგრამ როგორც ვიცი, ამ რეიტინგში გასულ წლებშიც მოხვდა რუსეთი, მაშინაც მკვლევარები მსგავს მიზეზებს ასახელებდნენ, პრინციპში არც არაფერი შეცვლილა. საინტერესოა რეიტინგში ჩვენი მეზობელი თურქეთი თუ არის კიდევ მოხვედრილი, იმის გათვალისწინებით, რომ ეს ქვეყანაც საკმაოდ მსხვილი გამოწვევების წინაშეა. ანა, საერთო რეიტინგში, რა თქმა უნდა, თურქეთიც მოხვდა, რომელმაც მეოთხე ადგილი ინდოეთის შემდეგ დაიკავა. თურქეთმა 2018 წელს 4000 მილიონერი დაკარგა. უფრო მეტიც, ბოლო 3 წელი ამ ქვეყანას მილიონერების ეს რაოდენობა სტაბილურად ტოვებს. მაგრამ ამის საპირისპიროდ ახალი მილიონერები თურქეთში საცხოვრებლად მაინც არ ჩადიან. ხუთეულს კი საფრანგეთი ასრულებს, რომელიც 2018 წელს 3000 მილიონერმა დატოვა. მიზეზად მაღალი გადასახადები დასახელდა. მსოფლიოს მდიდარ ადამიანებზე ამბობენ, რომ ხობს შეიძლება ითქვას სეზონურად იცვლიან. ძვირადღირებულები ავტომობილები, იახტები, ანტიკვარული ნივთები, ასევე სხვადასხვა ასე ფუფუნების საგნები მილიონერების საყვარელი გატაცებებია. ახლა მოდით ვნახოთ მცირე სიუჟეტი, რომელიც მილიონერების შესახებ საინტერესო ფაქტებზე მოგვიყვება. შეიძლება მილიონერების უმეტესობა ხელოვნებით სულაც არ არის გატაცებული და არც ბევრი ცნობილი ექსპონატის შესახებ სმენია, მაგრამ აღმოჩნდა, რომ მსოფლიოს მილიონერების უმეტესობა სწორედ ნახატებისა და ძვირადღირებული ექსპონატების შეგროვებით არის დაკავებული. გლობალურად რომ დავთვალოთ, სახელოვნებო ნიმუშების ბაზრის ღირებულება 75 მილიარდი ამერიკული დოლარია. ლეონარდო და ვინჩის მონალიზა და ვან გოგის ვარსკვლავებიანი ღამე მათგან ყველაზე ძვირადღირებულია. შესაბამისად, მათ შეძენაზე ბევრი მილიონერი ოცნებობს, მაგრამ ისინი აუქციონზე არც ერთხელ მოხვედრილა. მსოფლიოს კლასიკური მანქანების ბაზარი 5 მილიარდ ამერიკულ დოლარად არის შეფასებული. ბოლო 10 წლის განმავლობაში მათზე ფასი 150%-ით გაიზარდა. ყველაზე პოპულარული მილიონერებს შორის კი 1960-იანი წლების Ferrari 250 GTO-ა, რომლის შესაძენად მილიონერებმა თავისი ქონების 24 მილიონი დახარჯეს. ყველაზე მეტი მილიონერი, რომლისთვისაც თევზაობა ერთ-ერთი ჰობია, საათობით სათევზაოდ ამერიკაში, გველის მდინარეზე დადის. ამიტომ აქ მათი ნახვა ნამდვილად არ გაგიჭირდებათ. ხოლო რაც შეეხება დასაბინავებელ ადგილებს, მილიონერების უმეტესობა ყველაზე ხშირად ლონდონის Mandarin Oriental Residence სტუმრობს, რომელიც მათ პრემიუმ კლასის აპარტამენტებს თავაზობს. და ბოლოს, ყველაზე ძვირად მილიონერები უძრავ ქონებას მონაკოში ყიდულობენ. აქ სასურველი უძრავი ქონების ყიდვისას ისინი 1 კვადრატულ მეტრში 45,000 ამერიკულ დოლარს იხდიან. ბიზნეს ომბუდსმენის ოფისის შეფასებით სხვადასხვა ინსტანციის სასამართლოებში გაჭიანურებული ბიზნეს დავები დღემდე ერთ-ერთ მთავარ გამოწვევად რჩება. გადაყვანილი მგზავრების რაოდენობის მიხედვით ავიაკომპანია Wizz Air, Georgian Airways და Turkish Airlines ლიდერობენ. იანვარ-ივნისში რუსული ავიაკომპანიების წილი კი ქართულ ავიაბაზარზე 22.7% იყო. საქართველოში საბადოს დახურვის და რეგენერაციის თანამედროვე მეთოდოლოგია დაინერგება. ბიზნესი ახლავებით ბრუნდებით საქმე ინდილის ეთერში. ფრინველის ხორცის შესახებ ახალი ტექნიკური რეგლამენტი 2020 წლის 1 თებერვლიდან ამოქმედება. მომხმარებელთა უფლებების დაცვის მიზნით საქართველოს მთავრობამ ფრინველის ხორცის შესახებ ტექნიკური რეგლამენტი ფრინველის ხორცის მარკეტინგული მოთხოვნების დამტკიცების შესახებ უკვე მიიღო. ტექნიკური რეგლამენტით განსაზღვრული მოთხოვნების შესაბამისობა უნდა უზრუნველყოს ბიზნეს ოპერატორმა, ხოლო ტექნიკური რეგლამენტით გათვალისწინებული უფლებამოსილებები განახორციელოს გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს, სურსათის ეროვნული სააგენტოს და ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურმა. ტექნიკური რეგლამენტის მიხედვით 2025 წლამდე გაყინული და სწრაფად გაყინული ქათმის მარკეტინგი შეიძლება განხორციელდეს თუ წყლის შემცველობა არ აღემატება 5%-ს, ხოლო 2025 წლის შემდეგ ეს ტექნიკური რეგლამენტი ადგენს, რომ გაციების მეთოდებიდან გამომდინარე წყლის შემცველობის დასაშვების სხვადასხვა ნორმა შეიძლება იყოს. რეგლამენტით განსაზღვრული ასევე დაფასობებული ადგილობრივი წარმოების გაყინული ან სწრაფად გაყინული ფრინველის ხორცის ტონის კატეგორიების მიხედვით კლასიფიცირება და ამავე რეგლამენტის მიხედვით დაფასობილ პროდუქტს უნდა ჰქონდეს წონის მაჩვენებელი, რაც მომხმარებელთა უფლებების დაცვის ერთ-ერთ მნიშვნელოვან პირობას წარმოადგენს. ეტიკეტზე მეურნეობის ტიპის და ფრინველის ზრდის გამოყვანის მეთოდების მითითება დასაშვები იქნება მხოლოდ ტექნიკური რეგლამენტის შესაბამისად. დადგენილება ძალაში ეტაპობრივად შევა და 2020 წლის 1 თებერვლიდან პირველი ნაწილი ამოქმედება, ხოლო ნაწილი უკვე 2024 წლიდან შევა ძალაში. რუსეთის მიერ ავიასანქციების დაწესების შემდეგ საქართველოს მთავრობა ტურიზმის სექტორზე ნაკლები უარყოფითი გავლენის მოხდენის მიზნით და დარგის მხარდასაჭერად რამდენიმე პუნქტიან ეგრეთ წოდებულ ანტიკრიზისულ გეგმაზე მუშაობს. ის რაც ცნობილია, სახელმწიფო მცირე სასტუმროებს საბანკო ვალდებულებების პროცენტს დაუფინანსებს. ასევე ტურიზმის სექტორს დაეხმარება საკრედიტო საგარანტიო სქემა და მესამე არის მარკეტინგული ღონისძიებები. ეკონომიკის მინისტრი ნათია თურნავა განმარტავს, რომ ამ გაცხადებულ სამპუნქტიან გეგმას კიდევ ერთი დაემატება, ეს არის მცირე გრანტების პროგრამა, რომლის ძირითადი ბენეფიციარიც საოჯახო სასტუმროები გახდებიან. პირველი ეს არის მცირე სასტუმროებისთვის საბანკო სესხების პროცენტების თანადაფინანსება. მეორე ეს არის საკრედიტო საგარანტიო სქემა, რომელიც გულისხმობს თანაუზრუნველყოფას, თუ კი სასტუმროს უნდა გაფართოება, განვითარება, ან ადამიანებს უნდა ახალი სასტუმროს შენებლობა მაგალითად და ბანკში სჭირდებათ უზრუნველყოფა. აი ამ ნაწილში ჩვენ შემოვალთ და მთლიანი ჩვენი საკრედიტო საგარანტიო სქემა იქნება ამ სექტორზე ორიენტირებული. მესამე ითქვა მარკეტინგული ღონისძიებები და მარკეტინგული ღონისძიებები ძალიან აქტიურად მიმდინარეობს და ამ გეგმას კიდევ ერთ ახალ პუნქტს დავამატებ ახლა და გავახმოვანებთ, ჩვენ გადავხედეთ ასევე ჩვენ შესაძლებლობას და მივიღეთ კიდევ ერთი გადაწყვეტილება. სექტემბერში უკვე დაიწყება და დაანონსდება მცირე გრანტების მორიგი კონკურსი, მცირე გრანტების მორიგი პროგრამა და იქ პრიორიტეტად ცალსახად იქნება მცირე საოჯახო სასტუმროები. ვიზების თვალსაზრისით საქართველო ერთ-ერთი ყველაზე ლიბერალური ქვეყანაა, ზუსტად ამას შეუწყო ხელი ტურიზმის ზრდას, ესეც ეკონომიკის მინისტრმა თქვა სავიზო პროცედურების გამარტივებასთან დაკავშირებით, მათ შორის ელექტრონულ ვიზებთან დაკავშირებით საუბრისას. ნათია თურნავა აღნიშნავს, რომ 2012 წლის გაზაფხულზე რუსეთის მოქალაქეებს ცალმხრივად მოეხსნათ ვიზები, რამაც ვიზიტორების დამატებით კარი გახსნა. მინისტრის შეფასებით, ეს არის სწორი პოლიტიკა და ის აღნიშნავს, რომ როდესაც ვიზებთან დაკავშირებით ელექტრონული ფორმა დეტალური გახდება, საზღვარზე შენიშვნების ფიზიკური პრობლემა უბრალოდ მოიხსნება. ვიზების თვალსაზრისით საქართველო ერთ-ერთი ყველაზე ლიბერალური ქვეყანაა. ამან შეუწყო ზუსტად ხელი ტურიზმის ზრდას, მათ შორის შეგახსენებთ, რომ 2012 წლის გაზაფხულიდან ჩვენ სამხრივად რუსეთის მოქალაქეებსაც ჩვენ წინა ხელისუფლებამ მოუხსნა ვიზები, რამაც კიდე დამატებით კარი გაუხსნა ვიზიტორებს. ეს არის სწორი პოლიტიკა ჯამში. არსებობს გარკვეული ტექნიკური ბარიერები ინდოეთის მიმართულებით. ჩვენ ამაზე ვმუშაობთ, გვაქვს სამუშაო ჯგუფი შექმნილი საგარეო საქმეთა სამინისტროს და იუსტიციის სამინისტროსთან ერთად და არის სუფთა ტექნიკური პრობლემა, იქ ელექტრონული შევსებასთან დაკავშირებით, ელექტრონულ აპლიკაციასთან დაკავშირებით პროცედურის გამარტივება გვაქვს გეგმა და ვახორციელებთ ამას. საქართველოს მთავრობამ გზების მშენებელ იტალიურ კომპანია ტოდინისთან საარბიტრაჟო დავას იწყებს. ამისათვის მთავრობის განკარგულება გამოიცა უკვე. დოკუმენტის მიხედვით დავის მიზანი არის საქართველოს გზების დეპარტამენტსა და კომპანია ტოდინი კონსტრუქციონ ჯენერალის შორის 2017 წლის 27 ივნისს გაფორმებული ხელშეკრულების ფარგლებში გათვალისწინებული ვალდებულებების შეუსრულებლობით სახელმწიფოსათვის მიყენებული ზიანის ანაზღაურება. სახელმწიფო ინტერესების დაცვა იუსტიციის სამინისტროს დაევალა, რომელმაც საერთაშორისო იურიდიული კომპანია უნდა შეარჩიოს და მასთან იურიდიული მომსახურების შესყიდვის შესახებ შესაბამისი ხელშეკრულება გააფორმოს. კომპანია ტოდინი სამტრედი აგრიგოლეთის მესამე მონაკვეთის და ზესტაფონი ქუთაისის მონაკვეთზე არგვეთას სატრანსპორტო კვანძის მშენებლობას ახორციელებდა. შაშან გზების დეპარტამენტმა კომპანია გააფრთხილა, რადგან სამუშაო ჩამორჩენით მიმდინარეობდა. რეგიონებში გაზიფიცირების მიზნით სოკარ ჯორჯიაგაზს გასადენები გადაეცა. კომპანიამ სანაცვლოდ ბიუჯეტში 24,170,000 ლარი უნდა გადაიხადოს, თუმცა არა ერთიანად, არამედ ეტაპობრივად 18 წლის განმავლობაში. სოკარი საქართველოს რეგიონებში გაზგამანაწილებელი ქსელის მფლობელია, გაზის საჭირო რაოდენობის 95%-საც აზერბაიჯანიდან იღებს. თეთრი წყაროს თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი ახალი სპორტული მოედანი ექნება. თეთრი წყაროს განვითარების ფონდის დაკვეთით ეგრეთ წოდებული გარისის სტადიონის ტერიტორიაზე არსებული მოედნის სრული რეაბილიტაცია მიმდინარეობს. ამ პროექტის განხორციელების შედეგად კი შესაძლებელი გახდება ეროვნული დონის სარაგბო და საფეხბურთო ტურნირების სტადიონზე ჩატარება. კუსმის საბაგირო გზა გადაუდებელი ტექნიკური სამუშაოების გამო 18 ივლისიდან მგზავრებს დროებით ვეღარ მოემსახურება. დღეიდან თბილისის სატრანსპორტო კომპანია გეგმიურ შემოწმებების შედეგად გზის უკვე სრულად გამოცვლას იწყებს. რეაბილიტაცია საბაგირო მოწყობილობის უსაფრთხო ექსპლუატაციის შესახებ ტექნიკური რეგლამენტის თანახმად მოხდება. შუამ ზაფხულს არამიწიერ გარემოში მთებით გარშემორტყმული უგემრიელესი სამზარეულოთი შეიარაღებული მასპინძლების ტყვეობაში თავის ამოყოფა გინდათ, ყოველგვარი ძალდატანების გარეშე ძალიან კარგი კამპანიის გაატარე შენი ზაფხული საქართველოში ადვილად ჩაერთვებით. ასეთი მიმართულება კი სვანეთია, ასწლოვანი კოშკებით, მართლა დამამუნჯებელი ბუნებით და სულ უფრო საინტერესო შეთავაზებებით ტურისტებისათვის. ან პოტენციური სტუმრებისათვის, რომელთა გადაწყვეტილებაშიც სიმყარის ბოლო შტრიხებსაც დათო ჯალაღონიას სიუჟეტი აუცილებლად შეიტანს. დღეს ჭუბერისა და ნაკრას ტურისტული პოტენციალი უნდა გაგაცნოთ. ეს სვანეთის რეგიონის ის მხარეა, რომელიც არა ისტორიული კოშკებით, არამედ განსაკუთრებული ბუნებრივი გარემოთი გამოირჩევა. ადგილობრივები ჩვენ სიუჟეტში მოგვიყვებიან, რა უნდა დაათვალიეროთ, სად გაჩერდეთ ღამის გასათევად და მოკლედ როგორ დაგეგმოთ თქვენი ზაფხული. იქ სადაც ივლისის ცვალებად ამინდებში ენგური ქვებს ერთმანეთს ახეთქებს, მესტიის გადასახვევს ერთ მხარეს დატოვებ და მეორე მხარეს კლდის ნაპირებზე გზას გაუყვები. შედიხარ მდინარე ნენსკრას ხეობაში. აქ ჭუბერის თემია გაშლილი 13 სოფლიც. თანამედროვე დასახლება დაახლოებით 150 წლიან ისტორიას ითვლის. თორემ ადგილობრივები გეტყვიან, რომ გასულ საუკუნეებში აქ ცხოვრების კვალი ორჯერ წაიშალა. ამის დამადასტურებლად კი არტეფაქტებს დღემდე აგროვებენ. მარიამმა აქაურობის ისტორია კარგად იცის. ჯირითით მოიარა ჭუბერის მთები და დღეს უკვე ხმამაღლა ავლებს ხაზს მისი მშობლიური სოფლისა და სვანეთის სხვა მიდამოების პეიზაჟებს შორის. ირგვლივ ჯიხვებით მორბენალი მთებიც ნახა. თავზე გვირილის გვირგვინიც დაიდგა და დღეს ყველას, ვისაც ჰქონია, რომ სვანური კოშკები და შესაბამისად სვანეთიც გაიცნო, ჭუბერში ეპატიჟება ქვეყნის ხელისუფლებისგან კი მშობლიური ადგილებისთვის მეტ ყურადღებას ითხოვს. პირველ რიგში საჭირო არის, რომ ის საფეხმავლო ბილიკები იქნება თუ საცხენოსნო ბილიკები, რომლებიც დღესდღეობით ჭუბერის მთებისკენ მიმავალი არის, აუცილებლად იქნას დატანილი რუკაზე, რადგან აქ ამოსულ ტურისტს შეეძლოს თავისუფლად გაიკვლიოს გზა მთებისკენ. ერთ დღესაც მგზავრი მარიამს მოусმენს, ჭუბერს მიადგება და იკითხავს, სად გაათენოს ღამე, ვიდრე მთებში გზას გაიკვლევს. ამ კითხვაზე პასუხი ბევრია და ერთ-ერთი ჭუბერის თემის სოფელ ტიტაშია. ხის კოტეჯები და სამსართულიანი სასტუმრო ერთ კომპლექსშია. აქ დასარჩენად ფასები 55 ლარიდან იწყება და მოთხოვნები შესაბამისად იზრდება. ახლა ჩვენ შეგვიძლია ტურისტს გავმასპინძლდეთ, დავხდეთ კვება უზრუნველყოთ. ნატურალური, რა თქმა უნდა, ჩვენ მოყვანილი. ასევე შეგვიძლია ნაკრის უღელტეხილი არის, გადასასვლელი არის, არაჩვეულებრივი ადგილები არის, ბუნებრივი ტბები არის. მაგრამ ცოტა მეტი ყურადღება გვჭირდება თავრობასგან, მოწესრიგება ბილიკების. სოფელი ტიტა ჭუბერის თემში დასარჩენად ერთადერთი გამოსავალი არ არის. ჩვენ ახლა მოვედით ჭუბერის თემის სოფელ ყარში. ეს სოფელი მდებარეობს მდინარე ნენსკრას მარჯვენა ნაპირზე. აქ ცხოვრობს ბატონი თემურ ვიბლიანი, მას აქვს საოჯახო სასტუმრო და ახლა გავიგებთ რისი შეთავაზება შეუძლია ტურისტებისთვის. გამარჯობა ბატონ თემურ, მადლობა მასპინძლობისთვის. თემურ ვიბლიანის საოჯახო სასტუმროში ჩასული ტურისტი ღამის გასათევად ორჯერადი კვების უზრუნველყოფით 50 ლარს გადაიხდის. აქ რასაც ვხედავთ ამის იქით ტურები შეგვიძლია შევთავაზოთ. მთაში, ტყეში, სხვადასხვა მარშრუტებზე ისტორიული ადგილები არსებობს. ყველაზე უფრო მეტად ვისურვებ, რომ მოვიდეს ქართველი აქ. ისეთი ქართველი, რომელიც აქაურობას არ იცნობს. ჭუბერის ამბებს დროებით ვტოვებთ და ნაკრას ხეობაში ვინაცვლებთ. ისევ გაივლით მთებს, ჩანჩქერებს და შევხვალთ ნაკრას თემში, სადაც დღევანდელი დასახლების კვალი მე-19 საუკუნის დასაწყისთან მიდის. თემი 11 სოფელს აერთიანებს და აქაც დრო ცივილიზაციის პირველ ნიშნებს დაახლოებით 3000 წლით ზომავს. ამ ისტორიის გათვალისწინებით ადგილობრივ მუნიციპალიტეტში ტურიზმის განვითარების პერსპექტივებზე თამამად საუბრობენ. მცირე ინფრასტრუქტურული პროექტებია განხორციელებული ამ ნაკრის ხეობაში. ეს უკავშირდება შიდა სასოფლო სამეურნეო გზების კეთილმოწყობას, კაპიტალური რკინაბეტონის ხიდების მოწყობას. ჩვენ გვჭირდება ასე ვთქვათ ტურიზმის განვითარებისთვის მაქსიმალური ხელშეწყობა. ეს ეტყობა მესტიას და მესტიის ზედა სოფლებს, მაგრამ უკვე დრო არის ახლა ჩვენსკენაც ასე ვთქვათ ქვედა ზონაშიც ამ მიმართულებით მეტი ყურადღება იქნეს ასე ვთქვათ მიქცეული. მართალია, ეს ადგილი ქვეყნის შიგნით და მის ფარგლებს გარეთ ცოტამ თუ იცის, მაგრამ საფეხმავლო ტურებით დაინტერესებული ორი გერმანელი ჩვენ სოფლის ცენტრში მაინც შევნიშნეთ. We wanted to go hiking in the mountains. ჩვენ სადმე მთაში ფეხით მოგზაურობა, ხელშეუხებელი ბუნების ნახვა და ახალი კულტურის გაცნობა გვინდოდა. გავიგეთ, რომ ამისთვის ეს ძალიან კარგი ადგილია და ხალხიც მეგობრულია. სწორედ ამიტომ ჩამოვედით. Spend your summer in Georgia. Yeah. გზადგაცნობილი ტურისტები საღამოს ნინო ბიბლიანის ოჯახში დარჩებიან. დიასახლისი გვიხსნის, რა უპირატესობები აქვს მასთან სტუმრობას. ჩვენ ვთავაზობთ ტურისტს დასვენებას ღამის თევით. ყველა ოჯახს აქვს გაკეთებული სველი წერტილებით თავისი ნომრები. ასევე ვთავაზობთ საცხენოსნო ტურს, მთებში გაყვანას და ტრანსპორტით მომსახურეობას. ეს იქნება უშგულში, მესტიაში თუ ნებისმიერ ადგილას. და მაინც, თუ სტუმარს თავგადასავალი დააკლდება, დღის ბოლოს უნდა შეხვდეს ჭუბერის თემში ზღვის დონიდან ყველაზე მაღლა დასახლებული სოფლის, ზედა მარღის მაცხოვრებლებს. მათ შეიძლება საღამოს ანთებული კოცონის ირგვლივ მიიპატიჟონ და ყველაფერი უამბონ, რაც აქაურობაზე ახსოვთ. სულ თავიდან იმიტომ მოსულა მოსახლეობა, რომ თურქების შემოსევისგან ძალიან შევიწროებული იყო ბარში ხალხი. და ამიტომ სვანები აი მხარეზე ენგურს აჰყვნენ ზევით, იმიტომ არის კოშკებიც იქით, რომ იქ უფრო ძველი დასახლებაა, მაგრამ მერე თანდათან აი ამ მხრიდან, აი მაღლა მთებია ზევიდან, იქიდან შემოსულან, უთვირის მხრიდან, იქით უღელტეხილია, აქედან შემოსულია და ყველა ტურისტი აქ ვინც შემოდის უთვირზე გადის, იმიტომ ეს ძალიან ლამაზი ადგილია და ზედამარღზე უნდა გაიაროს ყველა. გავა დრო და აქ მართლაც ყველა ჩავა. ეს კოცონი კი 2019 წლის ივლისის ალბომს შემორჩება. პირველ რიგში ინსტაგრამის გვერდზე წარწერით გაატარეთ ზაფხული საქართველოში. ცეცხლი ომების რვაც მშვიდობა და მოვიწყდება რომ სვანეთი შიდა თუ საერთაშორისო ტურისტებისათვის ყოველთვის საინტერესო მიმართულება იყო და მომავალშიც აუცილებლად იქნება. ბოლო წლებში სხვადასხვა მიმართულებით გაუმჯობესებულმა ინფრასტრუქტურამ მოგზაურთა ინტერესიც გაზარდა და წრე გააფართოვა კიდეც. ამაში თავისი წვლილი უდავოდ აქვს ნენსკრე ჰიდროს, რომელიც წლევანდელ აქციაშიც ჩაერთო და შრომა არც მანამდე დაუკლიათ. ამ ჯერზე ნენსკრე ჰიდრო სვანეთში შიდა ტურიზმის პოპულარიზაციის მიზნით იწყებს საინფორმაციო კამპანიას, რომელიც სამი თვე მედიასა და სოციალურ ქსელში სხვადასხვა აქტივობას ითვალისწინებს. რა შუაშია ნენსკრე ჰიდრო ტურიზმთან და რა ჩაიფიქრეს კომპანიის მესვერებმა, ამაზე ჩვენი სტუმარი გვეტყვის უფრო მეც. ირინა პეტრიაშვილი ნენსკრე ჰიდრო საზოგადოებასთან ურთიერთობის ოფიცერი არის. საქმიანილის ეთერში რომ მიხარია რომ ჩვენთან ერთად ხარ. დილამშვიდობს. რა გადაწყვიტეთ ამ სამი თვის განმავლობაში რა ეკეთებინათ და ნუ იდეა მივხვდი საიდანაც წამოვიდა, იმიტომ რომ ეს არის მთელი საქართველოს ინტერესი და ეჭვიც არ მეპარებოდა რომ თქვენი მოტივაცია იქნებოდა სწორედ ეს, მაგრამ თქვენი ხედვა და გეგმა როგორი არის მომდევნო სამი თვის განმავლობაში? ხო, სანამ ვისაუბრებთ ამ ჩვენ ხედვაზე და გეგმაზე საინფორმაციო კამპანიის ჭრილში, აუცილებლად უნდა ითქვას, რომ უკვე 2 წელია ჩვენი კომპანია სხვადასხვა ტიპის სოციალურ პროექტებს ახორციელებს ჭუბერსა და ნაკრაში და როგორც გამოიკვეთა სხვადასხვა გამოკითხვების შედეგად, ტურიზმი არის ზუსტად ის მიმართულება, რომელზეც ადგილობრივ მოსახლეობას სურს რომ გააკეთოს აქცენტი მომავალში, ანუ იგულისხმება რა, როდესაც დასრულდება ნენსკრა-ჰესის მშენებლობა და შევა ექსპლუატაციაში, იქ უნდა დაგხვდეს გამართული ტურისტებისთვის, ტურისტებზე მორგებული ინფრასტრუქტურა. შესაბამისად უკვე ახლა ვიწყებთ ამაზე ზრუნვას და არაერთი აქტივობა ქონდა, თუნდაც ეს იქნება ინგლისურის კურსები, თუ კომპიუტერის კურსები, თუ საოჯახო ტიპის სასტუმროს მართვის კურსები და ასე შემდეგ, მიმართული იმაზე, რომ ეს სფერო განვითარებულიყო ნელ-ნელა. საინფორმაციო კამპანიას სწორად აღნიშნეთ, ანა, რომ ზუსტად იმ სულისკვეთებას შევერთით, რომელიც ახლა ჩვენს ქვეყანაში არსებობს. აბსოლუტურად ყველას მიგვაჩნია ჩვენ კომპანიის გუნდის წევრებს გულისხმობ, რომ ეს ადგილი როგორც არის სვანეთი, აუცილებლად სანახავია და ჩვენ როგორც ჩვენ გუნდში როგორც ქართველები, ისე კორეელები და აბსოლუტურად ვიზიარებთ იმას, რომ არაჩვეულებრივი ადგილია და სამწუხაროდ ბევრ ნანახი არა აქვს, სვანეთი არ არიან ნამყოფი და მით უმეტეს ჭუბერი და ნაკრა ეს არის აი ორი დამალული მარგალიტი, მე ვიტყოდი, იმიტომ რომ ბევრმა მართლა ეს ორი ადგილი არ იცის და ვისურვებით, რომ გაიცნონ. შესაბამისად, ამ საინფორმაციო არსებულ უკვე კამპანიას შეუერთით და ჩვენ გეგმავთ, რომ გავზარდოთ ცნობიერება, ანუ ეს იქნება მედიასთან ვიმუშავებთ, იქნება სპეციალური კამპანია ასევე სოციალურ ქსელში, მაგრამ როგორც გითხრათ, ეს არის მხოლოდ მცირე ნაწილი იმის, რასაც ვაკეთებთ ამ ტურიზმის განვითარების მიმართულებით. ხო, იმიტომ რომ ეს არის დასაწყისი, მათ შორის იგივე საოჯახო სასტუმროები, გადამზადების ნაწილი, ჩვენ ეტაპობრივად თვალს ვადევნებთ ხოლმე ამ პროექტებს და ფაქტობრივად ჩვენი მაყურებელი, რომელიც ამას სულ უყურებს, თვითონაც ნახავდა, რამდენად შეიცვალა გარემო მათ შორის ჩამცველებისათვის. დღეს, მოდი ახლა ცოტა ჩავერთოთ უკვე ამ კამპანიაში. დღეს იქ ჩასული ტურისტი, აი მაგალითად მე, რომელიც იმ რიგებში, როდესაც ჯერ არ ვნახავს არც ნაკრა და არც სხვა მიმდებარე სოფლები, რა დამხვდება, რა ტიპის ინფრასტრუქტურა მხვდება და ზოგადად რითი შეიძლება იყოს ულამაზესი ბუნების გარდა ტურისტისათვის გამორჩეული ეს ადგილი, აი რა შეთავაზება შეიძლება მომზადდეს? კი ბატონო, ანუ ულამაზესი ბუნების გარდა, რომელიც არის მართლა ძალიან ლამაზი და ძალიან რაღაც ესეთი მისტიური გარემოა, ადგილზე უკვე მუშაობს რამდენიმე საოჯახო ტიპის სასტუმრო, კერძოდ ჭუბერში არის 12 და ნაკრაში 5. ძირითადად მათ სტუმრობენ მაინც ის ადამიანები, რომლებიც ასე თუ ისე არიან ჩვენს პროექტში ჩართულები, ანუ პარტნიორი კომპანიებს თანამშრომლები იქნებიან თუ კონტრაქტორი კომპანიებს თუ ჩვენი თანამშრომლები. ეს არის კარგი, რადგანაც ნელ-ნელა შესაბამისად სერვისი იხვეწება. თუმცა მზად არიან რომ მიიღონ ტურისტები უკვე და თუ ახლავთ დაგხვდებათ ძალიან კეთილმოწყობილი გესტჰაუსები. ბუნების გარდა დაგხვდებათ კიდე რამდენიმე ოჯახს აქვს საშუალება, რომ ცხენების ტურები მოაწყონ, ან მანქანით აგიყვანონ სადმე. რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენს პირობებში, ქალაქის პირობებში, ასე ვთქვათ, ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტები დაგხვდებათ იქ აუცილებლად, იმიტომ რომ ძირითადად ყველაფერი ასე თავის მეურნეობაში მოყავთ უზდიან. გარდა ამისა არის კიდე ერთი ძალიან საინტერესო ადგილი, სადაც მე თვითონაც არა ვარ ნამყოფი და მაქვს იმედი, რომ მედის წარმომადგენლებთან ერთად წელს იქ მოვხდები. არის უღელტეხილი, რომელიც ჭუბერის ხეობიდან, ნენსკრას ხეობიდან ნაკრას ხეობაში გადადის და უკვე იმდენი მსმენია ამაზე, რომ მინდა რომ მე თვითონაც წავიდე და მედიაც წავიყვანო, ხო? შენ ახსენე საოჯახო ტიპის სასტუმროები, რომელიც თავისთავად მოთხოვნამ განაპირობა, რომ გაჩნდა. მაგრამ თქვენც იყავით ჩართულები ამის ხელშეწყობის ნაწილში, იმიტომ რომ თქვენი ინტერესიც იყო ერთის მხრივ, რომ როდესაც ამ ხელა პროექტი და ასეთი მასშტაბის პროექტი ხორციელდება, ყოფილიყო შესაბამისი, ვთქვათ, ინფრასტრუქტურა მოწყობილი და მეორეს მხრივ მათ შორის ტურიზმის განვითარებისათვის, იმიტომ რომ ეს არ არის მხოლოდ ამ კამპანიის ნაწილი, ჩვენ ბევრჯერ მოგვისმენია თქვენი გეგმები, როგორ ხართ ჩართულები. ამ პერიოდის განმავლობაში დღეს რომ ეს ნაწილი შევაჯამოთ, თქვენი კონტრიბუცია რა იყო და რა შედეგებზე ვართ გასულები, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია მართლა, როცა ინგლისური ენის გადამზადების კურსებზე წვდომა აქვს ადგილობრივს, ისე რომ მას არ უწევს თქვათ სადღაც სხვა ქალაქში ჩასვლა და ეს არის თან უფასო. ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც მსახურების გაუმჯობესებისათვის მათ აქვს გარკვეული პრაქტიკა და აქვთ შესაძლებლობა, რომ ამ ნაწილშიც მიიღონ დამატებით ინფორმაცია. თქვენ მიერ გაწეული სამუშაო რას მოიცავდა და რა დარჩა გასაკეთებელი, რა საჭიროების წინაშე დგანან დღეს ეს ადამიანები, თქვენი დახმარებით თუ თქვენი დახმარების გარეშე? კი ბატონო, არის მთელი რიგი პროექტების, რომლებსაც ვახორციელებთ უკვე გარკვეული დროა და კიდე მომავალშიც ვაპირებთ, რომ ხელი მოვკიდოთ, რომელიც ასე თუ ისე ხელს უწყობს იგივე ტურიზმის განვითარებას ადგილზე. აქ აუცილებლად უნდა ვისაუბროთ იმაზე, რომ ერთ-ერთი ჩვენი მიმართულება არის შიდა ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება, ანუ იქნება ეს სხვადასხვა ტიპის შენობა-ნაგებობები, როგორც ახლა მაგალითად ამბულატორიის შენობის რეკონსტრუქცია დავიწყეთ სრული, ანუ ეს ტურისტისთვის ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, ხო, რა სამედიცინო მომსახურებას მიიღებს ადგილზე, ხო? ნუ მას თავი დავანებოთ, რომ ადგილობრივებისთვის, რა თქმა უნდა, პირველ რიგში. ასევე თვითონ შიდა გზებს რაც შეეხება, ანუ არსებობს ჩვენ გვისაუბრე უკვე თქვენს ეთერში იმ პროექტის შესახებ, რომელიც საკმაოდ მასშტაბურია და მოიცავს ორივე ხეობას და თითქმის ყველა ოჯახს ვეხებით ასე თუ ისე, რადგანაც ის გულისხმობს ჩვენ საკუთრებაში არსებული მძიმე ტექნიკით მომსახურებას. იქნება ეს კერძო პირი, თუ ჯგუფი, სიტყვაზე შეიძლება იყოს ეზოს ეხება, კარ-მიდამოს, შეიძლება იყოს შიდა გზა და ასე შემდეგ. ანუ ეს ყველაფერი გვეხმარება იმაში, რომ გაუმჯობესდეს ინფრასტრუქტურა და მოთხოვნები მოდის პირდაპირ ადგილობრივებისგან. მეორე ძალიან საინტერესო პროექტი, რომელიც არის საკმაოდ მასშტაბური და ეხება 400-ზე მეტ ოჯახს, ეს არის მიწის რეგისტრაციის მხარდაჭერის პროექტი, ანუ საუბრობთ იმაზე, რომ ძირითადად ამ რეგიონში, ნუ ეს ალბათ მთელი საქართველოს ტკივილია, ძირითადად ყველას აქვს მამაპაპისეული მიწები, რომლებიც რეგისტრირებული არ არის. ხო, ანუ საუბარი იმაზეა, რომ შენ არ გაქვს საშუალება ეს მიწა გაასხვისო, არ შეგიძლია მაგალითად ამ მიწით ჩაერთო კოოპერატივში თუნდაც და შემდეგ უკვე ეს მოყვანილი პროდუქტი მოახმარო იგივე შენ ტურისტს, არ შეგიძლია აშენო იქ საოჯახო ტიპის სასტუმრო სიტყვაზე, ხო? შესაბამისად, აი მსგავსი პროექტებითაც ვიტყოდი, რომ ხელშეწყობა მიმდინარეობს ტურისტული მიმართულების. რა პოტენციალი აქვს დამატებით კიდევ ამ გარემოს და იმედი მაქვს, რომ ძალიან მალე გვექნება შესაძლებლობა, რომ მათ შორის უკვე ჰესის ამუშავების შემდეგაც ტურისტებს გაუჩნდეთ ის მიმართება, რომ მათ შეუძლიათ ჩავიდნენ და უკვე სრულად მოწესრიგებული გარემო დახვდეთ. რა ტიპის ტურისტები შეიძლება იყვნენ? ეს არის შენ ახსენე, რომ ადგილზე მოყვანილი ყველით და ასე შემდეგ, ანუ ყველაფერი შეიძლება იყოს ადგილობრივი, იყოს სრულად მისტიური სამყარო, სხვა სამყაროში გადანაცვლების შესაძლებლობა. რა ტიპის ტურისტებისთვის იქნება ეს გარემო? მას შემდეგ, რაც მით უმეტეს ეს პროექტი განხორციელდება და იმედი მაქვს, რომ ძალიან მალე ვიქნებით ამ ორის თანხვედრაში უკვე მთელი ქვეყანა. ნუ, როდესაც ნესკრა ჰესი უკვე შევა ექსპლუატაციაში, ადგილზე ჩვენ მივიღებთ სრულიად გასწორებულ ინფრასტრუქტურას, რა თქმა უნდა, ანუ იგულისხმება გზები და ხიდები. იმ დროისთვის უკვე იმედია, რომ გაფართოვდება ეს მეურნეობები და საოჯახო ტიპის სასტუმროში მომსახურება საკმაოდ მაღალ დონეზე იქნება, ამ ადამიანებს ექნება ძალიან კარგი გამოცდილება ამ სფეროში მუშაობის. პრინციპში ნებისმიერი ტურისტი შეიძლება ავიდეს, იქნება ეს ქართველი თუ უცხოელი. ეხლა უკვე მინდა გითხრათ, რომ უცხოელები არიან ჭუბერშიც და ნაკრაშიც. ქართველები სამწუხაროდ ჯერ ვერა, მაგრამ იმედია, რომ ქართველებს დაეწევიან. ეხლა უკვე არიან. ძირითადად ალბათ ეს იქნებიან საფეხმავლო ტურების მოყვარულნი, ასევე ის ადამიანები, ვისაც უნდა რომ სიწყნარეში დაისვენოს ბუნებაში და მირთვას ნატურალური პროდუქტი და რა თქმა უნდა ნებისმიერი ადამიანი, ვისაც უნდა რომ ეზიაროს სვანეთის სილამაზეს. და მე მგონი ჩვენმა მაყურებელმა უკვე გააკეთა არჩევანი, შეიძლება ყველა ამ კრიტერიუმით აუცილებლად ყველას ვეპატიჟებთ. გაატარონ, უბრალოდ ამოყონ თავი სხვა სამყაროში, სულ ცოტა ხნით მაინც ამ ძალიან სწრაფი და ტემპის ფონზე, რომელიც დღევანდელ რეალობაში განსაკუთრებით დიდ ქალაქებში არის ხოლმე და მადლობა ამისათვის, რომ ამ ინფორმაციას ვუზიარებთ ჩვენს მაყურებელს. ირინე პეტრიაშვილს ნესკრე ჰიდროს საზოგადოებასთან ურთიერთობის ოფიცერს მასპინძლობთ საქმე ინტერნეტ ეთერში. ის დათნა ჯალაღონიას სიუჟეტი იყო, რომელსაც სოციალურ ქსელებში და ჩვენს ვებგვერდზე აუცილებლად შეხვდებით და ვიდრე საშუალებო პერიოდი დაიწყება, უბრალოდ დატკბით ამ კადრებით და იმ გარემოთი, რომელსაც სვანეთში აუცილებლად დაგვახვედრებენ. ახლა წინ სარეკლამო პაუზა გველდება, რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. ბიზნესების კომუნიკაცია მედიით გრძელდება. თბილისის თამბაქოს განცხადებას British American Tobacco სიცრუედ აფასებს. თბილისის თამბაქომ საქართველოს მთავრობას ოფიციალურად მიმართა და სწორედ ამას მოჰყვა გამოხმაურებებიც. როგორც განცხადებაში აღნიშნული, რუსთავი ორი და ზაზა ოქუაშვილი თამბაქოს ქართულ წარმოებას იმპორტიორების სასარგებლოდ უთხრიან ძირს. თბილისის თამბაქომ 13 ივლისს ტელეკომპანია რუსთავი ორის გადაცემა შაბათს კუდერში მათ ფაბრიკაზე გასულ სიუჟეტს, სადაც ტელეკომპანიამ თბილისის თამბაქო ბიუჯეტის კუთვნილი 60 მილიონი ლარის მითვისებაში დაადანაშაულა ცილის წამებლური და მავნებლური უწოდა ზვიად ცხვიტარიძესთან British American Tobacco-ს კორპორატიულ იურიდიულ დირექტორთან გამოგრძობთ საუბარს თემაზე. გამარჯობა ბატონო ზვიად, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. თქვენ გაავრცელეთ განცხადება, რას პასუხობთ გავრცელებულ ინფორმაციას, რომელსაც თბილისის თამბაქო ავრცელებს რამდენიმე დღის წინ სიუჟეტში გასულ მასალასთან დაკავშირებით. კი ბატონო, ანუ პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ და ისევ ვთქვათ, ვაჯამებთ ამ ჩვენ შეფასებას. რაც კონკრეტული ის განცხადებები, რომელიც უკავშირდება იმპორტიორებს და მსხვილ იმპორტიორებში, რა თქმა უნდა, სხვა ვინ და მოისაზრება საერთაშორისო კომპანიები, აბსოლუტური სიცრუეა, არანაირ ვთქვათ, დოკუმენტალურ თუ რეალისტურ შეფასებებს და რაიმე საფუძვლებს არ ეფუძნება. სამწუხაროდ გრძელდება ეს ნარატივი, რომელიც მათ უკვე დიდი ხანია გააჩნიათ და ანუ აი უნდათ რომ რაღაცა ვთქვათ საზოგადოების თვალში დაჩაგრულად გამოჩნდნენ. არა და პირიქით საერთაშორისო კომპანიები ყველაზე მეტად არიან დაზარალებულები ამ კონკრეტული ვთქვათ მდგომარეობის გამო, რაც არის ქვეყანაში შექმნილი და დაწყებული რა თქმა უნდა აი ამ ვთქვათ აქციზის რადიკალური ზრდით და შესაბამისად იმ კონკრეტული რეგულაციებით, რომელიც ახლა გრძელდება. მოდი მივყვეთ ნაწილ-ნაწილ, რომ საქმე ენდილის მაყურებელიც ინფორმაციებში არ დაიბნეს და სრულად ქონდეს ინფორმაცია. თქვენ ამბობთ, რომ კონკრეტულ კომპანიას ჰქონდა შესაძლებლობა, ჰქონდა ინფორმაცია წინასწარ და წინასწარ შეეძინათ აქციზი განსხვავებულ ფასად. ამის დამადასტურებლად, თქვათ, რა შეგიძლიათ რომ მოიყვანოთ, ანუ რაზე დაფუძნებით ამბობთ ამ სხვაობასთან დაკავშირებულ მოგებაზე, რომელიც ამ ერთი კომპანიისთვის დადგა და თქვენ შემთხვევაში რატომ არ იყო ხელმისაწვდომი ინფორმაცია, ან რამდენად შეიძლებოდა ყოფილიყო ეს ინფორმაცია ხელმისაწვდომი ან თქვენთვის, ან სხვისთვის, კანონის ფარგლებში, რა თქმა უნდა. კი ბატონო, ანუ ეს განცხადება, რომელიც ჩვენც გავავრცელეთ და რა თქმა უნდა თბილისის თამბაქომაც გავრცელა, ეს ყველაფერი მოხდა რუსთავი ორის სიუჟეტიდან გამომდინარე, შაბათის კურიერიდან გამომდინარე და ნუ აქ იყო ბრალდება, რომ ჩვენ ვდგავართ მათ უკან და ასევე ომეგას უკან, რაც ასევე საინტერესო და აბსოლუტურად აღმაშფოთებელია, რადგან როგორც ომეგამ, ასევე რა თქმა უნდა თბილისის თამბაქომ ძველ უახლოეს წარსულში ის მათ მრავალმილიონიანი დავები ჰქონდა ჩვენთან, ანუ ამ შემთხვევაში British American Tobacco-სთან. პირველი, აქციზური მარკების შესყიდვასთან დაკავშირებით ჩვენ თვითონ გვაქვს შეკითხვა, რატომ მოხდა მაგალითად თბილისის თამბაქოსთვის იმ სიუჟეტიდან გამომდინარე ორჯერ და სამჯერ მეტი რაოდენობით აქციზური მარკების გაცემა და ჩვენზე საერთაშორისო კომპანიებზე ეს არ მომხდარა და რატომ მოხდა შემდგომ ზუსტად ამ თამდევი პროცესი იყო აქციზის რადიკალური და 2 საათის ეს ვთქვათ ინფორმაციით, რაც ჩვენ გვქონდა, ანუ ჩვენ არც კი გაუფრთხილები ვართ ამის შესახებ და რატომ არის რომ აი ამ ყველაფრიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა გაუაზრებელი პოლიტიკიდან გამომდინარე სამწუხაროდ, რომელიც შეიძლება მთლიანად ერთობლიობაში განვიხილოთ, 33 მილიონს კარგავს ყოველთვიურად ბიუჯეტი. ეს კითხვები ჩვენ გვაქვს და ამ კითხვებს ჩვენ სვავთ, მაგრამ ის კონკრეტული შეფასებები, რომელიც არაფერს არ ეფუძნება აბსოლუტურად და მით უმეტეს კიდევ ერთი განცხადება გარდა ვთქვათ ამ ჩვენ რომ ვდგავართ ვითომ და ამ ვთქვათ ორგანიზაციების უკან, მაგრამ კიდევ იყო რა თქმა უნდა რომ ჩვენ უფილტრო სიგარეტ, თურმე უფილტრო სიგარეტს ვყიდით და ამით ასე ვთქვათ ვეცილებით ვინმე. საერთოდ არ გაგვეჩნია უფილტრო სიგარეტი პორტფოლიოში და დიდი პირდაპირი ასე ვთქვათ აი ხო აქ რაღაცა სიცრუეს და ყოველს თავისი ზღვარი, აი აბსოლუტურად აღმაშფოთებელი იყო რა თქმა უნდა ეს მათი ნარატივი და მნიშვნელოვანია დემპინგი კიდე, ასე ვერ მორჩა, ვერ დაესვა წერტილი ამ თემას და ამ თემით აპელირებას. სამი ინსტანციის სასამართლომ თქვა რომ არანაირი დემპინგის ადგილი არ აქვს. კონკურენციის სააგენტომ თქვა რომ საერთოდ რა დემპინგზე არის საუბარი, ანუ ყველა ვთქვათ ავტორიტეტულმა სააგენტომ, რომელიც კი არსებობს ქვეყანაში, ყველამ ეს განაცხადა. აქედან გამომდინარე მსგავსი შეფასებებს არათუ არ ვთქვათ ვიღებთ, არამედ პირიქით შეურაცხყოფადაც მივიღებთ და თავისთავად ეს არის სიცრუე პირდაპირი გზით მათი მხრიდან გავრცელებული, რასაც მე ვფიქრობ, რომ წერტილი უნდა დაესვას და იმედია, რომ არსებობენ ვთქვათ ამ ქვეყანაში ასევე როგორც ხელისუფლების წარმომადგენლები, ასევე რა თქმა უნდა ბიზნეს სექტორი, რომელიც შესაბამისად შეაფასებს. ხომ არ გქონიათ მცდელობა, რომ გამოგეთხოვათ ოფიციალური ინფორმაცია, ანუ გარდა სიუჟეტში გაჟღერებული ინფორმაცია, რომელსაც თქვენ ეყრდნობით, გამოგეთხოვათ ოფიციალური ინფორმაცია ფინანსთა სამინისტროს შესაბამისი სამსახურებისაგან იმ სტატისტიკასთან დაკავშირებით, რა მოცულობებით გაიცემოდა აქციზური მარკები. ეს მე რამდენადაც თვითონ ჟურნალისტმაც მითხრა, ეს არის ოფიციალურად მათ მიერ გამოთხოვილი სტატისტიკა, მთლიანობაში გამოითხოვეს მათ ეს ჯამური მასშტაბი. ჩვენ თვითონ ვიცით საერთაშორისო კომპანიებმა, რომ პირიქით ლიმიტი ქონდა დაწესებული, ანუ არ გაიცა აქციზური მარკები დეკემბერში და გვინდოდა ჩვენ აქციზური მარკების ყიდვა ნორმაზე უფრო მეტით ვიდრე ზოგადად ვაკეთებდით, მაგრამ ამის საშუალება არც ერთ საერთაშორისო კომპანიას არ მოგვცეს. აქედან გამომდინარე, თავისთავად მაშინ ის ციფრი, რომელიც ოფიციალური ციფრია, რომელიც არის მათ მიერ, ანუ რუსთავი ვერის მიერ გამოთხოვილი, რა საწავიდა ის, ხო? ანუ ერთადერთი კომპანია ფაქტიურად რჩება ეგ. და ამიტომ იბადება ზუსტად ეს ვთქვათ მათი მხრიდან და ჩვენი მხრიდანაც რა თქმა უნდა ეჭვები, თუ ეს ესია და ეს ესია რადგან ეგ ოფიციალური ვთქვათ სტატისტიკას ეფუძნება ეს ყველაფერი, მაშინ რატო და ასევე მე მეორე კითხვა, რატო მოხდა უცბად, მერე ნაუცბადებად ყველასთან გაფრთხილების გარშე აქციზის 52% და რამაც მოკლა ყველაფერი ფაქტიურად. ანუ მთელი რიგი ვთქვათ ჯაჭვური რეაქცია, რომელსაც საბოლოო ჯამში ქვეყანა მიიყვანა სამწუხაროდ ძალიან მძიმე მდგომარეობაში ჩააყენა 400 მილიონი იქნება წლიურად დანაკარგი აი ამ გაუაზრებელი, არ ვიცი, ვთქვათ, ვისთან შეთანხმებული და როგორ გავლილი სქემის გამო სამწუხაროდ. ბატონო ზიოთ, აი დომინანტურ მდგომარეობაში ვთქვათ კომპანიის შეყენება, კონკურენციის მხრივ დღეს ბაზარზე როგორი ვითარებაა საერთოდ ზოგადად ჯამში რომ ავიღოთ და ეს დომინანტური მდგომარეობა, რაც ეჭვის საფუძველზე თუ ოფიციალური ინფორმაციის საფუძველზე, რა ზიანს აყენებს გარდა იმ ვთქვათ 400 მილიონისა, რომელზეც თქვენ საუბრობთ, რომ ეს ყოველთვიურად აკლდება 32-33 მილიონი და ეს არის პრობლემა რეალურად. გარდა ამისა, არის თუ არა იქნება თუ არა საფრთხე, რომ ან იმპორტიორი კომპანიები, ან იგივე ადგილობრივი წარმოება, ვინც არ არის თქვათ ამ დომინანტურ მდგომარეობაში, დახურვის ან გაკოტრების საფრთხის წინაშე იყოს დღეს. მე მართლა ვერ ხვდები, აი ყველაზე კონკურენტუნარიანი და კონკურენტული ბაზარი არის თამბაქოს ბაზარი. რა დომინანტურ მდგომარეობაზე არის საუბარი და ყველა პერიოდის განმავლობაში რო გადავხედოთ ეს ვთქვათ ძველ წლებსაც, ბოლო 10-15 წლის განმავლობაში აბსოლუტურად მაქსიმალური კონკურენცია არის აი ამ კონკრეტულ ვთქვათ სეგმენტში. როგორც მარკეტინგული კუთხით, აქ მთავარი იცით რა არის? მთავარი არის რეინვესტირება თანხების ჭკვიანურად და არა იმაზე ესე ვთქვათ აპელირება თუ ვის როგორ რა კონკრეტული ხერხით სასამართლო გზით თუ სხვა ტრიკებით წავსდაცო რამე. აი ამაზე არ უნდა იყოს ორიენტირებული არც ერთი ბიზნესი. და როცა ორიენტირებული არ ხარ იმაზე, რომ რეინვესტირება მოახდინო თანხების შენს კომპანიაში, განავითარო ბიზნესი მარკეტინგული თუ სხვა პერსონალის განვითარების კუთხით, მენეჯმენტის გაუმჯობესების კუთხით და ერთ-ერთსაც არ ხარჯავ ამ კუთხით, რასაც რა თქმა უნდა საერთაშორისო კომპანიები ჩვენ პირიქით ვაკეთებთ და მაგიტომ ვართ ეს განსაკუთრებულები. ეგ ერთი. და მეორე, რა კონკურენციაზე არის საუბარი, როდესაც პროდუქცია, რომელსაც თბილისის თამბაქო ყიდი, საერთოდ არ არის ჩვენი კონკურენცია, ვერ შეიძლება იყოს. როგორც მაგალითად იგივე ბრენდები მივა, მაგალითად სიტყვაზე ეს რუსული ბრენდი, რომელიც ვერ დაეკონკურენტება ვერანაირად Mercedes, აი რაზე არის საუბარი და რა კონკრეტულ კონკურენციაზე არის საუბარი. რაც ისე და ისე, ეს არის ჩემი სიტყვები, ყველა სამი გზის ინსტანციას აქვს დადგენილი სასამართლო გადაწყვეტილებით და კონკურენციის სააგენტოსაც აქვს შეფასებული ეხა. რა დომინანტობა, რა აი, თქვენ ეხა ჩვენ საუბრობთ იმ თემებზე, რომელზეც არ უნდა ვსაუბრობდეთ, უნდა ვსაუბრობდეთ პირიქით ისეთ თემებზე, როგორც არის შემდგომი განვითარება, მომავალი ინვესტიციები, უკეთესი ეს ვთქვათ ბიზნეს გარემო და ასე შემდეგ. და სამწუხაროდ საუბრობთ ზუსტად ესეთ აბსოლუტურად არაფერს დაფუძნებულ ვთქვათ რაღაც თემებზე, რომელზეც საერთოდ შემხედრობაში არ არიან საერთაშორისო კომპანიები და მით უმეტეს რა თქმა უნდა ვით შემოერთება ხო და აქაც ერთს ვიტყვი. ანუ 12% გვაქვს როგორც თვითონ ამბობენ და აქედან გამდენა უნდა თუ რაღაც იმ განცხადებაში რა. პირველი რომ უფრო სიგარეტის არ გაგვაჩნია პორტფოლიოში და როგორ რანაირად ვართ კონკურენტები რამე კუთხით ამ კუთხით. და მეორე კიდე ჩვენი ვთქვათ ინფორმაციით ყოველთვის იყო რაღაც 5%-ის თუ 6%-ის ფარგლებში და 12%-ის ფარგლებში არის უკვე, ანუ რეალურად მათივე ინფორმაციით გასამაგებული აქვთ მდგომარეობა და კიდე რაიმე პრეტენზიებზე არის საუბარი. აი მართლა ვერ ხვდები, ყველაფერს აქვს თავისი ხვარი და აქედან გამომდინარე, აქ ყველაზე მთავარი იცით რა არის? ყველაზე მთავარი არის შეურაცხმყოფელი დამოკიდებულება საერთაშორისო კომპანიების მიმართ და რაღაც ისე იმაზე აპელირება, რომ ვიღაცა ვინის უკან დგას, უკაცრავად და ჩვენს უკან თუ ვინმე დგას. ესე იგი აქციზი გაგვიზარდეს რადიკალურად. რეგულაციებით დავიწყეთ და გვახჭობენ. ეხლა ჩვენს უკან დგას ვინმე და სასამართლო პროცესები კიდე 100 მილიონიანი და 60 მილიონიანი ვისქონდა ჩვენ წინააღმდეგ. და ამის მერე კიდე ჩვენს უკან ვინმე დგას და ჩვენ გვაქვს რაღაცა ობი? ხო აი ყველაფერს თავის საზღვარი აქვს რა. ზვიად, თქვენ ახსენეთ, რომ არ იყავით გაფრთხილებული აქციზის დასთან დაკავშირებით, თუმცა მთავრობის პოლიტიკა რამდენჯერმე იყო დაანონსებული, რომ იქნება მუდმივი ზრდა. შემდეგ ნაბიჯთან დაკავშირებით თუ გაქვთ რაიმე ფორმის წინასწარი ინფორმაცია, იმიტომ რომ ხშირად როდესაც ამ კითხვას უსვამ შესაბამის სამსახურებს, ისინი ამბობენ, რომ ეს ისე ცნობილი იყო, რომ ეს ზრდა იქნებოდა, თუმცა კონკრეტული გეგმა ამ დრომდე არ გვინახავს. შემდეგ ზრდასთან, შემდეგ ნაბიჯთან დაკავშირებით ამ გამოცდილების შემდეგ თუ იყო იგივე ფინანსთა სამინისტროს მხრიდან ან მთავრობის სხვა წარმომადგენლების მხრიდან წინასწარი გეგმა შემოთავაზებული. დღეს რამე ინფორმაცია გაქვთ სამომავლო გეგმებზე? კი ბატონო, ანუ ჩვენ კომუნიკაცია გვქონდა ფინანსთა სამინისტროსთან, კონკრეტულად ფინანსთა მინისტრთანაც, ძალიან პოზიტიური შეხვედრა იყო და ეს ვთქვათ ძალიან კარგი დაპირებებით გამოვედით. რაღაც ნაწილი დაპირებების, რომელიც უკვე ინიცირებულია პარლამენტში შესრულდა, მაგრამ ჩვენ ველოდებით დაპირებას ზუსტად აი ამ კუთხიდან, მადლობა თქვენ შეკითხვისთვის, ანუ ჩვენ გვინდა აქციზის ზრდის გეგმა. ისინი მან ასევე ბატონმა მინისტრმა თვითონაც თავისთავად ხაზი გაუსვა იმას, რომ აბსოლუტურად არ იყო ეს არანაირ კონსტრუქციულ ჭრილში ის რომ რადიკალურად მოხდა აქციზის და გათვალისწინებული აქედან გამომდინარე და ჩვენი მოთხოვნა და თხოვნა იყო ისევ როგორც სხვა ქვეყნებში, მათ შორის ასოცირების ქვეყნებში, მოლდოვაში, იგივე უკრაინაში, თუ ჩვენ მეზობელ ქვეყნებში თუნდაც მაგალითად სომხეთში, რუსეთში, თურქეთში აქციზის გეგმა, ზრდის გეგმა არის ყველგან, რაც რა თქმა უნდა სტაბილურობას უზრუნველყოფს ბიზნესის განვითარების და შემდგომი მეტი ინვესტიციების მოზიდვის. აქედან გამომდინარე მან აღვითქვა ეს, ჯერჯერობით დაპირება არ არის მატერიალიზებული და ჩვენ აი ამ დაპირების, აი ამ გეგმის შესრულებას ვითხოვთ და გეგმის შესრულებას არა მხოლოდ ჯენტლმენური შეთანხმების დონეზე, სამწუხაროდ ბოლო 15 წელი ეს ჯენტლმენური შეთანხმება რჩება და არსად არა ისახება. ჩვენ გვინდა რომ ეს კონკრეტული ზრდის გეგმა იყოს საგადასახადო კოდექსის ნაწილი, როგორც იმ დანარჩენ ქვეყნებშია, სადაც რომლებიც მე ჩამოთვალე. ნახოთ, იქნებ მოხდეს კიდეც ამის წარმოდგენა საზოგადოებისათვის. მადლობა ზვიად ხვიტარიძე, British American Tobacco-ს კავკასიისა და მოლდოვას დირექტორი ურგილ და კორპორატიულ საკითხებში კვირთებოდა საქმიანი დილის ეთერში. ჩვენ კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ვიდეო გვაქვს მაყურებლებისათვის, რადგან დეფექტურია დღეს კომუნიკაცია სახელმწიფოსა და საზოგადოებას შორის და კარგია თუ ცუდი სტანდარტიზაცია სერვისებში. დავით გოგიჩაიშვილი, თაკო როდონაია, გიორგი თარგამაძე, მასპინძელი გიორგი ისაკაძე და სასტუმრო კოსტე. BMG ლანჩი ეთერში. ნახტომი საბანკო სექტორში, როცა ქართულმა ბანკებმა ყველა სექტორს, საჯარო სექტორის ჩათვლით გაუსწრეს განვითარებაში. მე მახსოვს საჯარო სექტორი, რომელიც ისეთი ტემპით ვითარდებოდა, რომ კერძო სექტორი ჩამოტოვეს უკან ნოვაციებით. ან რომ ბიზნესი ხო არ უნდა იყოს ავანგარდში ამ ცვლილებებისა, მაგრამ ვაგლახ როგორი ქართული ვაგლახ, რომ დღეს იმ კომფორტის ზონაში არიან, სადაც ყველაზე მეტად ალბათ საკუთარ თავს მნებენ. მე ვსაუბრობ ეგეთ რაღაცაზე, რომ ყველას მოუწევს შეცვალოს ენა და უფრო მეცაც ვიტყვი, ეს ენა უნდა გახდეს ადამიანური უფრო. რას ნიშნავს ეს? ეს იმას ნიშნავს, რომ თუ ადრე ვრეკავდი ბანკში 90-იან წლებში და პასუხი იყო რა და იმის მერე სერვის პლუსი დანერგეს და პასუხობენ, რომ აბა როგორ მოგმართოთ თქვენი სახელი და სამჯერ გამიმეორებენ ჩემ სახელს. მაგრამ დღეს უკვე კიდევ უფრო წინ წავიდა ამოცანა და დღეს უკვე რაღაცა ისეთი უნდა მითხრას იმ ადამიანმა, რომ მე გული გამიწეს და კიდევ ერთხელ დავრეკო, რომ რაღაცა ადამიანური უნდა ჩატოვოს. მე ცალკე ვყვები ხოლმე ისტორიას და ესე იგი ამ დროს ამბავია. ცალკე ვყვები ხოლმე ისტორიას. გეტყვით, ესე იგი პარაგრაფი არის ესეთი ისა რა ქვია სასტუმრო და იქ ვიჯექით, ანუ არაჩვეულებრივად მოგვი სერვისი არ მართლა კარგი იყო, ახალი გახსნილი იყო, სულ ცინცხალი გახსნილი იყო. მახსოვს რომ ესეთი ოფიციანტი თუ ოფიციანტების მენეჯერი გოგონა გვიყურებს და ესე მოვიდა და გვითხრა რომ ახლა ბელგიური შოკოლადი ვაფლი გენდომება თქვენ? ხო და ჩვენ გავიკვირდით კი რა არა გვინდა და ესე ახლა ისა შოკოლადით გინდა თუ შაქარმაყრელი? ორივე რო იყოს არ შეიძლება, მეც მასე ვჯამ. და წლები გავა და ეს აღარ იქნება, ხო? იმიტომ რომ მერე სტანდარტიზაცია წაიღებს ამას რეალურად. ხო, ამის სტანდარტიზების კარგი მაგალითი ჩემი აზრით არის ზაპოსის ორგანიზაციული კულტურა, სადაც ზუსტად ეგ არის სტანდარტიზებული რა. ანუ აი მაგალითად კოლ-ცენტრის მსოფლიოში ყველა კოლ-ცენტრის ეს KPI არის, რომ რაც უფრო მეტ მომხმარებელს მოემსახურები. და ეს პლასმასი რა, რომ სცენარია ყველას, აი რო რეკავს ადმე. აი ჩვენთანაც ხო არის ბანკის ხელხაზზე რო რეკავა სადაზღვო, როგორ მოგმართოთ ბატონო გიორგი, რამე კიდევ ხო არ გნებავთ და მოკლედ სცენარია ყველას. ზაპოსი ამას აკეთებს უგუღმა რა, პირიქით, აი ანდრო როგორც ყვება იმ ჩვენი ცნობილ ამბავს. არა სერიოზული დამოკიდებულება ამ სფეროს მიმართ, მათ შორის პოლიტიკური გადაწყვეტილებების მიმღებ დონეებზე ძალიან შესამჩნევია. თუ რა გაგებით ვამბობ? საჯარო სამსახურზე გადადიხარ? საჯარო სამსახურზე და პოლიტიკურ ინსტიტუტებზე გადავდივარ, იმიტომ რომ იქაც აი პიარის ხელმძღვანელები ესე დავარქვათ, ხო? მიუხედავად იმისა, რომ მათ შორის ძალიან ბევრი კვალიფიციური გამოცდილი ადამიანი არის. კი ბატონო. აი მიუჩინეს რაღაცა ადგილი, რომელიც ნამდვილად არ უნდა იყოს ამ ჩარჩოებში მოქცეული. საზოგადოებასთან ურთიერთობაზე მთავარი პასუხისმგებლობის მქონე ადამიანი გარდა პოლიტიკური ლიდერისა არის ადამიანი, რომელიც არის გადაწყვეტილებების მიღების ცენტრში ყველაზე აქტიური ერთ-ერთი. აი სამი ადამიანი თუ ზის მაგიდის გარშემო პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღების დროს ერთი აუცილებლად უნდა იყოს ეს ადამიანი. რომელიც უბრალოდ კი არა. სამყაროზე პულსზე ხელი უკავია. რა თქმა უნდა, რომელიც უბრალოდ კი არა მოისმენს ამბავს, რომ გამოვა ვიღაცა და მოუყვება რომ ეს ამბავი თქვი და პრეს რელიზი და ეგ არის დიდი პრობლემა. უნდა იგრძნოს და თვითონ უნდა იყოს ნაწილი იმ გადაწყვეტილების. შემდეგ სტერილური სახით კი არ დადგება უკვე კამერასთან და რაღაც კი არ ლაპარაკებს, იბრძოლებს იმისთვის, რომ ამ აზრის სინამდვილეში, სიმართლეში, სიწრფელეში დაარწმუნოს სხვები. და დღევანდელი ჩვენი სიტუაცია ჩვენ გვარებს შეგიძლია არ ვასახელებთ, მაგრამ გვაქვს აბსოლუტურად დაშორებულობით სიტუაცია ამ რეალობისაგან, რომელიც ეხლა მე აღვწერე, რაც არის ძალიან არასწორი. აი, ერთს დავამატებ კიდე, აი მე მგონია ჩემი გამოცდილებით და დაკვირვებით, ბევრი კრიზისის თავიდან აცილება არის შესაძლებელი თუ აი რასაც ამბობთ, ხო, წინსწრებით ის ადამიანი, ვისაც ეს კომუნიკაცია და ეს საზოგადოებასთან ურთიერთობის სპეციალისტი, ეს ხო დამკვირვებელიც არის გარკვეულწილად, იმიტომ რაღაც მწიფდება გარშემო, კონტექსტი არის რაღაცა, რომელიც უნდა იგრძნო და ეს ბევრჯერ ყოფილა რაღაცა გიგრძნია და უბრალოდ შემდეგ უნდა მოგისმინოს ვისთანაც მიხვალ და ეტყვი რომ ეს იცი რა შეიძლება ცოტა ხანში ძალიან დიდ პრობლემად გვექცეს. როგორც წესი ეს პროცესი ასე არ მიდის. რო წარმოვიდგინოთ რომ საჯარო სექტორში, როგორც გიორგი ამბობს, ვეთანხმები რომ წესით ეგრე არ უნდა იყოს, მაგრამ მიუჩინეს ამ ადამიანებს თავისი ადგილი, რაც არ ვიცი როგორ თარგმნო, შეზღუდეს ერთგვარად მათი შემოქმედებითი უნარები. მოდი ესეც იყოს. ბიზნესში სად არის ეს პრობლემა, შეგიძლია მითხრა? იქ როგორ შეიძლება რომ მიგიჩინონ ადგილი და იმის იქით არ გაგიშვან და მეტი არ მოითხოვონ, არ მოუნდეთ სიახლეები, არ მოუნდეთ ახალი საშუალებები, არ მოუნდეთ ახალი იდეები. მენეჯერი როდესაც უყურებს რომ ჩემს წინ არის ადამიანები, მე მირჩევნია რომ მორჩილი კაცი მყავდეს, იმიტომ რომ მე მას მოვდებ ძალას, ბოლო-ბოლო ფულს მე ვიხდი, кто платит деньги, тот и заказывает музыку, როგორც არის და ამიტომ მე ვმართავ და თუ ადამიანი მორჩილი არის, ეს ადამიანები მიყვარს მე, იმიტომ რომ მე მისი მართვა მეადვილებ. კომფორტული არის ჩემთვის, დაავალე, გააკეთე. მაგრამ ეს ადამიანი არ ბადებს არც კრეატივის, არც გენიალურს ამ შემთხვევაში. როგორც ეს ადამიანი გამოდის მეორე ზონაში და თავისუფალი არის, ამას უკვე თავისი ხუშტურები აქვს ტვინში. ამას ახლა მოუნდა რომ ახლა შენ ადგილას მეც დავждები. ახლა მასე არა საქმე. ახლა მე მინდა ახლა როცა მინდა მოვალ, როცა მინდა წავალ, იმიტომ რომ თავისუფლება არის და ასე შემდეგ ასე და ის უმართავი ხდება. ანუ მენეჯერისთვის, პოლიტიკოსისთვის ზემოთ თუ ხარ, ესეთი ტიპი შენთვის აი სხვა ქვეყნის თავისუფალი გევასება, მაგრამ შენს ოჯახში თავისუფლება არ დამანახო, იმიტომ რომ მასე არ არის საქმე. Fishing ინგლისური სიტყვაა და თევზაობას ნიშნავს, თუმცა წლებიან მან კიდევ ერთი მნიშვნელობა შეიძინა. თანამედროვე მსოფლიოში ფიშინგი ინტერნეტ თაღლითობის და კიბერდანაშაულების ერთ-ერთი ფორმაა. სტრატეგია ცალსახად ერთიანია, თუმცა მეთოდები განსხვავებული. ფიშინგისას თაღლითობი ინტერნეტ სივრცეში პირადი შეტყობინებით თუ ელექტრონული ფოსტით სხვადასხვა მისამართებზე რეალური სახელით, დამაჯერებელი ვიზუალით და შეთავაზებებით აგზავნიან შეტყობინებას და ამა თუ იმ ფორმით რაღაც განსაზღვრულ მოქმედებას თავაზობენ ადრესატს, რისი დახმარებითაც ობიექტისაგან პირად ინფორმაციას ითვისებენ. ფიშინგის მსხვერპლთა რაოდენობა ბოლო პერიოდში ზრდის ტენდენციას აჩვენებს, მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს შემთხვევა სხვა ქვეყნების სტატისტიკას თუ შევადარებთ, საგანგაშო ამაში არაფერია, მაგრამ ცალკეული შემთხვევები ამა თუ იმ ობიექტისთვის ნამდვილად მნიშვნელოვან პრობლემას წარმოადგენს. ანგარიში და ფულის დაკარგვა არავის უნდა. როგორ დავიცვათ თავი კიბერხაფანგისგან, ამ სტრატეგიაზე და ტაქტიკაზე უკვე ვისაუბრებთ გიორგი კეპულაძესთან ერთად საქმიან დილაში. დილამშვიდობის გიორგი, მოგესალმებით ჩვენი გადაცემის სტუმარი. პირველ რიგში ბოლო პერიოდში საკმაოდ გახშირდა საფინანსო ინსტიტუტების მხრიდან, ბანკების მხრიდან შეტყობინებები, რომ არის საფრთხეები და მოქალაქეებმა, ადამიანებმა დავიცვათ თავი ფიშინგისგან, ეგრეთ წოდებული. ჯერ საფრთხეებზე ვისაუბროთ, რა საფრთხეები გაჩნდა, რატომ გახდა ეს აქტიური ეს კამპანია თავად ბანკების მხრიდანაც. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მე ცოტა სხვა თემით დავიწყებ. ბოლო დროს Facebook-ზე ძალიან აქტიური იყო ეგრეთ წოდებული Face-App-ი, რომლითაც ზოგი ნახულობდა როგორი იქნება ის სიბრალეში. ნამდვილად იქნება თუ არა ისეთ ეს კაცმა არ იცის. და იქნება თუ არა საერთოდ, მაგრამ თავარი რაც მათ ჩვენ მოვახერხეთ ყველამ ერთად, რომ ამ აპლიკაციას, რომელიც რუსეთშია დამზადებული, დღეს 150 მილიონი მომხმარებლის ფოტოებზე და პირად ინფორმაციაზე მიუწვდება ხელი და მისი უსაფრთხოების განმარტებაში წერია, რომელსაც ჩვენ როგორც წესი ვაკრიტიკებთ, ისე რომ აკითხულობთ, რომ მას ფაქტობრივად განუსაზღვრელი უფლება აქვს უკვე იმ ინფორმაციაზე, რაც ჩვენ მივაწოდეთ და აქ არ შედის პაროლი, ვთქვათ, მაგრამ შედის წვდომა ჩვენს ფოტოებზე, შედის წვდომა ჩვენს სხვა აპლიკაციებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ესეც ერთ-ერთი მეთოდი, აქ შეიძლება პირდაპირ გაგევით ფულს არავინ არ იპარავს, თუმცა მერე ცნობილი რუსული ტროლების ქარხნები და ბოტები სწორედ ამ პრინციპით მუშაობენ, რომ სხვა ადამიანის იდენტობას იყენებენ და ახერხებენ მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების არჩევნების შედეგებში ჩარევის მცდელობას მაინც, შედეგებს თუ ვერ განსაზღვრავენ. და ამას მთელ მსოფლიოს მასშტაბით რუსეთი აქტიურად იყენებს. მეორე უკვე თქვენ რაზეც საუბრობდით, ეს არის ფიშინგი პირდაპირ, ანუ თევზაობა ჩვენს ფულზე, ოღონდ ინტერნეტის წყალობით. დღეს 90% თითქმის წამყვანი ბანკების საქართველოში გადახდები წარმოებს ინტერნეტით და მობილური აპლიკაციებით, რაც იმას ნიშნავს, რომ ბანკებს უმცირდებათ ხარჯი ერთი მხრივ იმის, რომ ფილიალში ნაკლები თანამშრომელი შეიძლება ყავდეთ და დასაქმებული ნაკლები ფილიალი გქონდეთ უკვე და ეს დისტანციური არხები განავითარონ. შესაბამისად უკვე რისკების ნაწილმაც გადმოინაცვლა, რა თქმა უნდა, ამ კუთხით, რომ ჩვენ არ მოგპარონ ჩვენი პაროლი, ჩვენი შესასვლელი, ვთქვათ, იმეილის შესახებ არ მიიღონ ინფორმაცია და სხვა ინფორმაცია, რაც საჭიროა თანხის ერთი ანგარიშიდან მეორე ანგარიშზე. ანუ რისკი ეზრდება, უმცირდებათ რაღაც ხარჯები, მაგრამ რისკები ეზრდება. რისკი ამ მხრივ იქაც თავისი რისკია, რა თქმა უნდა, თუმცა ეს რისკი მზარდია, ეს არის მსოფლიო პრობლემა დღეს და ქართულ ბანკებს ალბათ მოუწევთ ძალიან აქტიური მუშაობა იმისთვის, რომ ეს პრობლემა დაძლიოს. აი ბოლო მონაცემები რაც იყო 2019 წლის პირველ კვარტალში მომხმარებელთა 6.1% აღმოჩნდა პროგრამული უზრუნველყოფის საფრთხის წინაშე. მართალია ხა რეგიონის ქვეყნებს რო შევატაროთ სულ მინიმუმ საქართველოს სომხეთში კლებაა დაფიქსირებული 2018 წელს, მაგრამ მაინც ფაქტი არის, რომ აი 2 წლის წინანდელ ან 3 წლის წინანდელ ვთქვათ მონაცემებს რო შევატაროთ, მაშინ როცა ბევრად ნაკლები იყო ზოგადად ეს პრობლემა, დღეს უფრო მეტ ადამიანს შეეხო ეს მოცემულობა. მარტივი ინსტრუქტაჟი ამის, ან ბევრჯერ მოგვისმენია კიდეც, რომ არის რომ რაღაცა კარგად დავაზუსტოთ ინფორმაცია, როცა მონაცემები შეგვყავს ჩვენი ბარათის, ჩვენი ანგარიშის შესახებ. მაგრამ მეორეს მხრივ პაროლების ხშირი ცვლილება იქნება ეს თუ ბარათის ვთქვათ დაცულობა, რომ სხვას არ გადავცეთ და ასე შემდეგ. ეს ლოკალურ ნაწილში, მაგრამ ხშირად ხდება ხოლმე, რომ მათ შორის საგამოძიებო სამსახურები ზოგადად საქართველოს ფარგლებს მიღმა ეგრეთ წოდებულ ფიშინგით დაკავებულ ადამიანებს ვეღარც წვდებიან, იმიტომ რომ ეს არ შეიძლება მხოლოდ ვთქვათ საქართველოში ვიგულისხმოთ დანაშაული. აი ამ შემთხვევაში რა ხდება? ხო. პრობლემა არის გამოძიებაშიც, რა თქმა უნდა, ასეთი საქმეების რთულია ზრდა დაფიქსირდა, იმიტომ რომ ზოგადად ზრდა არის დისტანციური გადახდებით, თავისთავად რაც უფრო მეტი ადამიანია ჩართული, თავისთავად თაღლითებისთვის და ქურდებისთვის, ინტერნეტ ქურდებისთვის, ეს არის ნოყიერი ბაზა იმისთვის, რომ იმ ადამიანების ინფორმაცია მოიპოვონ, ვინც ჯერ კიდევ არ არის ფინანსურად საკმაოდ განათლებული და ფინანსური განათლების პრობლემა დადგა სწორედ ბანკებისთვის პირველ რიგში ამ კუთხით ძალიან მნიშვნელოვნად, როდესაც ისინი თავისთავად დისტანციურ პროდუქტების გაყიდვაში მათ ეშლებათ ხელი, რადგან ფაქტობრივად უნდობლობა ჩნდება ძალიან ბევრი შემთხვევა, როდესაც გავიგებთ, რომ ჩვენს ირგვლივ ადამიანს, რომელიც ვერ ვიტყვით, რომ არც რომ ან ფინანსური განათლება არ აქვს, ან სხვა განათლება, მაგრამ ახერხებენ თაღლითები მათი თანხის მოპარვას. ერთ-ერთ გავრცელებულ მეთოდზე მოგიყვებით, აი ბოლო პერიოდში რაც ფიქსირდება, ეს არის Facebook-ზე იქმნება ამ ბანკის რომელიმე კომერციული ბანკის დიდის ძირითადად კლონირებული გვერდი, ანუ ყალბი ვებგვერდი, ვებგვერდი არა, პეიჯი, გვერდი. შემდეგ არეკლამებენ ამ გვერდს და რაღაცა შეთავაზება, რომ აი 50,000 ლარი რაღაცა გათამაშება შეერთები. ბოლო თარიღი ეს და მოდით და მოიგეთ. ანუ ლატარიასაც კი არ თავაზობ, აი რაღაცა პირდაპირ თითქოს თანხა და რა თქმა უნდა ადამიანების ნაწილი ამ ანკეტს ეგება. გადადის იმ ბანკისვე კლონირებულ უკვე გვერდზე, სადაც შეყავს რა თქმა უნდა თავისი მეილი და პაროლი, ამ პაროლს უკვე იყენებს თაღლითი და შემდეგ რო თანხის გადასარეცხად საჭიროა SMS-ი. SMS-ისთვის კი ეუბნება რომ აი მოთხოვს ეს ვებგვერდი, ყალბი ვებგვერდი SMS და ამ SMS-ით უკვე ახერხებს გადარიცხვას თაღლითი და ამ ადამიანს ეუბნება რომ არასწორია ეს SMS-ი, თქვენ ვერ შეხვალთ სისტემაში. და ხშირია ესეთ შემთხვევები, როდესაც უკვე დაფიქსირდა. მაგალითად საპენსიო ფონდის გვერდის კლონით შეიქმნა და ძალიან ბევრ ადამიანს ინფორმაცია გამოსალეს, შემდეგ გავრცელდა ინფორმაცია, ეს იყო კლონირებული და ამ ადამიანებმა დიდმა ნაწილმა იმედია რომ მაგრამ განსხვავებელი მაინც აქ, ანუ რას უნდა დავაკვირდეთ? უნდა დავაკვირდეთ აუცილებლად ზემოთ არის როდესაც წერია მთლიანად ეს ვებგვერდის სახელი, ამ ბმულის შინაარს უნდა დავაკვირდეთ და უნდა იყოს ზუსტად ანალოგიური, რაც არის ჩვენი ბანკის, ინტერნეტ ბანკის ვებგვერდი. ამას აუცილებლად უნდა დავაკვირდეთ და თან რაღაც განსხვავებელი ნიშნების პოვნა, რა თქმა უნდა, შეიძლება მიუხედავად იმისა, რომ ძალიან გავს, როგორც ყალბი ფული გავს ნამდვილ ფულს, მაგრამ განსხვავებელი ნიშნების პოვნა შეიძლება და მთავარია რომ უნდა ვიყოთ, უნდა საეჭვოდ, უნდა მივიჩნიოთ, როდესაც მეილზე გვწერენ, რომ სადღაც ნიგერიაში აღმოგვაჩნდა რაღაცა საბადო თუ ბაბუამ დაგვიტოვა სადღაც ამერიკაში ბევრი ფული და მხოლოდ რაღაც ჩვენი პირადი მონაცემების გაგების შემდეგ შეძლებთ ამ ფულის მიღებას, ეს ასეთ მეილებს, ასეთ ინფორმაციას უნდა შეხვედოთ ეჭვის თვალით. რაც შეეხება თქო სტატისტიკას, აქ რაც მონაცემები ვნახეთ ჩვენ, რომ 2019 წლის იანვარ-მარტში ყველაზე მეტი აღმოჩნდა სამხრეთ კორეაში იყო დაფიქსირებული, რაღაც არის გლობალურად შევხვდეთ და საინტერესო იყო ვენესუელა შედის აქ და აი ვენესუელაში ადამიანს კიდე რაღაცას გადმოურიცხავ, აი საერთოდ ტუალეტის ბრინჯს გადმორიცხავ. ხო და რაც შეეხება თავად ბანკებს და ის ბანკები როგორ შეიძლება, ხო, რა უნდა გააკეთონ, როგორ დაუდგნენ წინა იმ პრობლემას. ბანკებს აქვთ თავისი პასუხისმგებლობა, რა თქმა უნდა, თუმცა ძალიან რთულია, რომ მილიონობით ანგარიში აკონტროლო და ყველა ტრანზაქციაზე ყურადღება მიაქციო, რომ სად ირიცხება და როგორ. აქ შეიძლება იყოს ერთი, რომ გართულებული ტრანზაქცია, ანუ დამატებითი SMS-ის მოთხოვნა ნებისმიერ გადარიცხვაზე, არის გარკვეული სერვისები, სადაც გადარიცხვისას ჩვენ არ ვთხოვენ დამატებით SMS. ეს არის კიდევ ერთი ფილტრი იმისთვის, რომ ვიღაც სხვამ ჩვენი ტელეფონი ხო მაინც არ ეცოდინება და ისე ვერ გადარიცხავს. ეს ერთი. პლუს მნიშვნელოვანია დაზღვევის ამუშავება უფრო აქტიურად, გარეკლამება ალბათ ამ სერვისისაც, რადგან დაზღვევის შემთხვევაში გარკვეული როდენობის თანხაზე ბანკი დაგვიბრუნებს ჩვენს ხო და პირდაპირ ბრუნდება, როგორც რაღაც პროცედურები. მარტივად ხდება ეს. იმიტომ რომ სამართალ დამცველების ჩართვა, ან ამაც ახსენა, რომ ძალიან რთულია, შემდეგ თქვა თუ საზღვარგარეთიდან ხდება და ინტერნეტი მოგეხსენებათ გლობალურია, ძალიან რთულია აკონტროლო, რომელი ქვეყნიდან, როგორ, საიდან ხდება ეს თაღლითობა და მიგნება საბოლოო ავტორის ამ ყველაფრის ძალიან რთულია. რაც შეეხება თვითონ მოხარებლის პასუხისმგებლობასაც და განათლებასაც. ბანკებმა უნდა დაიწყონ გაცილებით აქტიური კამპანია ფინანსური განათლების და კონკრეტულად ამ ინტერნეტ თაღლითობის და ეგრეთ წოდებული ფიშინგის წინააღმდეგ. ეს არის სერიოზული გამოწვევა მათთვის, ეს შეიძლება არ იყოს ფინანსურად დიდი გამოწვევა, თუმცა ესეც არის, მაგრამ ასევე არის რეპუტაციული რისკი და ბანკი მოგეხსენებათ რეპუტაციაზე დაფუძნებული ბიზნესია და თუ ბევრი ადამიანი მისი ინტერნეტ სერვისების, მისი დისტანციური არხების და მისი არაუნაღდო ანგარიშსწორების სისტემების მიმართ იქნება არაკეთილგანწყობილი კი არა ეჭვის თვალით შეხედავს, რა თქმა უნდა, პირველი ადრესატი, ვის მიმართაც აგრესია უჩნდება ადამიანს, რომელმაც ფული დაკარგა, ეს არის კომერციული ბანკი და ეს კარგად უნდა გაიაზრონ ბანკებმაც. თუმცა მე მესმის, რომ ვერავინ ისე უკეთ ვერ დაგვიცავს, როგორც ჩვენ გავიცავთ ჩვენს თავს და ნუ პლუს დაზღვევის ჩარდ მექანიზმი. რისკების განვლება პრაქტიკულად შეუძლებელია, იმიტომ რომ ეს არის მუდმივი რისკი, იმიტომ რომ ის ყოველდღიურად ცვლადი არის, მაგრამ ძალიან საინტერესო იყო მათ შორის ეროვნულმა ბანკმა გადაწყვიტა, რომ ის ბარათები, რომელიც უკავშირდება ტოტალიზატორებს ან სათამაშო ბიზნესს წარმოადგენს, ჩვენ ამაზეც გვისაუბრია, რომ წარმოადგენს კიდე ცალკე მიმართულებით რისკს, იმიტომ რომ იქ დაცულობის ნაწილი არის ცოტა განსხვავებულად დარეგულირებული, მათ შორის იდენტიფიკაცია შედარებით ნაკლებია და ასე შემდეგ. ამ მხრივ რა ხდება დღეს, ანუ რამდენად ქმნის რისკებს და რამდენად ზრდის რისკებს? ჩვენ რამდენიმე თვის წინ აღმოვაჩინეთ ეს ბარათები, რომლებსაც აქტიურად იყენებდნენ მომხმარებლები და დღეს კიდევ უფრო ფართოდ გაიშალა ამ ბარათებისა და სისტემების ბიზნესი, ესე ვთქვათ. ფაქტობრივად ცალკე ანგარიშები აქვთ ადამიანებს, პირდაპირ გეუბნებიან, რომ რაღაცა იქ ჩამირიცხე, რაღაც აჭარაზე თუ რაღაცა არ მიგე დავასახელო, აქ ჩამირიცხე, იქ ჩამირიცხე, პირდაპირ გეუბნებიან და ბანკის გვერდის ავლით ეს ადამიანები, ანუ ეს ბიზნესები ახერხებენ, რომ ცალკე ფაქტობრივად ანგარიშები ქონდეს. რაც ესე ცალკე აღებული შეიძლება აბსოლუტურად ლეგალური იყოს, მაგრამ ხო, არა, დანაშაული ამაში რა თქმა უნდა არაფერი არ არის, თუმცა სადაც ხო ჩანს ეს ფული, ანუ რო ტრიალებს, ანუ ხო ჩანს მაინც ეს ფული. საბანკო ამონაწერებში არ ჩანს, საბანკო ამონაწერებში ეს არის მნიშვნელოვანი პრობლემა და მე ვფიქრობ, უფრო მეტად უნდა დაინტერესებთ თვითონ კომერციული ბანკებიც და ეროვნული ბანკიც იმით თუ სად ბრუნავს ეს ეგრეთ წოდებული შავი ფული, ხო? სადაც ფულის გათეთრების შემთხვევების შეიძლება მეტი იყოს და თანხის მოპარვის და ძირითადად სადაც გადარიცხვები ხორციელდება სწორედ ამ ფიშინგის და ამ თაღლითობის შედეგად არის სწორედ ინტერნეტ ტოტალიზატორები და ინტერნეტ კაზინოები, რადგან მათთან გადარიცხვას რაღაცა დამატებითი SMS-ები და ის არ ჭირდება, იმიტომ რომ ალბათ მოლაპარაკება არსებობს, რომ უფრო მარტივად მოხდეს გადარიცხვა. ესეც რა თქმა უნდა ქმნის პრობლემას, მაგრამ ვერავინ ვერ დაგვიცავს ჩვენ თუ ჩვენ თვითონ არ დავიცავთ საკუთარი ანგარიშები. გიორგი, სხვათა შორის, როდესაც წლების წინ თქვათ, იგივე ონლაინ ტოტალიზატორში და კაზინოში გადარიცხვა იყო რაღაც პროცედურებთან დაკავშირებული საბანკო ბარათის მიმართ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, იყო პროცედურები, რომელიც ახლა ეს პროცედურები აბსოლუტურად მოხსნილია. ესეც ხომ არა ერთ-ერთი განმაპირობებელი ამ რისკებისთვის, აბსოლუტურად მოხსნილია, ძალიან მარტივია, ნებისმიერ ბარათს წამებში ხდება იქ ყველაფერი, როგორც რაღაცა ტექნიკა გაიხვეწა, ტექნოლოგიები წინ მიდის და ალბათ ამასთანაც არის დაკავშირებული და პლუს ის რომ ბაზარი იზრდება, როგორც ინტერნეტ ტოტალიზატორების, ასევე ინტერნეტ გადახდების, რა თქმა უნდა, ეს სისტემები ერთმანეთთან არის დაკავშირებული, ამაში გასაკვირდად ერთი მხრივ ცუდი არაფერი არ არის, რომ ვისაც ვინც დაინტერესებულია ამით, ამ ადამიანებს არ ექმნებათ პრობლემა, რაღაც ბარიერები და დრო არ ეკარგებათ იმაში, რომ სავსებით ლეგალური ტრანზაქციები განახორციელონ და ვერც აუგზავნოთ, მაგრამ აქ დგება მეორე პრობლემა, იგივე ვთქვათ, ფინანსური განათლების იქნება თუ ზოგადად იმ უნარჩვევების, რაც არის დაკავშირებული სწორედ მობაილ და ინტერნეტ ბანკის გამოყენებასთან თუ იმას, რომ ბარათი სხვას არ უნდა გავატანო, თუნდაც ბენზინ დასამარ სადგურზე, თუნდაც მინტანს რესტორანში, არასდროს არ უნდა გავატანოთ ჩვენი ბარათი, რადგან წამები ჭირდება იმას, რომ მოიპოვოს ინფორმაცია ბარათის შესახებ და შემდეგ უკვე ამ ბარათით გადარიცხვა არის ძალიან მარტივი. ასევე არის ერთ-ერთი მეთოდი, რომელსაც ვთქვათ ინტერნეტში იყენებენ, როდესაც HTTP-ს ემატება SC და ეს ნიშნავს security, ანუ უსაფრთხოებას და ვთქვათ იგივე Amazon-ი იქნება, eBay თუ დიდი ვებგვერდები და ყველა ის ვებგვერდი, რომელიც სწორედ ინტერნეტ გადახდებით შოღულობს ფულს და ბიზნესს აწარმოებს ამ გზით, მიუთითებს იქ, რომ მასთან მაქსიმალურად დაცულია ყველა ინფორმაცია და ფაქტობრივად არ ფიქსირდება შემთხვევები, როდესაც დიდმა ინტერნეტ მაღაზიებმა ვინმეს ფული მოპარეს. პრობლემა არის სწორედ ვთქვათ ინტერნეტ ტოტალიზატორებთან დაკავშირებით და ამ მხრივაც რა თქმა უნდა ბანკებმა დამატებითი ბერკეტები უნდა შეიმუშავონ და მნიშვნელოვანი, ყველაზე მნიშვნელოვანი არის მეტი ინფორმაციის მიწოდება. თქვენი როლი ძალიან დიდია მედიის, ჩვენ მზად ვართ ნებისმიერ ფორმატში ვისაუბროთ ამ თემებზე, მივაწოდოთ მომხმარებლებს ინფორმაცია ჩვენი არხების საშუალებით, მედიის საშუალებით, რა თქმა უნდა, ჩვენ სპეციალურ ტრენინგი გვაქვს შემუშავებული დაინტერესებული ადამიანების როგორ დაიცვან, რა სახეობებია ფიშინგის და როგორც გითხარით, ეს არ არის მაინც და მაინც პირდაპირ ფულის მოპარვა, შეიძლება იყოს იდენტობის მოპარვა, რამდენიმე დღის წინ ნახეთ ინფორმაცია საქართველოშიც როგორ აქტიურად იყენებენ ამ ტროლებს ვიღაც უცხოელების ფოტოებით და ადამიანები სამწუხაროდ რა თქმა უნდა ძალიან მარტივია ხა ჩვენ შეიძლება ძალიან მარტივად მოგვატყუონ ასეთ შემთხვევაში და გვეგონოთ რეალური პიროვნება ან რეალური ვებგვერდი და შევცდეთ. ამიტომ ამისგან რომ ვიყოთ დაცული, ყველაფერს უნდა შევხედოთ ეჭვი და მარტო 1 აპრილს რო ვკითხულობთ ეჭვით ყველა ინფორმაციას ვებგვერდებზე, სხვა დღეებშიც ეჭვით შევხედოთ ყველაფერს და ყველაფერი უნდა გადავამოწმოთ. ჩვენ ამ როლს გავითავისებთ, კიდევ უფრო კარგად და ჩვენს მაყურებელს მუდმივად მივაწვით ინფორმაციას, მაგრამ ვერანაირი ინფორმაცია ვერ მივა ადრესატამდე, თუ არ იქნება ინტერესი და როცა საუბარი არის საკუთრებაზე და თითოეული ადამიანი ინდივიდუალურად არის ამ შემთხვევაში პასუხისმგებელი, თუნდაც იმაში, რომ ის ელემენტარული პირობები იცოდეს, რაც აუცილებლად უნდა დაიცვას იმისათვის, რომ დაიცვას საკუთარი ქონება. მადლობა გიორგი საუბრისათვის. გიორგი კეპულაძე, საზოგადოება და ბანკების გამგეობის თავმჯდომარეს მასპინძლობდით საქმე ინდილის ეთერში. ვიდრე სარეკლამო პაუზას გავალთ, კიდევ ერთი სიუჟეტი გვაქვს თქვენთვის. პიკი ეს არის ახალი ბრენდი საქართველოში, რომლის ოფიციალური წარმომადგენელიც პარადისი ჯგუფი არის და შესაძლებელია როგორც სპორტული, ასევე ყოველდღიური სტილისა და საკალათბურთე კოლექციების, ფეხსაცმელების, ასაცმელებისა და აქსესუარების შეძენა. რით არის განსხვავებული და გამორჩეული ეს ბრენდი სხვა სპორტული მაღაზიებისგან და რა ტიპის აქციებსა და ფასდაკლებებს თავაზობენ მომხმარებელს, მარიამ ადამია მოგვიყვება სიუჟეტში. სპორტი ქმნის სივრცეს, სადაც არ არსებობს საზღვრები და ლიმიტი, სადაც შესაძლებლობები შეუზღუდავია და ყველას შეუძლია თამაში. არ აქვს მნიშვნელობა სქესს, ასაკს ან თუნდაც მიზეზს, თუმცა მნიშვნელობა ამ შემთხვევაში კომფორტსა და ხარისხს ნამდვილად ენიჭება. ამიტომაც აუცილებელია სპორტული ტანსაცმელი და ფეხსაცმელი, რომლებიც გაამარტივებს ვარჯიშის პროცესს და მეტად სასიამოვნოსაც გახდის მას. არჩევანში კი ბრენდი პიკი დაგეხმარებათ, რომელსაც სჯერა, რომ ყველას შეუძლია იყოს სპორტის მოთამაშე. არ აქვს მნიშვნელობა ამას ის პროფესიონალურ დონეზე აკეთებს, ერთობა თუ უბრალოდ ჯანმრთელობისთვის ვარჯიშობს. და სჯერა, რომ სპორტის საშუალებით ჩვენი ცხოვრების შეცვლა შესაძლებელია. ხოლო იმისათვის, რომ ვარჯიში ყველასათვის ხელმისაწვდომი იყოს, პიკმა მიმზიდველი და დახვეწილი სპორტული ტანსაცმლის ახალი კოლექცია წარმოადგინა, სადაც მთავარი აქცენტი მაღალ ხარისხზე და დაბალ ფასებზეა გაკეთებული. პარადისი ჯგუფი უკვე მრავალი წელია ოპერირებს საქართველოს ბაზარზე. ის აერთიანებს არაერთ სპორტულ ბრენდს, მათ შორის New Balance, Emporio Armani-ს EA7 სპორტულ ხაზს, ახლა დავამატეთ Fila და სწორედ სულ ახლახანს კი გავხსენით ახალი სპორტული ბრენდის პიკის მაღაზია, სადაც ახლა ვიმყოფებით ჩვენ. პიკის საქართველოში შემოყვანა არ იყო მარტივი გადაწყვეტილება და მარტივი პროცესი. ჩვენ ვაკვირდებოდით მომხმარებლის მოთხოვნებს. მივხვდით, რომ ძალიან ბევრს საქართველოში უნდა რომ ჩაიცვას მაღალი ხარისხის სპორტული ტანსაცმელი თუ ფეხსაცმელი, მაგრამ გარკვეული ფინანსური მიზეზების გამო თავს იკავებს ორიგინალი ბრენდის შეძენისგან. სწორედ ამიტომ ჩვენ ვეცადეთ, რომ მაქსიმალურად გვეპასუხა მომხმარებლის მოთხოვნებისთვის. შესაბამისად, თუ გსურთ, რომ გეცვათ მაღალი ხარისხის პროდუქცია, აღარ არის საჭირო, რომ გადაიხადოთ იმაზე მეტი, ვიდრე თქვენ გაქვთ გათვალისწინებული და მოხვიდეთ ჩვენს მაღაზიაში და ერთი სპორტული ფეხსაცმლის ფასად შეიძინოთ სრული ჩაცმულობა. პიკი ეს არის ახალი ბრენდი ქართულ ბაზარზე, რომლის ოფიციალური წარმომადგენელი პარადისი ჯგუფია და გარდა სპორტული სტილისა მომხმარებლებს ყოველდღიურ და საკალათბურთე კოლექციის ფეხსაცმელებს, ტანსაცმელებსა და აქსესუარებს თავაზობს. როგორც წესი, სპორტში დიდი ოცნებების ახდენა მცირე წარმოდგენებით იწყება და მათი სწორად განვითარების შემთხვევაში საბოლოოდ სერიოზულ წარმატებად იქცევა ხოლმე. ამ პროცესებში კი არანაკლებ როლს თამაშობს სწორად შერჩეული ფეხსაცმელი და ტანსაცმელი, რომელიც მომხმარებელს მაქსიმალურ კომფორტს უნდა უქმნიდეს. სწორედ ამ სტანდარტების გათვალისწინებით შექმნილ კოლექციას გვთავაზობს მაღაზია პიკი. მრავალფეროვანი პროდუქცია, დახვეწილი დიზაინი და ხელმისაწვდომი ფასები კი მას კიდევ უფრო მიმზიდველს ხდის. პიკი არის FIBA-ს ოფიციალური პარტნიორი. იგი ასპონსორებს არაერთ NBA-ს არაერთ მოთამაშეებს, ისეთებს როგორიც არის ტონი პარკერი, დუაიტ ჰოვარდი და სხვა. სწორედ ჩვენს მაღაზიაში შეგეძლებათ ამ კალათბურთელების შექმნილი ხაზიდან კოლექციების შეძენა. შეგეძლებათ შეიძინოთ კალათბურთის ისეთი ფეხსაცმელები, რომლებიც ყველა იმ ტექნოლოგიით არის შექმნილი, რაც როგორც პროფესიონალ, ასევე მოყვარულ კალათბურთელს სჭირდება. და რაც მთავარია, ეს ყველაფერი ძალიან ხელმისაწვდომ ფასად. და ჩვენ შეგვიძლია მაგალითისთვის ვთქვათ, რომ 110 ლარიდან შეგიძლიათ ჩვენთან სპორტული ფეხსაცმელების შეძენა და 39 ლარიდან მაისურების, რაც არც თუ ისეთი ცუდი შეთავაზება არის. დღესდღეობით მაღაზია პიკში აქცია მოქმედებს, რომელიც ყოველ მეორე შენაძენზე 50%-იან ფასდაკლებას გულისხმობს და ეს სრულ კოლექციაზე ვრცელდება. გარდა ამისა, 20%-იანი ფასდაკლებაა გაზაფხულის კოლექციაზეც. შედეგად კი აქ გაცილებით მეტი თანხის დაზოგვის შანსი გაქვთ ვიდრე ნებისმიერ სხვა სპორტულ მაღაზიაში, რაც პიკის კიდევ ერთი დამატებითი უპირატესობაა. ნიმუშის სპონსორია Dreamland ოაზის ჩაქვრი. საქმე ინდივს ბოლო ბლოკში ლიკა ქარდავას და დეველოპერული რუბრიკის დროა ტრადიციული მიმოხილვის შემდეგ უკვე სტუმარს უმას მიძლევთ. ლიკა, დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. დღეს Property Georgia შემოგთავაზებთ ახლად აშენებული საცხოვრებელი უძრავი ქონების ფასების რეიტინგს ივლისის თვის მდგომარეობით. მოკვლევის შედეგად ახლად აშენებული საცხოვრებელი ბინების ფასები ივლისში მერყეობს 1282 ლარიდან 7553 ლარამდე. თქვენ ახლა ეკრანზე ხედავთ თუ როგორ ნაწილდება გასაყიდი ფასები უბნების მიხედვით. ამჯერადაც ჩვენ ერთ კვადრატულზე ცალკეული კომპანიების შემოთავაზებებიდან საწყისი ფასები ამოვარჩიეთ. მაგალითად, ვაკეში ყველაზე ძვირადღირებული ელიტური პროექტების სამეულს იკავებს Alliance Highline-ი ერთ კვადრატულ მეტრზე მნიშვნელოვნად გაზრდილი ფასით გასულ თვესთან შედარებით 7553 ლარით. Axis Tower-ში ერთი კვადრატული მეტრის ფასი გაზრდილია ასევე 5710 ლარს შეადგენს და კვლავაც აქსისის პროექტი ჭავჭავაძეზე 4568 ლარით ვაკეში. მოკვლეულ ობიექტებში ფასები გასულ თვესთან შედარებით საშუალოდ 5%-ით არის გაზრდილი, რაც სავარაუდოდ განპირობებულია კურსის ცვალებადობით და პროექტების მშენებლობის პროცესის წინსვლით. ამავე გრაფიკზე ხედავთ, როგორია ფასები კრწანისში. ამ რაიონში მაქსიმალური ფასი კვლავაც კრწანისი რეზიდენსში ფიქსირდება, მოკვლეული პროექტების საშუალო ფასი კრწანისში ერთ კვადრატულ მეტრზე 3540 ლარს შეადგენს. აღნიშნული მაჩვენებელი მხოლოდ საშუალოდ 2%-ით არის შემცირებული წინა თვესთან შედარებით. რაც შეეხება საბურთალოს, ამ რაიონიდან სულ 7 სამშენებლო კომპანიის ფასები შევარჩიეთ კვლავაც. აქაც გრაფიკულად საწყისი ღირებულების შეთავაზებებს ხედავთ ეკრანზე, რომელთა შორისაც ყველაზე მაქსიმალური ფასი King David-ის შემთხვევაში ფიქსირდება კვლავაც და შეადგენს კვადრატულზე 5139 ლარს. ანუ 4%-ით არის გაზრდილი გასულ თვესთან შედარებით. საბურთალოზე ყველაზე ძვირადღირებული ბინების რეიტინგში მეორე ადგილს ლისი დეველოპმენტის მწვანე ქალაქი ლისზე იკავებს 3854 ლარით. შემდგომ თბილისი გარდენსი ისევ 3854 ლარით. რეიტინგში ყველაზე დაბალი ფასი საბურთალოზე მონოლითს აქვს შეთავაზებაში კვლავაც ფასი შეადგენს 1784 ლარს ერთი კვადრატული შემთხვევაში. აღსანიშნავია, რომ ვაკე, მთაწმინდა და საბურთალო კვლავაც რჩება დედაქალაქის ყველაზე ძვირ რაიონებად. აღსანიშნავია ასევე, რომ ისანში დირსის მასშტაბურ კომპლექსში ერთი კვადრატული მეტრის ფასი 1951 ლარს შეადგენს. საცხოვრებელი უძრავი ქონების გაყიდვის ფასი კვლავაც ყველაზე დაბალია დიდი ღომში, გლდანში და მუხიანში, სადაც ფასები 1284 ლარიდან 1627 ლარამდე მერყეობს. საერთო სურათის შესაქმნელად ეკრანზე წარმოგიდგენთ დეველოპერული კომპანიების მიერ გამოცხადებული საწყისი ფასების ჩამონათვალს და ფასების ცვლილებას პროექტების უბნების მიხედვით. აქვე გეტყვით, რომ ამ მასალაზე წვდომის შესაძლებლობა BMG-სა და Property Georgia-ს მკითხველებს სულ რამდენიმე წუთში მიეცემათ. ჩვენ კი ყოველკვირეულად რამდენიმე საინტერესო მიმართულებით მუდმივად მოგაწვდით განახლებულ მონაცემებს და ანალიტიკას საქმიანი დილის უძრავი ქონების რუბრიკის ეთერში. და განსაკუთრებული მადლობა პარტნიორობისთვის Dreamland Oasis ჩაქვს კომპანიას, რომელიც ერთ-ერთი პირველი მასშტაბური პრემიუმ კლასის საცხოვრებელი და დასასვენებელი კომპლექსია შავი ზღვის სანაპიროზე და რომელიც 2019 წლის მიწურულს მეათე და მეთერთმეტე საცხოვრებელი ბლოკების დასრულებას აანონსებს. უფრო მეტი დეტალების გასაგებად ჩაქვს ჩვენი ჟურნალისტი სალომე ჭიპაშვილი სტუმრობდა და ამ თემაზე სიუჟეტიც მოგვიმზადა, ერთად ვიმოგზაუროთ ჩაქვში. კურორტი, რომლის სახელწოდება სრულად ასახავს კომპლექსში არსებულ გარემოს. Dreamland Oasis ჩაქვი მეათე და მეთერთმეტე საცხოვრებელი ბლოკების დასრულებას წლის ბოლოსთვის აანონსებს. კომპანიის ამბიციებიდან გამომდინარე, ყველაფერი ეკოლოგიასა და ხარისხზე იყოს მომართული, მშენებლობის ყველა დეტალი კარგად გათვლილი და დახვეწილია, ხოლო სამშენებლო მასალა უმაღლესი ხარისხის. პირველ რიგში რაც შეიძლება ვთქვათ, კედლებზე, როგორც ბინებს შორის გამყოფი, ასევე ტიხრები, ჩვენი არის ბლოკით აშენებული, შემდეგ გამოყენებული გვაქვს ქვაბამბა ხმის იზოლაციისთვის და თბოიზოლაციისთვის და ნუ ბოლო პირი მიდის გიფსოკარდონი, შემდეგ შპალერით იფარება. ძალიან მნიშვნელოვანია ასევე ჩვენი სლაიდის სისტემები, სადაც ენერგოეფექტური მინაა გამოყენებული. ასევე გვაქვს ესეთი მოძრავი სლაიდის სისტემის ალუმინის ჟალუზები. ეს მთელ სიგრძეზე მოძრაობს და შეგიძლია ნუ აქ დაჯდე და კომფორტულად იგრძნო თავი. ასევე აქ ეხლა ამ აივანზე საბოლოო ჯამში უნდა დადგეს გამწვანებები ყველა ბინებს შორის გამყოფი, ქოთნები იქნება და ყველგან გამწვანება დადგება. გარდა უნიკალური არქიტექტურისა და არაჩვეულებრივი ლანდშაფტური დიზაინისა, Dreamland ოაზის ჩაქვის ტერიტორიაზე შექმნილია ისეთი ინფრასტრუქტურა, რომელიც საშუალებას გაძლევთ კომპლექსიდან გაუსვლელად ისიამოვნოთ დასვენებით. საცურაო აუზები, აკვაპარკი, ბოულინგი, საბავშვო გასართობი მოედნები, სათამაშო დარბაზი, 3D, 7D და 9D კინოთეატრები და მრავალი სხვა. აქ ყველაფერია აქტიური და პასიური დასვენების მოყვარულთათვის. Dreamland ოაზის ჩაქვი მომხმარებლებს თავაზობს როგორც დასრულებულ აპარტამენტებს, ასევე მშვენებარე აპარტამენტებს. სამი ტიპის აპარტამენტებს თავაზობს ჩვენ მომხმარებლებს. ეს არის სტუდიო, ერთსაძინებლიანი და ორსაძინებლიანი აპარტამენტი. დაგეგმარება სხვადასხვა ტიპის გვაქვს, რომ მომხმარებელმა შეძლოს თვითონ, ანუ განლაგება აირჩიოს მისთვის სასურველი. აპარტამენტები იწყება 33 კვადრატიდან და მაქსიმალური ეს არის 120 კვადრატი, ანუ სრულად ყველა აპარტამენტი ბარდება გარემონტებული, უკვე მოწყობილი ავეჯით, ტექნიკით, ყველა საჭირო აქსესუარით. მსურველებს საშუალება ეძლევათ საკუთრებაში შეიძინონ და მათ მფლობელობაში არსებული აპარტამენტები გამოიყენონ როგორც დასასვენებლად, ასევე საინვესტიციოდ. სურვილის შემთხვევაში Dreamland ოაზის ჩაქვი მფლობელს უძრავი ქონების მართვას თავაზობს, რაც გულისხმობს აპარტამენტის მართვის უფლების ადმინისტრაციისთვის გადაცემას. ამ შემთხვევაში კომპანია ყოველგვარი შეზღუდვის გარეშე უზრუნველყოფს აპარტამენტის როგორც სასტუმრო ნომრის გაქირავებასა და შესაბამისი მომსახურების გაწევას. ახლა კი უძრავი ქონების რუბრიკის სტუმარს გვანცა ფუცხვერაიას, Cushman & Wakefield Georgia-ს პიარის და მარკეტინგის მენეჯერს ვუმასპინძლებთ და ვისაუბრებთ Airbnb-ის უახლესი კვლევის საინტერესო მიგნებებზე. რუბრიკის სპონსორია M კვადრატი. რუბრიკის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. გვანცა დილამშვიდობისა, დიდი მადლობა რომ სტუმრობთ უძრავი ქონების რუბრიკას ზაფხულისთვის აქტუალური თემით და თქვენი უახლესი კვლევის შედეგებით. დიდი მადლობა მოწვევისთვის. გვანცა Airbnb-ის კვლევის თანახმად მაისის მდგომარეობით საკმაოდ ბევრი გასაქირავებელი ქონებაა წარმოდგენილი თბილისის მასშტაბით, სადღაც 15,000-მდე ქონება ფიქსირდება თქვენი კვლევის თანახმად. რამდენად ასე ვთქვათ, წონასწორობაშია ბაზარზე არსებული ქონებების მიწოდება მოთხოვნასთან მიმართებაში? ლიკა, ცოტა ისე დავიწყებ Cushman & Wakefield Georgia-მ, რომელიც არის უძრავი ქონების საკონსულტაციო კომპანია და გარკვეულ 7 წელია ფუნქციონირებს საქართველოში. დაიწყო ასეთი პროექტი. ყოველთვიურად ჩვენი მკვლევარების ჯგუფი ამზადებს აქტუალურ თემებზე კვლევებს. და ვცდილობთ, რომ შევარჩიოთ მაქსიმალურად ისეთი თემები, რომელზეც არის საზოგადოებრივი მაღალი ინტერესი. ასეთი იყო წინა თვის თემა ბიზნეს და საქმიანი ტურიზმი საქართველოში და Airbnb თბილისში. მომდევნო თვეც ძალიან საინტერესო იქნება, თუმცა ანონსისგან თავს შევიკავებ. რაც შეეხება მიწოდება მოთხოვნის კავშირს, საქართველოში რაც Airbnb გამოჩნდა, მე შემდეგ ძალიან პოპულარული გახდა, ძალიან ბევრი ქონება განთავსდა ამ პლატფორმაზე და მიწოდება არის ძალიან მზარდი, თანაც იზრდება ჩქარი ტემპებით. რასაც ვერ ვიტყოდი მოთხოვნაზე. ამ დროისთვის არის 14,500-მდე ქონება განთავსებული 2019 წლის მაისის მონაცემებით. ეს არის ფაქტობრივად 7%-იანი ზრდა ბოლო 3 წლის მანძილზე. ხო, მე აქვე ვიტყოდი, რომ ჩვენი გეოგრაფიული არეალი არის თბილისი და მონაკვეთი არის პერიოდი 35 თვე, ეს არის 2016 წლის ივნისიდან 2019 წლის მაისის ჩათვლით. მიწოდება მოკლედ ძალიან მზარდია და სწრაფი ტემპებით იზრდება, მოთხოვნა ჩამორჩება. ფაქტობრივად საერთო რაოდენობაზე საერთო რაოდენობის მესამედზეა მოთხოვნა. თუმცა არც ისე საგანგაშოა ეს მოცემულობა იქიდან გამომდინარე, რომ მოთხოვნაც მზარდია. რინ ქმნის ამ მოთხოვნას, თუ გაქვთ ესეც გამოკვლეული, ანუ ძირითადად რომელი გეოგრაფიიდან და რომელი ქვეყნებიდან არის მოთხოვნა? იცით, ამ კვლევაში ხა ეს არ იყო, არ გვაქვს ამაზე ინფორმაცია, აქცენტი გაკეთებული უფრო სწორად. თუმცა ძალიან საინტერესოა, რომ 2019 წლის პირველ კვარტალში მოთხოვნა, როგორ იყო, ერთ დაჯავშნელ ბინაზე მოდიოდა ორი ბინა, რომელიც დაუჯავშნელი რჩებოდა. ესეც საინტერესო იქნება. და 67% დარჩა დაუჯავშნელი. დატვირთულობა შესაბამისად სეზონების მიხედვით ცვალებადია. რა თქმა უნდა, ცვალებადია, მე რყევია, როგორც ტურიზმი, ყველაზე აქტიური პერიოდი არის მესამე კვარტალი, ყველაზე ნაკლებად აქტიური არის პირველი კვარტალი, აქედან გამომდინარე, მე არ მივიჩნევ, რომ ეს რაღაცა საგანგაშო მდგომარეობა, იმიტომ რომ წინ არის მესამე კვარტალი და მაგალითად გასულ წელს ყველაზე ესეთი აქტიური პერიოდი იყო ივლისი-სექტემბრის პერიოდი, ანუ ტურიზმის პიკს მიაღწია შესაბამისად მოთხოვნამაც. შესაბამისად მესაკუთრეები შეიძლება ოპტიმიზმით იყვნენ აღჭურვილები. რა თქმა უნდა, მესამე კვარტალი ყველაზე ისეთი პიკური კვარტალია. კი ბატონო, და ძალიან იმედიანად ვუყურებ, ახლა იწყება და ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. გვანცა, თქვენი კვლევის თანახმად რომელ უბნებზეა ყველაზე მაღალი მოთხოვნა დედაქალაქის მასშტაბით? მოთხოვნა ყველაზე მაღალი არის თბილისის ძველ უბნებზე, ძველი თბილისი, სოლოლაკი, მთაწმინდა, ავლაბარი და ძალიან პოპულარულია საბურთალოც. ამასთან მოთხოვნა არის ძირითადად სტუდიოს ტიპის აპარტამენტებზე და ერთოთახიან ბინებზე. ყველაზე ნაკლებად 5 ან მეტი ოთახის აპარტამენტებზე მოთხოვნა. გასაგებია. დაახლოებით დატვირთულობის კოეფიციენტი საიდან სადამდე მერყეობს? იცით როგორ არის? სეზონების მიხედვით. ისევ აი იქამდე მივდივართ, რომ ეს მესამე კვარტალი არის ყველაზე დატვირთული პერიოდი. კი. ისევე როგორც ზოგადად ეს ტურიზმის დამახასიათებელია მთელი მსოფლიოს მასშტაბით ეს მესამე კვარტალი ყველაზე დატვირთული პერიოდია. გასაგებია. აქვე პარალელს თუ გავავლებთ სხვა ქვეყნებთან, სადაც Airbnb არის წარმოდგენილი. გრძელვადიანად დაუშვათ რა ცვლილებები შეიძლება შეეხოს როგორც მესაკუთრეებს, ასევე დამქირავებლებს და რეგულაციების კუთხითაც, რა გამოცდილება არსებობს სხვა ქვეყნებში, რომელიც შეიძლება ჩვენმა ქვეყანამაც მომავალში გაიზიაროს. იცით ლიკა როგორ არის Airbnb-ს აქვს რეგულაციები სხვადასხვა ქვეყნისთვის სხვადასხვა სახის. მაგალითად თუ ჩვენ კვლევაში გვქონდა ნიუ-იორკის რეგულაცია, სადაც აი მოდი ასე ვიტყოდი, თბილისში ძირითადი რაოდენობა, რაც ქონებები არის განთავსებული Airbnb-ზე, არის დამოუკიდებელი ბინები, ანუ 70% არის დამოუკიდებელი ბინა, დაახლოებით 20% არის ოთახები და 2%-ია უკვე საზიარო ოთახები. ანუ აი ასეთი დიდი რაოდენობა რომ არის დამოუკიდებელი ბინების, ალბათ განპირობებულია იქიდან გამომდინარე, რომ რეგულაცია საქართველოში არ არსებობს. ნიუ-იორკში მაგალითად რეგულაციის მიხედვით ვერ განათავსებ დამოუკიდებელ ბინას, თუ იმ ბინაში მესაკუთრეს 30 დღე მაინც არ აქვს ნაცხოვრები. ხო, აქედან გამომდინარე შეზღუდულია უკვე და რაღაცა სახის რეგულაციები რომ გაჩნდეს, მე ვფიქრობ, მიწოდებაც უკვე ლოგიკური იქნება. ძალიან ცოტა დრო დაგვჭირა, ამიტომ მოკლედ მინდა კითხოთ, რამდენად აქვს საინვესტიციო მიმზიდველობა Airbnb-ზე განთავსებულ ბინებს გრძელვადიანად, რაიმე პროგნოზის სახით თუ შეგიძლიათ, თუ ჩვენს მაყურებელს და მომხმარებელს შესთავაზოთ. იცით, ცოტა რთულია ესე ცალსახად თქვა, თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ გავაანალიზოთ, იქიდან გამომდინარე, რომ ტურიზმი ვითარდება საქართველოში, შესაბამისად მოთხოვნაც იზრდება. აქედან გამომდინარე ვთვლი, რომ გონივრულად დაგეგმილი ინვესტირება Airbnb-ზე მართებული იქნება და მით უმეტეს თუ ხარისხზე გავამახვილებთ ყურადღებას და მომსახურების ხარისხს შევთავაზებთ მაღალს, იმიტომ რომ ამაზე იყო იქ AirDNA-ზე დევს ინფორმაცია, რომ რაღაცა უკმაყოფილებაც არსებობს ანუ მომსახურების ხარისხი არის გამოწვევა რადგან პლატფორმაზე განთავსებული ბინებისთვის, რაც შეიძლება მესაკუთრეებმა გაითვალისწინონ სამომავლოდ. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო, ასე ვთქვათ, მიგნებების გაზიარებისთვის, დარწმუნებული ვარ ჩვენი მაყურებლისთვის ერთგვარი გზამკვლევი იქნება სამომავლოდ. მაყურებელს კი ტრადიციულად ვუსურვებ გონივრულ და წარმატებულ ინვესტიციას უძრავი ქონების სექტორში. მადლობა ლიკა, საინტერესო ნაბების გაზიარებისათვის. ლიკა ქარდავა, Property Georgia-ის დამფუძნებელი და მმართველი, გვანცა პოცხვარიას, Cushman & Wakefield Georgia-ს PR-ს და მარკეტინგის მენეჯერს მასპინძლობდა. ძალიან საინტერესო კვლევა არის, რომელსაც რა თქმა უნდა გვერდზე შეხვდებით იმ ყველა დეტალით, რომელიც ამ კვლევამ მოიცვა და მით უმეტეს დღევანდელ სეზონზე არსებულ მდგომარეობაში მე მგონი მნიშვნელოვანი ინფორმაციების მოძიება გახდება შესაძლებელი. ჩვენ მართთან ერთად გემშვიდობებით, ხვალ დილის 8-ზე შეხვდებით ერთმანეთს ისევ პირველზე, წინ გელოდებათ საქმის კურსის ეთერები და რა თქმა უნდა მუდმივად განახლებადი ამბები BM.jz-ზე. ბედნიერ დღეს გისურვებთ.